მშვიდობისა 26 თებერვალს საქმიან დილას ვიწყებთ პირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. საპენსიო სააგენტოს ახალი დირექტორის ვინაობა სავარაუდოდ მომავალ კვირაში გახდება ცნობილი. ამის შესახებ ეკონომიკის მინისტრის მოადგილე მიკატერინა მიქაბაძემ პარლამენტში დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტში თქვა. როგორც ცნობილია, საპენსიო სააგენტოს დირექტორის ვაკანსიაზე სულ 120 განაცხადი შევიდა. 2019 წლის მეოთხე კვარტალში უცხოეთში საქართველოს 628,000 რეზიდენტი იმყოფებოდა. ეს საქსტატის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშიდან ხდება ცნობილი, სად მოგზაურობენ ქართველები ყველაზე მეტ სულ მალე. ერთგვარ რეიტინგს შემოგთავაზებთ საქმიანი დილის ეთერში ჩვენ ჟურნალისტებთან ერთად. კორონავირუსის COVID-19-ის გავრცელების ფონზე ვირუსის და პანიკის ნიშნები მსოფლიოს საფონდო ბირჟებზეც შეინიშნება. დაახლოებით 36 საათში მსოფლიოს უმდიდრესმა ადამიანებმა მილიარდობით დოლარი დაკარგეს იმის გამო, რომ ყველა წამყვანი მსოფლიოს საფონდო ინდექსი ვარდნის რეჟიმშია. ქართულ კომპანიებს ლონდონის ბირჟაზე ნარაუშავთ ინარჩუნებენ ფორმას და სიახლეც არის. ჯიკაპმა ჯორჯია კაპიტალმა, ანუ საქართველოს კაპიტალმა ავსტრიული ენერგოკომპანია RP გლობალისაგან 13 მილიონ 800,000-ად გამოისყიდა 34,4%-იანი წილი საქართველოს განახლებადი ენერგიის კომპანიაში. RP გლობალი კომპანიაში მინორიტარი აქციონერის პოზიციას უკანასკნელი 6 თვის განმავლობაში გაუგდა. დეტალებით სულ მალე შემოგიერთებით სხვა მნიშვნელოვან ამბებთან ერთად. მანქანიდან ნაგვის გადაყრაზე კი ამასობაში ჯარიმა ორმაგდება, გარემოს დაბინძურებისათვის სანქციები მკაცრდება. პარლამენტში ახალი კანონპროექტი რეგისტრირდება, მისი ავტორები არიან გოგა გულორდავა და სულხან მახათაძე. საქართველოს დერეფანმა 2019 წელს 34 მილიონ 900,000 ტონა ნავთობი გაატარა. ეს მოცულობა 2010 წლის შემდეგ ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. თბილისის ჯეიჰანის მილსადენი ტრანზიტულად გატარებული ნავთობის მოცულობა შემცირებულია და 31 მილიონ 200,000 ტონას შეადგენს, რაც 2018 წლის მონაცემს ასევე 8%-ით ჩამოუვარდება. ბოლო წლების განმავლობაში ბაქო-თბილისი ჯეიჰანით გადაზიდული ნავთობის მოცულობა საშუალოდ 33-34 მილიონი ტონა იყო. ბოლოს ყველაზე მაღალი ნიშნული 38 მილიონ 400,000 ტონა 2010 წელს არის დაფიქსირებული. რაც შეეხება სტუმრიანობას, არც მთლად სტუმრები და არც ჩვენი საერთაშორისო მიმოხილველით ვივიწყებთ მსოფლიოს. ბუკა პეტრიაშვილი ზუსტად 10 საათისათვის მოგუყვებათ საავტორო მსოფლიო როგორც ასეთში მიმდინარე მოვლენებზე ბევრ საინტერესო ამბობს. ლევან თაღიაშვილის და სტარტაპერის სტუმრები კი იქნებიან ნიკოლოზ წახაძე და ლუკა ჯაჯანიძე. მორთავე კომპანია ტრიპიფაის დამფუძნებლები არიან. ვიღებთ და მასპინძლობთ ბიზნესის წარმომადგენლებსაც. ზურაბ ლალაზაშვილი ბიდეოს მმართველი პარტნიორი და ანზორ მეხრიშვილი ბიდეოს კიბერ და ინფორმაციული უსაფრთხოების მიმართულების ხელმძღვანელი გვერდებიან. ასევე ველიდ გიორგი კურსანტიას, ის კომპანია ვაზისუბნის მამულის გენერალური მენეჯერია. მოკლედ, დილას საქმიანად ვიწყებთ. დიახ, დილა უნდა იყოს საქმიანი, მოგესალმებით ყველას. ანა ლაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ 26 თებერვლის საქმიან დილას. ყველას ბარაქიან, ბედნიერ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ, ჯანმრთელობას გისურვებთ, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ კორონავირუსი სულ უფრო აქტიურად იკიდებს ფეხს მსოფლიო ეკონომიკაში. თან იმის ფონზე, რომ უკვე 28,000-ზე მეტი ადამიანი არის გამოჯანმრთელებული მთელი მსოფლიოს მასშტაბით. COVID-2019 აშკარად დაეთყო უკვე მსოფლიო ეკონომიკას და ადამიანების სიცოცხლეს თუ არ ჩავთვლით, აი მაგალითად Bloomberg-ი თავისი ინდექსით აღნიშნავს, რომ უმდიდრესმა ადამიანებმა მხოლოდ ორშაბათს და ეს არის საუბარი დაახლოებით 129 მილიარდ დოლარზე მეტი დაკარგეს და ეს ყველაფერი ხდება 24 თებერვლის საბირჟო ვაჭრობის შემდეგ. განსხვავებულად ითვლის Forbes-ი ის ტოპ 20-ს იღებს უმდიდრესი ადამიანებისა და აკეთებს აქცენტირებას დაახლოებით 40 მილიარდ დოლარზე, რომელიც ეს ყველაფერი იმ ფონზე, რომ შეერთებული შტატების საფონდო ბაზრებისთვის ეს ყველაზე ცუდი სავაჭრო დღე იყო ბოლო 2 წლის განმავლობაში და მიზეზი კვლავ კორონავირუსია. Forbes-ის ვებგვერდი, რომელიც რეალურ დროში აჩვენებს, როგორ მდიდრდებიან, ღარიბდებიან მსოფლიოს და პლანეტის უმდიდრესი ადამიანები, აი აქედან ვიღებთ, რომ ჯეფ ბეზოსმა ამ ორ დღეში 4 მილიარდ 800 მილიონი დაკარგა. ანალოგიურ თანხაშიელია ბერნარ არნო, ევროპის უმდიდრესი ადამიანი, ზარას მფლობელი ამანსიო ორტეგა 4 მილიარდ დანაკარგს ითვლის აქციების და ბირჟების
სხვადასხვა ინდექსების გაუფასურებით. Facebook-ის შემქმნელი მარკ ცაკერბერგი -3 მილიარდ 400 მილიონშია, უორენ ბაფეტი -2 მილიარდ 700 მილიონში, Google-ის დამფუძნებლები ლარი პეიჯი და სერგეი ბრინი დაახლოებით 2.5 მილიარდ დანაკარგზე არც აცხადებენ, მაგრამ რეალობა ასე აჩვენებს. Microsoft-ის დამფუძნებელი აქციების გაუფასურებისას 1.5 მილიარდ შეელია, Oracle-ის დამფუძნებელი ლეგენდარული ლარი ელისონი -2 მილიარდ 400 მილიონშია, ტელეკომ მაგნატი მექსიკელი კარლოს სლიმი -2 მილიარდ 100 მილიონში, ფრანსუაზა ბეტანკურ მაიერსი, იგი ლორეალის დამფუძნებლის შვილიშვილი გახლავთ, მან 2 მილიარდი დაკარგა მხოლოდ 36 საათის ვაჭრობიდან. ამაზე დეტალურად სხვათა შორის გუშინ, ანუ ბირჟებზე არსებულ ვითარებაზე ისაუბრა ჩვენი პარტნიორის გალტენ ტაგარტის საბირჟო მიმართულების ხელმძღვანელმა გოგა მელიქიძემ. 24 თებერვლის შედეგად 2016 წლის შემდეგ საფონდო ბირჟებისთვის უმძიმესი დღე ფიქსირდება. Stocks Europe-ს 600 ცირდება, აქ ვარდნა 3.5%-ია. ანალოგიური ხდება იტალიურ ფუცთან მიმართებაში 4.5%-ით, ბრიტანული ფუცასი 3.3%-ით, ანუ ბირჟები აი ესეთ კლებას აჩვენებენ. ანალოგიური კლება არის ფრანგულ SAS-ზე, გერმანულ DAX-ზე, ჰონკონგის ჰანგსენზე, რომელიც თითქმის 2%-ით დაეცა, სამხრეთ კორეულ KOSPI-ზე, თავად Dow Jones-ი 3.5%-ით და NASDAQ-ი 3.7%-ით ჩამოვარდა, S&P 500 კი საუბარია 3.3%-ზე. გადამწყვეტი ფაქტორი, როგორც ექსპერტები და საბირჟო მიმართულების პროფესიონალები თანხმდებიან, მაინც იყო COVID-19-ის შედარებით მასიური გამოჩენა იტალიაში, რამაც განსაკუთრებულად იმოქმედა ბირჟებზე და შედეგის ახეზია. სხვათა შორის ერთი ისტორია გამახსენდა ბერნარ არნოს შემოსავლების დაკარგვასთან ერთად. ცნობილი ფაქტია, რომ მსოფლიოში აღიარებული ბრენდი ლუი ვიტონი ყოველი წლის ბოლოს ანადგურებს უტილიზაციას უწევს, უბრალოდ წვავს მის საკუთრებაში არსებულ ხელჩანთებს, რომელიც წლის განმავლობაში არ გაიყიდა. ამას არ აკეთებს რაიმე ზრახვების გამო, გარდა ერთისა, რომ საკუთარ პროდუქტს ცდილობენ აი ამ ფორმით შეუნარჩუნონ უნიკალურობა, ფასი და გამორჩეული, ეგრეთ წოდებული მაღალი დონის ლაქშერი სეგმენტი, რომელიც ასწლეულებია ურყევად უკავია ბრენდს და მის მმართველ კომპანიას, რომლის სტრატეგიის ნაწილია, რომ არც ერთი მისი პროდუქტი არ ასოცირდებოდეს იაფასიან სეგმენტთან და პროდუქტთან. მე-19 საუკუნიდან მოყოლებული ლუი ვიტონის ჩანთების დამზადების ტექნოლოგია არ არის შეცვლილი, მათ კვლავ ხელით ამზადებენ და მეტიც სპეციალურ ჩამკეტებს და ბოქლომებს ჩანთებზე, ასევე ინდივიდუალურად ამზადებენ კლიენტებისთვის, რომ პირადი გასაღებით გახსნან, იქნება ეს ჩემოდანი თუ სხვა ტიპის, ჩამკეტები სხვა ჩანთებისთვის, თუ ბარგისთვის განკუთვნილი აქსესუარებისთვის. პარემ ერთი საქმიანი დილის დარ ამბავსაც გეტყვით. ცნობილი ამერიკელი ინვესტორი და მილიარდერი უორენ ბაფეტი, რომელზეც 2 დღის წინ მოგახსენებდით მის წლიურ ანგარიშთან დაკავშირებით ინვესტორებისადმი, იგი Berkshire Hathaway-ის ფლობელია. არ ვიცი იცით თუ არა, მე მგონი დაიმახსოვრეთ, რომ უორენ ბაფეტის კომპანია ასევე ფლობს და არის Apple-ის აქციების უმსხვილესი ფლობელიც. ანუ კომპანია Apple-ის 5.6%-ის ფლობელი, ანუ ერთ-ერთი უმსხვილესი აქციონერია, მაგრამ ამ დრომდე 99 წლის ბაფეტი iPhone-ის მომხმარებელი არ ყოფილა. მეტიც საერთოდ არ იყენებდა ეგრეთ წოდებულ smartphones. მილიარდერმა ინვესტორმა მხოლოდ გუშინ წინ განაცხადა, რომ ძველი დასაკეთsi Samsung-ის smartphone-ი ახალი iPhone-ით შეცვალა. აქამდე iPhone-ის ნაცვლად ბაფეტი Samsung-ს, არ ვიცი იცით თუ არა ეს მოდელი, გასახსნელი არის. SCHU 320-ის ტიპის მოდელს იყენებდა, რომელიც დაახლოებით $20-დან $30-მდე ღირს და მიუხედავად იმისა, რომ ბაფეტმა თავისი ყველაზე მსხვილი ინვესტიცია სწორედ Apple-ში განახორციელა, როგორც თავად აცხადებს, მან არ იცის iPhone-ის მოხმარება, თუმცა საფონდო ბირჟაზე აქციების ფასის შემოწმების და საძიებო მიზნით ბაფეტი წარმატებით iPads იყენებდა. მოკლედ ესეთი ამბავია, უორენ ბაფეტი უკვე დააიფონებულია. საფონდო ბირჟებზე კორონავირუსის საფრთხის გამო კი ავიაკომპანიების აქციების ფასებიც ეცემა და ამის შესახებ CNBC
იუწყება, როგორც გამოცემა აღნიშნავს, გასული დღეღამის განმავლობაში American Airlines-ის akciების ფასი 8.5%-ით შემცირდა, Delta Airlines-ის 6.3%-ით, United Airlines-ის 3.3%, Southwest-ი 4.3%-ით. რაც შეეხება ევროპულ ავიაკომპანიებს, ასევე double budget-იან ავიაკომპანიას EasyJet-ს, მან შემოსავლების თითქმის 17% დაკარგა, ხოლო მისმა კონკურენტმა Ryanair-მა 13.5% შემოსავლების დაკარგვაზე აცხადებენ ყველა: Lufthansa, British Airways, Air France, KLM-ი. აღსანიშნავია, რომ კორონავირუსის გამო Lufthansa-ს შემოსავლები თითქმის 9%-ით არის შემცირებული. British Airways-ის მფლობელი კომპანიის, ეს არის International Consolidated Airlines გრუპის შემცირებაზე აცხადებს 9%-ით, ხოლო Air France KLM-ი 8.7%-ით. ეს აღნიშნული მონაცემები ერთ-ერთმა ევროპულმა საკონსულტაციო კომპანიამ გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც 200,000-ზე მეტი ფრენის გაუქმება მოხდა მარტო ბოლო 3 კვირის განმავლობაში კორონავირუსის ფონზე და მოსალოდნელია კიდევ უფრო მეტი რეისის შეცერება, თუკი ვირუსი გეოგრაფიულად გავრცობას განაგრძობს. და საერთაშორისო საავიაციო ასოციაციის IATA-ს მიხედვით, წელს ავიაკომპანიები წინასწარი მონაცემებით დაახლოებით $30 მილიარდამდე დაკარგავენ. აზიის რეგიონში ავიაკომპანიების ზარალი დაახლოებით 27 მილიარდ და 800 მილიონს მიაღწევს 2020 წლის ბოლოს, ხოლო აზიის ფარგლებს გარეთ საუბარია $1.5 მილიარდ დოლარის დანაკარგებზე ავიაკომპანიისთვის. მოდი ამის ფონზე, მეგობრებო, გადავხედოთ რა იქ მსოფლიოში მიმდინარე турბულენტური პროცესების ფონზე ქართული კომპანიების აქციების ფასი, ობლიგაციებზე სხვა დროს დაგიბრუნდებით. საქართველოს საფინანსო სექტორის უმსხვილესი წარმომადგენლები ლონდონის საფონდო ბირჟაზე არიან განთავსებული და ლონდონის საფონდო ბირჟაზე გახსოვთ, სულ 4 ქართული კომპანიაა წარმოდგენილი, ეს არის TBC ბანკის ჯგუფი, საქართველოს ბანკის ჯგუფი, საქართველოს კაპიტალი და საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი. 25 დებრულის ვაჭრობის შედეგად 51 მეასედით არის გაზრდილი BGO-ს აქციების ღირებულება, ის ამჟამად 17.22 მეასედ გირვანქა სტერლინგს შეადგენს და ერთვიან წილში BGO-ს აქციების ღირებულება ჯამში 16%-ით არის გაზრდილი, ხოლო ერთწლიან წილში ზრდა 3.6%-ია. ლონდონის საფონდო ბირჟის მონაცემებით BGO ჯგუფის საბაზრო კაპიტალიზაცია 816 მილიონ გირვანქა სტერლინგს აღემატება. 13%-ით 13.36 გირვანქა სტერლინგამდე არის მცირედი შემცირებული TBC ჯგუფის აქციების ღირებულება. ამჟამად TBC საბაზრო კაპიტალიზაცია 742 მილიონ გირვანქა სტერლინგს აღემატება და ერთვიან წილში TBC-ის აქციების ღირებულება 10%-ით არის გაზრდილი, ხოლო ერთწლიან წილში კი TBC-ის აქციების ფასი მაინც შემცირებულია 7.0 მეასედით. საბაზრო კაპიტალიზაციით TBC მეორეზე, მესამე ადგილზე კი საქართველოს კაპიტალია, რომლის კაპიტალიზაციაც ლონდონის საფონდო ბირჟაზე მონაცემებით უახლოვდება 300 მილიონიან ნიშნულს, დღის მდგომარეობით ეს 297 მილიონი გირვანქა სტერლინგს აღემატება. GCAP-ის აქცია 7.51 მეასედი გირვანქა სტერლინგი ღირს. საინვესტიციო ჰოლდინგის აქციების ღირებულება ერთვიან წილში 9%-ით არის შემცირებული, ერთწლიან წილში 32%-ით. კაპიტალიზაციით მეოთხე ადგილზეა. ეს დაახლოებით 166 მილიონ გირვანქა სტერლინგს შეადგენს. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი 23 გირვანქა სტერლინგად ივაჭრება, ერთვიან წილში ღირებულება 2%-ით არის შემცირებული, ერთიან წილში კი მისი ფასი საფასური 42%-ით შემცირდა. ჯამში ჩვენი კომპანიების მდგომარეობა საკმაოდ დამაიმედება და არანაირი კორონავირუსი ჩვენი ალკოჰოლით და მეომარისულით გაჯერებულ ქართულ სულს არ შეეხება. დარწმუნებული ვარ, ქართული კომპანიები გააგრძელებენ ზრდას ლონდონის საფონდო ბირჟაზე. დღეს კი ჩვენი ანალიტიკოსები უკვე ობლიგაციებთან, ევროობლიგაციებთან, სუვერენულ ბონდებთან დაკავშირებულ ინფორმაციას მოგიმზადებენ. თვალყური ადევნეთ BMG-ს, ვისაც არ გაქვთ ჯერ გადმოწერილი აპლიკაცია
გამოიყენეთ, ის აღარ არის უკვე სატესტო რეჟიმში და საკმაოდ კარგი და ესეთი საინტერესო მისაყოლი ამბავია, ამბობენ რომ ძალიან მეგობრულია მოხმარებისთვისაც. გაურკვევლობა ხდება ერთგვარი ახალი ნორმა და კანონზომიერება. ესე აღნიშნავს გამოწვევებს შორის და ასახელებს ამას გაურკვევლობას კრისტალინა გიორგიევა, იგი საერთაშორისო სავალუტო ფონდს ხელმძღვანელობს, იცით, გასულ უქმეებზე ერიადში გამართულ სამიტზე, რომელსაც G20-ის ქვეყნების ფინანსთა მინისტრები და ეროვნული ბანკის მმართველები ესწრებოდნენ, მთავარი თემა კორონავირუსი, COVID-2019-ის გავრცელება და მსოფლიო ეკონომიკაზე ზემოქმედება გახდა. სავალუტო ფონდი არ გადახედავს ჯერჯერობით დრამატულად მსოფლიო ეკონომიკის და ჩინეთის ზრდის პარამეტრებს, ამაზე გუშინ მოგიყევით, თუმცა აკვირდება კორონავირუსის გავრცელების გეოგრაფიას და მოსალოდნელ ზიანს. სხვათა შორის კრისტალინა გიორგიევა გაურკვევლობებში ასახელებს ეპიდემიებსაც, რომელიც რთულად ექვემდებარება კონტროლს და კორონავირუსის ფონზე არც ექვემდებარება კონტროლს ჯერჯერობით, მაგრამ სავალუტო ფონდის დირექტორი ღიად მიუთითებს თემებზე, უпростоრად სამ მიმართულებაზე, სადაც მსოფლიო ქვეყნების მთავრობებს შეუძლია დაიცილონ გაურკვევლობები და იმოქმედონ ქმედითად. ეს არის საერთაშორისო ვაჭრობა, კლიმატური ცვლილებები, უთანაბრობა. სავაჭრო ომები დასრულებულია და მიუხედავად შეერთებული შტატების და ჩინეთის შეთანხმებისა, მაინც რჩება უამრავი საკითხი, რომელიც მსოფლიოს ორი უმსხვილესი ეკონომიკის ჭიდილის გამო ამცირებს მსოფლიო ეკონომიკის ზრდას დაახლოებით 0.6%-ით. მეორე საკითხი კლიმატური ცვლილებებია, რაც ითვალისწინებს მწვანე ეკონომიკაში აქტიურ ინვესტირებას და შესაბამისი ინფრასტრუქტურის შექმნას. კლიმატური ცვლილებების გამო იმ ქვეყნებში, სადაც ეს ხდება, ეკონომიკაზე და მის ზრდაზე კლიმატური ცვლილებების ზიანი სავალუტო ფონდის მიერ არის 0.4%-იანი ზიანით, ანუ ეკონომიკისთვის შემცირებით შეფასებული, ხოლო რაც შეეხება საკუთრებით და შემოსავლითი ურთიერთობების პრობლემას, ანუ მესამე საკითხი, რაზეც კრისტალინა გიორგიევა საუბრობს, აქ სავალუტო ფონდი რეკომენდაციით გამოდის, რომ მოხდეს თანაბარი წვდომა როგორც განათლების, ასევე შრომითი ბაზრის და ცხოვრების ღირსეულ პირობებზე. აქვე დათქმასაც აკეთებს, რომ ეს არ უნდა ხდებოდეს სოციალური ხარჯების შემცირების ხარჯზე, ფინანსური, უпростоრად ფისკალური კონსოლიდაციისას. ამერიკული ინდექსები კი დაეცა დრამატულად და დაკარგეს ერთ სავაჭრო დღეში ყველაფერი ისაც აკრიფეს წლის დასაწყისიდან, მაგრამ ეს არ უგდებს მაგალითად ინტერესს ამერიკელ სენატორებს. შეშინდებით წერილები საქართველოს მთავრობის მიმართულებით აღარ არის ჯერჯერობით, უფრო მძიმედ არის საქმე და აპირებენ, რომ დემოკრატიული პარტიის წარმომადგენლებზე არის საუბარი და სენატორებზე. უმცირესობაში ყოფი დემოკრატების ლიდერზე ჩაკ შუმერზე ვსაუბრობ, ასევე მის ორ კოლეგაზე, რობერტ მენენდესზე და შეროდ ბრაუნზე. მოკლედ ეს სენატორები ითხოვენ მაიკლ პომპეოსგან და ამერიკის ფინანსთა მინისტრისგან, მნუჩინისგან, რომელიც ასე ხაზინის შეფია რეალურად შტატებში, რომ ინიცირება გაუკეთდეს და დამტკიცდეს ახალი კანონპროექტი, რომელიც რუსეთისთვის ახალი სანქციების დაწესებას ითვალისწინებს და უფრო კონკრეტულად კი პირადად პრეზიდენტ პუტინისთვის და რუსეთის მთავრობის წარმომადგენლებისთვის. გუშინვე გეგმავდნენ აღნიშნული კორესპონდენციის გაგზავნას და მიზეზად მოყავთ რუსეთის სისტემატური და მუდმივი ჩარევა ამერიკის საარჩევნო პროცესში, რაც მომავალი წერილის და მისი სანქციების მოთხოვნის ავტორებს ნომერ პირველ პრობლემად მიაჩნიათ ეროვნული უსაფრთხოებისთვის. აი, რაც შეეხება საქართველოს და დასავლეთის ურთიერთობას, რუსეთი ეწინააღმდეგება ნატოში საქართველოს გაწევრიანებას. დროა ნატომ საქართველოს მისწრაფებებს უპასუხოს. აი ამას წერს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია სტატიაში, რომელიც მისი სახელით და ავტორობით The Washington Times-ში გამოქვეყნდა. სტატიის სათაურია საქართველო იმსახურებს ნატოში გაწევრიანებას და ის საქართველოსა და ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსს შორის პარტნიორობას ეხება. ციტირებ, საქართველოს სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს შავი ზღვის გეოპოლიტიკური უსაფრთხოებისთვის, აცხადებს გახარია.
და ის კიდევ ერთხელ ვციტირებ, ჩვენი მიზანია დასავლურ ცივილიზაციასთან და ღირებულებებთან ჩვენი კავშირის და ღრმა ფესვების დემონსტრირება პრაქტიკული მოქმედებით, რომელიც აათმაგებს ჩვენს სიმტკიცეს, თავდაცვის უნარიანობას, მათ წინააღმდეგ, ვინც ამ ღირებულებებს არ იზიარებს. შავი ზღვის უსაფრთხოებას არსებითი მნიშვნელობა აქვს გლობალური მშვიდობისა და სტაბილურობისთვის. საქართველო კი წარმოადგენს ერთგულ პარტნიორს დასავლური ერთსულოვნების ფარგლებში. სწორედ აი ამ მიზეზით უნდა შეასრულონ ნატოში ჩვენმა მეგობრებმა თავიანთი დაპირება სასიცოცხლო მნიშვნელობის ამ უსაფრთხოების ორგანიზაციაში საქართველოს შესვლასთან დაკავშირებით. აი ამას აღნიშნავს საქართველოს პრემიერ-მინისტრი თავის საავტორო სტატიაში ოპეჩი The Washington Times-ში. ასეთი ამბებია დილიდან და ჩვენებური საქმიანი განწყობის შესანარჩუნებლად, ვიდრე უკვე ჩვენი თანაწამყვანები შემოგვიერთდებიან, მანამდე ანა ლაპიაშვილს თქვენთვის ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი აქვს მომზადებული. მე კიდევ ერთ ისტორიას ჩავახსოვ, რომელიც გუშინ საღამოს ექნებოდა შანსი, ან BMG-ს ვებზე ექნებოდა შანსი თვალყური გედევნებინათ პატარა სალომე ჭიპაშვილმა ჩააკითხა დიდ გორს და ალაგი პლუსის შესახებ მოგვიმზადა ისტორია. კომპანიამ 2011 წლიდან დაიწყო, თითქმის 4 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა და ამ დროისთვის კომპანია ხიზილალის წარმოების გარდა, დიახ, ხიზილალის წარმოების გარდა, ისინი სხვა აქტივებსაც ფლობენ, რესტორან თევზის სახლს და საფირმო მაღაზიას. დროა სალომეს მორიგ არაჩვეულებრივ საავტორო სიუჟეტს დაუბრუნდეთ და ის არც მეტი არც ნაკლები მხოლოდ ქართულში ქართული ხიზილალის წარმოების შესახებ მოგვიყვება. კომპანია ალგი პლუსი 2003 წელს დაარსდა და იმის შემდეგ განვითარებას განაგრძობს საქართველოს ბაზარზე. პირველი რაც იყო ხიზილალას გადამამუშავებელი საწარმო. თევზსაშენში არის ძირითადი 5 სახეობა თევზისა. ეს არის კალმახი, ეს არის ზუთხი, ორაგული, ზღვის ვერცხლისფერი ორაგული, კოხი ქვია ესე და კობრი. ჩვენ ვაწარმოებთ წითელ ხიზილალას ორაგულის თევზისგან. მაღალი ხარისხის ხიზილალაა, რომელიც გამოირჩევა მსხვილი მარცვალით, თავისი ბზინვარებით. საერთოდ ცნობილია, რომ ხიზილალას მარცვალი უნდა იყოს არც ძალიან თხელი, ყრივი უნდა იყოს და თანაბარი ზომის. ჩვენ გვაქვს ზუსტად ესეთი მაღალი ხარისხის მარცვალი. ჩვენი ხიზილალა, რომელიც იწარმოება შიდა სტანდარტით, არის ზუსტად ისეთი, როგორც ევროპულ ან სხვა ქვეყნების სტანდარტების ნუსხაშია მოცემული. ხიზილალა იწოლება ორაგულისგან 2 სეზონზე. ეს არის შემოდგომის სეზონი, ნოემბერი-დეკემბერი და გაზაფხულის სეზონი, ეს არის თებერვალი-მარტი. ფასები მერყეობს შეფუთვის მიხედვით 12 ლარიდან 70 ლარის ფარგლებში და ეს ყველა შეფუთვა დაწყებული 100 გრამიანი შეფუთვიდან არის ჩვენთან წარმოდგენილი მაღაზიაში და მინდა გითხრათ, ვამარაგებთ მთელ საქართველოს. წლიური წარმადობა ხიზილალის არის 2 ტონა. ამ წელიწადში 2 ტონის წარმოება შეგვიძლია. ამ რაოდენობის მომატების შემთხვევაში ჩვენ ვფიქრობთ მომავალში ექსპორტზე გატანასაც ამ ჩვენი პროდუქციის. 50 ადამიანზე მეტია წარმოებაში დასაქმებული, ადგილობრივი კადრია გორის რეგიონიდან. კომპანიას უკვე 3 წელი აქვს ესეთი აღიარება სურსათის ეროვნული სააგენტოს მხრიდან და ყოველ წლიურად შემოწმება მიმდინარეობს ამ კომპანიის, რომ შესაბამისობაში იყოს საქართველოში არსებულ სტანდარტებთან. კომპანიაში არსებობს HACCP-ის სისტემა დანერგილი და სულ მალე ვფიქრობთ ISO 22000-ის, ანუ სურსათმცოდნებლობის სისტემის დანერგვას. უახლოეს მომავალში გვინდა შავი ხიზილალას წარმოების დაწყებაც. ჩვენ გვაქვს ადგილზე თევზსაშენში ზუთხი. ეს არის 15 წლის ზუთხი, რომელსაც უკვე შეუძლია შესაბამისი პროდუქტის მოცემა, ამიტომ ქართულ მომხმარებელს უახლოეს დროს ავარკვირვებთ ამ ახალი შავი ხიზილალას გამოშვებით.
რატომ მოგვიყვანეს წეროებმა და რომელ კომბოსტოში გვიპოვნეს? შეუძლია თუ არა ბავშვის ფსიქიკაზე დამაზიანებლად იმოქმედოს უწყინარმა ზღაპრებმა? რა ასაკში და რა ფორმით უნდა ვესაუბროთ ბავშვებს სქესობრივ საკითხებზე? რატომ ეუხერხულებათ პედაგოგებს ამ თემაზე გაკვეთილების ჩატარება და საერთოდ საჭიროა თუ არა სქესობრივი განათლების მიღება სკოლებში? მსჯელობთ პირველამდე. პირველ მასშტაბურ კონკურსს საქართველოში 2019 წლის საუკეთესო საჯარო სკოლის გამარჯვებული დირექტორი ხავს. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრმა 3 ფინალისტი გამოავლინა. პროექტის მთავარი კრიტერიუმები, ჟიურის შეფასებები და შედეგები, ორგანიზატორები და სკოლის ლიდერი მენეჯერი სტუმრად პირველამდე. ჩრდილოეთ იტალიაში დაფიქსირებული კორონავირუსის ეპიცენტრი ევროპაში. გარდაცვლილი 7 ადამიანი და დაინფიცირებულთა რაოდენობა, რომელიც ბოლო 3 დღეში 229-მდე გაიზარდა. სახელმწიფოს შეზღუდვები ლომბარდიისა და ვენეტოს რეგიონებში. დახურული სკოლები, ტურისტული ზონები, გადადებული სპექტაკლები და ტომ კრუზის შეუსრულებელი მისიის ახალი ფილმის ჩაშლილი გადაღებები იტალიაში, რომელიც გაურკვეველი ვადით გადაიდო. პირდაპირი ჩართვა მილანიდან. კიდევ ერთი ტელევიზია ხელისუფლების ანგარიშზე. ეს იყო ქვეყნის დემოკრატიისთვის უკან გადადგმული ნაბიჯი. კიდევ ერთი კრიტიკული მოწოდება ხელისუფლების მისამართით. გადმოცა ივანიშვილმა პოლიტიკა წასვლა არა, უბრალოდ უნდა ესე ვთქვათ აბაროტების დაწევა. ოპოზიცია ციხიდან და ოპოზიცია გაერთიანებული მაგიდიდან. ჩვენ კომპრომისული ვერსია დავდეთ მოლაპარაკების მაგიდასთან. რეპრესიები არ უნდა ეწყო. ამაზე დათანხმება ნიშნავს, რომ ჩვენ უბრალოდ გავყიდეთ ჩვენი ხალხის მოთხოვნა. რა სიზამს ხელისუფლება, როგორ შეასრულებს ბოლო დანაპირებს, რომელიც საერთაშორისო პარტნიორებს მისცა. ვის რესურს პოლიტმეტრში დღეს. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში და ვიცით თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ, სადაც ჭირდებით და იქ, სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან. ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. დღის ამბები, მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. ჩვენი დაანონსებული შეხვედრა შედგა. დაგვისახელოთ თქვენი 3 ჯგუფელი. თქვენ ფიქრობთ, რომ დაცვა გჭირდებათ? აზრი არა. იმედოკერიასთვის სააკაშვილი არ არის პრიორიტეტების ჩამონაცვალი. ხო ვერ გავიგე. შეეწყვეტა. ისინი ერთნი არიან. სისტემას ყავს ავტორები, სისტემას ყავს მსახურები. ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა. თუ მიიღეთ მისი მილოცვა, ალახს რატო ისვრია? დამნაშავეები უნდა დაისაჯონ, ვიდაოდ ყველაფერზე დრო გვაქვს. სიმბოლო დღევანდელი აქციის არ ვარ სოფლის ჩვენ მოგეწონათ ეტაპი. მოთხოვნებას მიზობავე. ქართველო ხალხო. სახელმწიფო ეს მე ვარ, ოქტომბრელების ნიშანი მოერგო ოლიგარქს. ყოველ დღე დღის ამბები 2-ზე და 4-ზე. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5მე6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში.
ჯანდაცვის მინისტრს საქართველოს პარლამენტში 23 მარტს მოусმენენ ცვლილება მთავრობის წარმომადგენლის საკანონმდებლო ორგანოში მისვლის თარიღთან დაკავშირებით უკვე შესულია. დიმიტრი ხუნდაძის ინფორმაციით ეკატერინე ტიკარაძის მოსმენა მართალია 20 მარტისთვის იყო დაგეგმილი, მაგრამ ეს თარიღი პლენარული სხდომის კვირას ემთხვევა და რეგლამენტის შესაბამისად სხდომების პარალელურად შეზღუდულია საკომიტეტო მოსმენების გამართვა, ამიტომ მინისტრი კომიტეტის წინაშე 23 მარტს წარდგება. პროკურატურაში დასაქმებულ პირებს გარდა ხელმძღვანელი პირებისა შრომის ანაზღაურება 500 ლარით გაეზარდათ. უწყების განმარტებით ცვლილება პროკურატურის 514 თანამშრომელს, საშუალო და ქვედარ გოლის თანამშრომლებს, რიგით პროკურორებს, გამომძიებლებს და სტაჟირებაზე მყოფ პირებს შეეხოთ. ინვესტორთა საბჭოს სამდივნოს ხელმძღვანელის გიორგი ჩერქეზიშვილის განცხადებით, ინიციატივა 100 ახალი საინვესტიციო შეთავაზება ბიზნესს პოტენციური ინვესტორებს მნიშვნელოვნად გაუმარტივებს ბიუროკრატიასთან ურთიერთობას. ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ობლიგაციების აუქციონზე 80 მილიონი ლარის 5-წლიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. აუქციონში 6 ბანკი იღებდა მონაწილეობას, მოთხოვნამ კი 228 მილიონ 300,000 ლარი შეადგინა. საქართველოს დერეფანმა 2019 წელს 34 მილიონ 900,000 ტონა ნავთობი გაატარა. ეს მოცულობა 2010 წლის შემდეგ ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. შემცირდა ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის მილსადენით ტრანზიტულად გატარებული ნავთობის მოცულობა და მან 31 მილიონ 200,000 ტონა შეადგინა, ეს კი 2018 წლის მონაცემს 8%-ით ჩამოუვარდება. ექსპორტის განვითარების ასოციაციას ახალი ხელმძღვანელი ჰყავს. სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე დანი კვარაცხელი აერჩიეს, რომელიც ასოციაციას სამთავრობო, კერძო და არასამთავრობო სექტორში მრავალწლიანი მუშაობის შემდეგ შეუერთდა. ასოციაციის მმართველ და მრჩეველთა საბჭოს 3 ახალი წევრით შეემატა: ნიკა ქურდიანი, დათუნა რამფიაშვილი და მამუკა ბერიაშვილი. 2019 წელს სათამაშო ბიზნესის მოსაკრებლის სახით სახელმწიფო ბიუჯეტში 128 მილიონ 400,000 ლარი შევიდა, რაც წინა წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს 8 მილიონ 100,000 ლარი ჩამოუვარდება. მოდი, კარგი ამბებით დავიწყოთ. ანდრე უკანასკნელი წლების განმავლობაში საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ტრაფიკების ქსელად ჩამოყალიბდა და სიახლეებიც აქვს. კაფეტერიების ქსელის მიერ გამოქვეყნებული განცხადების თანახმად 2020 წლის ზაფხულიდან, ანუ წელს, ლონდონში, ნოთინგ-ჰილში ახალ ობიექტს გახსნიან. ობიექტი ფრანგულთან ერთად ბრიტანულ ბაზარზე ქართული კულინარიით და ალკოჰოლური სასმელებით წარდგება. საქართველოს და აზერბაიჯანის გარდა დიდი ბრიტანეთი უკვე მესამე ქვეყანა იქნება, რომელშიც ანდრე შედის. დღეისთვის კომპანია ბაქოში 4 და თბილისში 15 კაფეტერიას მართავს. ქსელის პირველი კაფე Notting Hill Gates's 138-ში სტუმრებს უკვე 2020 წლის ზაფხულიდან მიიღებს. ანდრე ლონდონი კომპანიის საერთაშორისო ექსპანსიის ნაწილია, რომელიც თბილისის და ბაქოს შემდეგ მესამე ქალაქს წარმოადგენს. თანამედროვე ჯანსაღი მოყვარულთა არჩევანია, რომელმაც რეპუტაცია უმაღლესი ხარისხის ხელნაკეთი პროდუქტების წარმოებით მოიპოვა, წერს თავად ეს კომპანია ამ განცხადებაში და აღნიშნავს იქვე, რომ ანდრე ლონდონი ბრიტანულ ბაზარზე საინტერესო სინთეზით წარდგება. აქცენტი ძირითადად ქართულ ტრადიციულ კერძებზე და ღვინოზე გაკეთდება, სადაც ცნობილ ევროპულ კერძებთან ერთად წარმოდგენილი იქნება ქართული სუფრის ელემენტებიც. წერს კომპანია განცხადებაში და იქვე აღსანიშნავი არის, რომ კომპანიამ ბრიტანული ბაზრისათვის ახალი Facebook გვერდიც ანდრე ლონდონი შექმნა. ანდრეს ფინანსური ანგარიშების მიხედვით კი აქვე შეგახსენებთ, რომ 2018 წლის განმავლობაში კომპანიის თვლიანი შემოსავალი წარმოადგენდა 16 მილიონ 470,000 ლარს. წარმატებებს უსურვებთ ანდრეს, მით უმეტეს ძალიან საინტერესო კონცეფციით აპირებენ, რომ ბრიტანელებს ქართული სამზარეულო კიდევ უფრო ახლოს გააცნონ. რა ხდება ამასობაში ჩვენთან? გარემოს დაბინძურებისათვის ჯარიმები მკაცრდება, შესაბამისი ცვლილებები ნარჩენების მართვის კოდექსში შედის. იმედია, დროულად შევიდა, შემდეგ უფრო დროულად და ეფექტიანად ამოქმედება კიდეც. იმიტომ რომ ძირითად პრობლემას სწორედ კონტროლის მექანიზმი წარმოადგენს ხოლმე. თავად კანონპროექტის ავტორები, დეპუტატები გოგა გულურდავა და სულხან მახათაძე კი განმარტავენ, რომ პრაქტიკაში ხშირია შემთხვევები, როდესაც ფიზიკური იურიდიული პირები მიუხედავად ნარჩენების კოდექსში კონკრეტული სამართალდარღვევის გათვალისწინებული ჯარიმისა, მაინც ანაგვიანებენ გარემოს სხვადასხვა ტიპის ნარჩენით. აი ციტატაც, ფაქტია, რომ კანონით დაწესებული ჯარიმები არ არის სამართალდარღვევის ჩადენისაგან შემაკავებელი ფაქტორი. არსებული რეგულაციების ფონზე დამრღვევი პირები არ ერიდებიან დადგენილ ჯარიმებს. ამ პრობლემის აღმოფხვრვის ეფექტი გზა კი დაწესებული ჯარიმების გონივრულ
აბსოლუტურ რაოდენობამდე გაზრდა. ამას წაიკითხავთ კანონპროექტის განმარტებით ბარათში. გასული წლების სამართალდარღვევების სტატისტიკას რომ გადავხედოთ, დაახლოებით ასეთი რეალობა ჰქონდა. 2018 წლის განმავლობაში თბილისის მუნიციპალიტეტში დაახლოებით 3200-მდე სამართალდარღვევა დაფიქსირდა, მათ შორის 150-მდე იურიდიული პირის მიერ. 2019 წლის განმავლობაში ისევ თბილისის მუნიციპალიტეტში დაახლოებით 3800-მდე სამართალდარღვევა არის აღრიცხული, მათ შორის 500-მდე იურიდიული პირის მიერ. თუ კანონპროექტს პარლამენტი დაამტკიცებს, მაშინ 2 კილოგრამამდე ნარჩენით გარემოს დანაგვიანება, მათ შორის სიგარეტის 100 ლარის ნაცვლად 200 ლარით დაჯარიმება შევა ძალაში, თუ გარემოს ავტოტრანსპორტიდან გადმოყრილი ნარჩენით დაანაგვიანებთ, მაშინ ჯარიმა აქ უფრო მკაცრი იქნება და 250 ლარს გაითვალისწინებს ნაცვლად დღეს არსებული 120 ლარისა. 5 ერთეულამდე საბურავის დაყრა 500 ლარით დაჯარიმდება, ხოლო თუ უფრო მეტი საბურავი არასათანადო ადგილზე იქნება განთავსებული, მაგალითად 2000 ლარით ჯარიმას დაექვემდებარება. ჯარიმები მკაცრდება სამშენებლო ნარჩენების არასათანადოდ განთავსებისთვისაც, 1 მეტრი კუბური ნარჩენის დაყრისათვის ფიზიკური პირები 500 ლარით, იურიდიული პირები კი 2000 ლარით დაჯარიმდებიან. თუმცა აქ მოცულობებსაც აქვს მნიშვნელობა, მაგალითად სანქციის მაქსიმალური მოცულობა არის 30000 ლარი იურიდიული პირისათვის და ეს სრული ჩამონათვალი აქვე გეტყვით რომ არ არის. რატომ გადაწყვეტეს კანონპროექტის ინიციატორებმა რომ ჯარიმები გაეზარდათ, იქნება თუ არა ეს კარგი პრევენცია და ხომ არ აჯობებდა რომ გაუმჯობესებულიყო კანონის აღსრულება, რაც ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა არის ხოლმე, იმიტომ რომ ისედაც ვიცით რომ უფრო მეტი დამნაგვიანებელი შეიძლება ყვავდეს, ვიდრე თქვათ სტატისტიკა გვიჩვენებდა. ამასთან დაკავშირებით დეპუტატი სულხან მახათაძე ამბობს, რომ აღსრულების კუთხით რეალურად არსებობს ხარვეზები და ეს საკითხიც მისახედია. ამოსილებიდან გამომდინარე ეს ფაქტორიც მუშაობს, რომ ადამიანებმა მაქსიმალურად, ესე რომ ვთქვათ, გაითვალისწინონ და თავისი თუნდაც სოციალ-ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე გადადგან ის ნაბიჯი, რომ მაქსიმალურად გარემოს დაბინძურების კუთხით არ ჩაიდინონ, არ დააბინძურონ მუნიციპალიტეტებს, გააჩნიათ თავიანთი სამსახურები, რომელსაც შესაბამისად უნდა უზრუნველყონ მასზე ზედამხედველობა და კონტროლი. ეს რამდენად განხორციელება და რამდენად ეფექტურად იმუშავებენ, რა თქმა უნდა, ამ სახელმწიფო ორგანოებზე არის დამოკიდებული. არასამთავრობო სექტორში ფიქრობენ, რომ ჯარიმების ზრდა შედეგის მომტანი ვერ იქნება, რადგან სანქციები დღესაც საკმაოდ მაღალია. კახა რუხაია მაგალითად სალმონ მეცხვარეშვილთან საუბარში აღნიშნავს, რომ პრობლემა კანონის აღსრულებაშია, რადგან ეს საკითხი სამ უწყებას შორის არის განაწილებული. ის ასევე ამბობს, რომ კიდევ უფრო რთული მდგომარეობა რეგიონებში, სადაც ნარჩენების მართვა კიდევ უფრო მოუწესრიგებელია. მარტივი მიზეზის გამო ვერ მუშაობს ეს, იმიტომ ვერ მუშაობს, რომ ზედამხედველობის სამსახურების ინსპექტორებს თქვათ არ აქვს ტექნიკური შესაძლებლობა ადმინისტრაციული სახვის დამრღვევი ადგილზევე თქვათ მოხდეს რეაგირება, იმიტომ რომ ვერ უმტკიცებენ მას. მაშინ უნდა მოიყვანოს მოწმე, მაშინ უნდა მიიყვანოს იქ და მოკლედ მთელი რიგი პროცედურები არის. რაც შეეხება დამატებით ვალდებულებებს უშუალოდ კომპანიებისათვის, კანონპროექტით, რომელიც პარლამენტშია წარდგენილი, ნარჩენების მართვის გეგმის შემუშავება მოუწევთ კომპანიებსაც, რომლებიც 400 ტონამდე ნარჩენებს წარმოქმნიან. აქამდე მსგავსი ვალდებულება მხოლოდ იმ კომპანიებს ჰქონდათ, რომლებიც 1000 ტონაზე მეტ ნარჩენს წარმოქმნიდნენ. ამავე კანონპროექტში არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო და საყურადღებო ჩანაწერი. გარემოს დანაგვიანებად მიიჩნევა ცხოველური ნარჩენის მუნიციპალურ კონტეინერში მოთავსებაც. 20 კილოგრამამდე ცხოველური სხეულის ნარჩენით გარემოს დანაგვიანებისათვის ფიზიკური პირებისათვის ჯარიმა 150 ლარის ნაცვლად იქნება 500 ლარის ოდენობის, ხოლო იურიდიული პირებისთვის 1000 ლარის ნაცვლად კიდევ 500 ლარით გაზრდილი 1500 ლარის ჯარიმა განისაზღვრება. 20 კილოგრამზე მეტი ცხოველის სხეულის ნარჩენის არასათანადოდ განთავსებისათვის კი ფიზიკური პირები 1000 ლარით დაჯარიმდებიან და იურიდიული პირის შემთხვევაში 2000 ლარიანი ჯარიმა იქნება კანონით გაწერილი. რამდენად აღსრულებად იქნება კანონპროექტის ეს ნაწილი, ეს რჩება მთავარ კითხვად. ქვეყანაში შესაბამისი ნაგავსაყრელების და ინფრასტრუქტურის ნაკლებობაა და სწორედ აქედან გამომდინარე თავისთავად გაურკვეველია, როგორ შეიძლება ადმინისტრირებასთან ერთად უბრალოდ მოქალაქე მოიქცეს ან კომპანია. ამავე დროს კანონპროექტის ინიციატორი ამ შემთხვევაშიც აღიარებს BMG-სთან, რომ ინფრასტრუქტურის პრობლემა რეალურად არსებობს, თუმცა იქვე იმაშიც გვარწმუნებს, რომ მუნიციპალიტეტების მიმართვის შემთხვევაში მყარი ნარჩენების კომპანია შესაბამის ინფრასტრუქტურას მოაწყობს. ამას საკმაოდ
დიდი თანხები სჭირდება და საიდან მოხდება მათი მობილიზება, ამ კითხვაზე ჯერ პასუხი არ გვაქვს. კანონპროექტის ინიციატორი იმასაც ამბობს, რომ სადაც ინფრასტრუქტურა არ არსებობს, სანქციები აქ არ გავრცელდება. თუმცა იქვე ამბობს, რომ ასეთი დაახლოებით ქვეყნის 50%-ია. პროზებიც არის და რა თქმა უნდა ამასთან ერთად მიუხედავად იმისა რომ ჩვენი მხრიდან სახელმწიფოს მხრიდან გადაიდგა ინფრასტრუქტურის მოწესრიგების ტექნიკის აღჭურვილობის კონტეინერების და ასე შემდგომ ზოგადად ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით ძალიან დიდი ფინანსების დაიხარჯა, ნაბიჯები გადაიდგა, მაგრამ ეს არ არის უყოფილი რომ მთელი საქართველო მოიცადა ყველა მუნიციპალიტეტში, ყველა სოფელში და დასახლებაში იყოს აბსოლუტურად მოწვრილი და დაფარული. თუმცა გრძელდება ამ მიმართულებით მუშაობა. კანონპროექტი, რომელიც ნარჩენებით გარემოს დაბინძურებაზე ჯარიმებს ამკაცრებს, ჯერ ინიცირებულია და ახლა უნდა დაიწყოს პარლამენტში მისი განხილვები. ერთი კი ფაქტია, რომ პროექტის მიხედვით, რომელიც ჩვენ წავიკითხეთ და გავიცანით, ძალიან ბევრი კითხვა პასუხგაუცემელია. მთავარი კითხვა კი მაინც აღსრულებას უკავშირდება. იქნება თუ არა გაზრდილი ჯარიმები ეფექტიანი, თუ ისევ ფურცელზე დარჩება ამ ჯარიმების გამოწერაც და რა თქმა უნდა, მთავარი მიზანი რომ ნაკლებად დაბინძურდეს გარემო. რა თქმა უნდა, აქვე პირობაცაც მოგცემთ, რომ ამ თემას კიდევ მივადევნებ თვალს და ყველა შემდეგ ეტაპზე, რომელიც საკანონმდებლო განხილვებისას იქნება, შემოგთავაზებთ განახლებულ ინფორმაციებს. შემდეგ თემას პარლამენტი არ სჭირდება, თუმცა ინფორმაცია სწორედ საპარლამენტო კომიტეტიდან გახდა ცნობილი. საპენსიო სააგენტოს ახალი დირექტორის ვინაობა სავარაუდოდ მომავალ კვირაში გვეცოდინება. ეს ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ თქვა გუშინ საკანონმდებლო ორგანოში დარგობრივი ეკონომიკური და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტში სტუმრობისას. როგორც ცნობილია, საპენსიო სააგენტოს დირექტორის ვაკანსიაზე 120 განაცხადი იყო შესული. კანდიდატთა დოკუმენტაცია უკვე გადაგზავნილია სამეთვალყურეო საბჭოს წევრებისათვის, რომელშიც ეკონომიკის, ფინანსთა, ჯანდაცვის მინისტრები და საინვესტიციო საბჭოს თავმჯდომარე შედიან. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ვარაუდობს, რომ ბორჩი საპენსიო სააგენტოს დირექტორს მაქსიმუმ მომავალ კვირას შეარჩევენ. საინვესტიციო ბორდის მიერ წარდგენილია კანდიდატურა, რომელიც უახლოეს მომავალში უნდა განიხილოს ბორდმა და დაამტკიცოს. ჩატარდა კონკურსი და მიმდინარეობს კანდიდატებზე ინფორმაციის გადარჩევა და უახლოეს მომავალში ამ კონკურსის შედეგიც გვეცოდინება. ვარაუდობ, რომ ამ კვირაში ან შემდეგ კვირაში, აი ასეთი იყო ეკატერინე მიქაბაძის პასუხი და განმარტება ამ თემასთან დაკავშირებით. კანონის თანახმად საპენსიო სააგენტოს დირექტორი 5 წლის ვადით ინიშნება. მისი ანაზღაურება 10.000-დან 15.000 ლარამდეა. აქვე ისიც უნდა შეგახსენოთ, რომ სააგენტოს ხელმძღვანელმა ლევან სურგულაძემ თანამდებობა ოფიციალურად 16 იანვარს დატოვა. გადადგომის შესახებ გაწყვეტილება მან გასული წლის დეკემბერში მიიღო და შესაბამისად მისი სურვილი სამეთვალყურეო საბჭომ დააკმაყოფილა ამ წლის პირველივე თვეს. ფაქტია, არ ელოდება საპენსიო სააგენტოს დირექტორის დანიშვნას უმსხვილესი საინვესტიციო ქართული ჯგუფი და ლონდონის საფონდო ბირჟაზე საქართველოს კაპიტალმა ენერგეტიკის სფეროში მომუშავე შულობილ კომპანიაში, საქართველოს განახლებადი ენერგიის კომპანიაში წილების გამოსყიდვის შესახებ გავრცელა განცხადება. ტრანზაქციის შედეგად საქართველოს კაპიტალმა ავსტრიული ენერგოკომპანია RP Global-ისაგან 13.800.000-ად გამოისყიდა 34.14%-იანი წილი საქართველოს განახლებადი ენერგიის კომპანიაში. RP Global კომპანიაში მინორიტარი აქციონერის პოზიციას უკანასკნელი 6 წლის განმავლობაში იკავებდა და ამ გარიგების შედეგად საქართველოს კაპიტალი საქართველოს განახლებადი ენერგიის კომპანიის 100%-იანი წილის მფლობელი გახდა. თავის მხრივ ისიც უნდა აღენიშნოს, რომ საქართველოს განახლებადი ენერგიის კომპანია ჰიდროელექტროსადგურების, მზის და ქარის სადგურების განვითარების პროექტებს ამუშავებს. მას შორის არის კონკრეტულად მესტია ჭალახესი და ქართლის ქარის ელექტროსადგური, რომელიც პრივატიზების შედეგად 2019 წელს სახელმწიფოსაგან შეიძინა. კომპანია მომდევნო წლებში საკუთარი დადგმული სიმძლავრის 350 მეგავატამდე გაზრდას აანონსებს. ტრანზაქციასთან დაკავშირებით კი CGO-ს აღმასრულებელმა დირექტორმა მირაკლი გილაურმა გავრცელა განცხადება, რომ გამოსყიდვის შემდეგ კომპანიას ექნება მეტი მოქნილობა, რათა დასახული მიზნები განახორციელოს. CGO ლონდონის საფონდო ბირჟაზე რეგისტრირებული ჰოლდინგური კომპანია არის. კაპიტალის პორტფელში სხვა ბიზნესებთან ერთად შედის ისეთი კომპანიები, როგორც არის Georgian Water & Power, Enquadrati, თელიანი ველი, ნალდაგი. ასევე კომპანია ფლობს წილებს ლონდონის ბირჟაზე პრემიუმ სეგმენტში დალისტულ კომპანიაში საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფში, რომელიც თავის მხრივ აერთიანებს ფარმადეპოს და GPC-ის აფთიაქების ქსელებსა და კლინიკებს. მიუხედავად იმისა, რომ
სათამაშო ბიზნესიდან წარმომადგენლები ასეთ ბირჟებზე ქართული ყოველ შემთხვევაში არ ყავს თუ არ ჩავთვლით ისეთ კომპანიებს, რომლებმაც სულ ცოტა ხნის წინ შეისწყვიტეს საქართველოში სხვადასხვა კომპანიებიდან წილები და წლების შემდეგ უკვე მათ სრულად გადაეცემათ არსებული შეთანხმების მიხედვით და ამ თემაზე მოწინააღმდეგე და საერთოდ ამ ბიზნესის გაქრობის მსურველით ძალიან ბევრი აქტიურობს ბოლო დროს. ეს სფერო ძალიან ბევრ შემოსავალს აძლევს საქართველოს ბიუჯეტს. 2019 წელს სათამაშო ბიზნესის მოსაკრებლის სახით ბიუჯეტში 128 მილიონ 400.000 ლარია შესული და სხვათა შორის შეიძლება თანხა დიდად მოგეჩვენოთ, მაგრამ ეს არის კლება წინა პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით დაახლოებით 8 მილიონზე ცოტა მეტით. სათამაშო ბიზნესის მიერ გადახდილი მოსაკრებელი 2019 წელს რო ჩავშალოთ, აი ასე ნაწილდებოდა სათამაშო აპარატებიდან შემოსავალმა შეადგინა 69.5 მილიონამდე ლარი, აქ კლება ჰქონდა 5 მილიონ 600.000 ლარი წინა წელთან შედარებით, წამახალისებელი გათამაშებებიდან 5 მილიონ 700.000 ლარი იყო შემოსავალი და აქ გზრდა დაფიქსირდა 700.000 ლარით. სისტემური ელექტრონული ფორმის თამაშობებიდან 12 მილიონ 400.000 ლარი შემოსავალი მიიღო ბიუჯეტმა და კლება ჰქონდა წინა წელთან შედარებით 800.000 ლარით. სამბრინეს მაგიდიდან შემოსავალმა ბიუჯეტისათვის 39 მილიონ 300.000-ით გადააჭარბა და 2 მილიონი დანაკლისი არის წინა წლის მონაცემებს თუ გადავხედავთ. კლუბის მაგიდიდან კი 1.2 ლარი შევიდა ბიუჯეტში. სათამაშო ბიზნესის მიერ ბიუჯეტში გადახდილი თანხა ბოლო 5 წელში აი ასეთი მოცულობებით იყო. 2018-ში 136.5 მილიონი ლარი, 2017-ში 119.5 მილიონი ლარი, 2016-ში 73 მილიონ 300.000, 2015-ში 68 მილიონ 900.000 და 2014-ში 64 მილიონ 900.000 ლარი. სხვათა შორის სათამაშო ბიზნესის დაშვების გამო საქართველოს სტუმრების ნაწილი ჩვენთან ჩამოსვლის მიზეზი სწორედ აზარტული თამაშები ხდება ხოლმე. რამდენად გვიღირს ან თუ ვინმეს ალტერნატიული შემოსავლის ტურისტული ნაკადის გაზრდის ჩამნაცვლებელის შეთავაზების რეცეპტი მზად აქვს, ეს მოსმენით ამის მოსმენით ძალიან საინტერესო იქნებოდა ბიზნეს მედიისათვის. და ვიდრე მოგიყვებით როგორ ხდება საქართველოს მიმზიდველი ქვეყანა კინემატოგრაფებისათვის, უпростоრად კინოწარმოებისათვის, მანამდე სიახლეები უნდა გითხრათ და ესეც სხვათა შორის ერთ-ერთი მიმართულება ტურისტულ ნაწილში. საგადასახადო კოდექსში შედის ცვლილებები და უკავშირდება ამ თემას. ბიუროს ხდომაზე უკვე მოხდა მისი ინიცირება. კოდექსში ცვლილებები შედის, რომელიც გარკვეული მომსახურების დაღეგესაგან გათავისუფლებას ითვალისწინებს. ანუ ამ კანონპროექტის ავტორი ფინანსთა სამინისტრო განმარტებით ბარათში აღნიშნავს, რომ კანონპროექტის შემუშავების მიზეზი არის ევროკავშირის კანონმდებლობასთან დაახლოება და ასოცირების შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულება. რაც შეეხება კანონპროექტით შემოთავაზებულ ცვლილებებს, ეს ცვლილებები შეეხო საქართველოს საგადასახადო კოდექსით გათვალისწინებულ დაღეგეს მარეგულირებელ ყველა დებულებას. მათ შორის იქნება შესაძლებლობა მეორადი საქონლის ხელოვნების ნიმუშის საკოლექციო ან ანტიკვარული ნივთის მიწოდება დაიბეგროს მოგების მარჟის მიხედვით. გარდა ამისა, სამედიცინო და საგანმანათლებლო საქმიანობასთან ერთად დაბეგრვისაგან გათავისუფლდება მასთან უშუალოდ დაკავშირებული და დამხმარე მომსახურების საქონლის მიწოდებაც. ასევე დაბეგრვისაგან თავისუფალი იქნება რელიგიური ორგანიზაციის მიერ პერსონალით უზრუნველყოფის მომსახურება, მათ შორის სამედიცინო ან საგანმანათლებლო საქმიანობის განხორციელების მიზნით. მომსახურების გაწევა საქონლის მიწოდება ორგანიზაციის მიერ სამედიცინო, საგანმანათლებლო და ცალკეული სოციალური ხასიათის საქმიანობისათვის სახსრების მოზიდვის მიზნით და ასე შემდეგ. კანონპროექტს ახლავს რეგულირების გავლენის ანალიზი, ეგრეთ წოდებული RIA და დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც კანონპროექტი გადასახადის გადამხდილზე იქონიებს გავლენას, ასეთ ნაწილს გულისხმობს სავარაუდო სარგებელი ბიზნესისათვის კანონპროექტის ამოქმედებიდან 10 წლის განმავლობაში 1.666.686 ლარს შეადგენს. იქვე აღნიშნულია, რომ შესაძლოა გაიზარდოს საქველმოქმედო მიზნით განხორციელებული უსასყიდლოდ მიწოდებული საქონლის მომსახურების ოპერაციების რაოდენობა შესაბამისი საგადასახადო ტვირთის შემცირების გამო. ასეთ ვარაუდს გამოთქვამს ყოველ შემთხვევაში საქართველოს მთავრობა კანონპროექტის განმარტებით ბარათში. და ტურისტული მიზნები რადგან ვახსენეთ და იქვე კინოც, ძალიან ბევრი საინტერესო სიახლე შეგვიძლია ამაზე შემოგთავაზოთ. აი მაგალითად საქართველოს ბევრი თემისთვის არის მიმზიდველი და საინტერესო და არც ვიფიქრებდით, რომ წლების წინ ჰოლივუდური ფილმის კადრებში თბილისის ხედებს დავინახავდით. ამ ზაფხულის მიწურულს კი თემა ვირუსი არც ყოფილა და იმედი არც მომავალში იქნება, მაგრამ ფაქტია, რომ
კორონავირუსმა კინოინდუსტრიასაც შეუქმნა პრობლემები და კინოსტუდია Paramount Pictures-მა შეუსრულებელი მისია 7-ის გადაღებები შეაჩერა სწორედ ამ ვირუსის გამო. ჩვენთან ეს პრობლემები ზაფხულში არ ყოფილა და იმედი არც მომავალში გამოჩნდება. ფილმის ეპიზოდის გადაღება ტომ კრუზის მონაწილეობით ვენეციაში მიმდინარეობდა. ამის შესახებ ინფორმაციას CNBC ავრცელებს და იქვე აღნიშნავს გამოცემა, რომ ფილმის გადაღება ვენეციაში დაახლოებით 3 კვირის განმავლობაში უნდა გაგრძელებულიყო, თუმცა ამ ეტაპზე უცნობი რჩება დაახლოებით რა დროში განახლდება გადაღების პროცესი. კინოსტუდია ვერ საუბრობს, რა რაოდენობის ზარალი მიადგება კომპანიას კორონავირუსის გამო შეჩერებული გადაღებების ნიადაგზე. Paramount Pictures-მა ასევე ვერ დააკონკრეტა ფილმის პრემიერა ისევ გაიმართება თუ არა 2021 წლის 23 ივლისს, როგორც ეს თავდაპირველად იყო გეგმაში. გამოცემა იმასაც აღნიშნავს, რომ ბოლო მონაცემებით იტალიაში 220 ადამიანია ამ ვირუსით ინფიცირებული და ინფექციის მთავარ კერად კი ლომბარდია და ვენეტოს ნაწილი სახელდება, სადაც იტალიის მთავრობამ სწავლის პროცესი დროებით შეაჩერა და ასევე დახურა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები. ადგილები, სადაც ფილმები, სერიალებია გადაღებული, ტურისტების მხრიდან ერთ-ერთი ყველაზე ხშირად მონახულებადი ღირსშესანიშნაობებია ხოლმე მოგზაურობის დროს. წლიდან წლამდე კი იზრდება როგორც ამ ადგილების, ასევე ვიზიტორების რაოდენობაც. Business Insider-მა შემოგთავაზა კიდევ ერთი საინტერესო მასალა და ის ადგილები, რომელსაც ბოლო წლებში ყველაზე მეტი ადამიანი სტუმრობდა, როგორი ადგილობრივების რეაქციები დეტალები მარიამ ადამიამ მოიწია და შეგვიძლია ვნახოთ მისი სიუჟეტი. მოგზაურობის დროს ტურისტები მას შემდეგ, რაც ტურისტულ ღირსშესანიშნაობებს დაათვალიერებენ ქალაქში, ინაცვლებენ იმ ტერიტორიებზე, სადაც მაგალითად მათი საყვარელი ფილმის ან და სერიალის ეპიზოდია გადაღებული და შესაბამისად ყოველდღიურად ამ ადგილებს მილიონობით ვიზიტორი ჰყავთ. მათგან უმეტესობა კერძო საკუთრებაა და მფლობელებს ზოგჯერ უზარმაზარი გისოსების დაყენება უწევთ ტურისტებისაგან თავის დასაღწევად. მაგალითად გახსოვთ ალბათ ეპიზოდი სერიალიდან Breaking Bad, რომელშიც გაბრეზებული უოლტი პიცას სახურავზე ისვრის. სერიალის ფანებს დღემდე სურთ თავად გააცოცხლონ ეს მომენტი და დანაშაულის მონაწილეები გახდნენ. შესაბამისად ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქ ალბუკერკეში მდებარე ამ სახლის სახურავზე პიცების ცვენა არ წყდება. ხოლო სახლის მფლობელები 4 წლის განმავლობაში ცდილობდნენ აღეკვეთათ ვანდალიზმის, პირად საკუთრებაში შემოჭრისა და უკულტურო ქცევის ფაქტები. საქმე კი იქამდე მივიდა, რომ რამდენიმე წლის წინ მძიმე დანაშაულის ავტორმა ვინს გილიგანმა ფანებს სთხოვა თავი შეეკავებინათ აღნიშნული სახლის მფლობელების შეწუხებისაგან და პიცები აღარ ისროლათ, მაგრამ არავინ დაუჯერა. ამრიგად სახლის მეპატრონეებმა გადაწყვიტეს ტურისტებისაგან თავის დასაცავად უზარმაზარი მაღალი რკინის ღობე შემოერტყათ სახლისთვის. ხოლო ვარდისფერი სახლი ფილმიდან რეალური სიყვარული იმდენად პოპულარული გახდა Instagram ბლოგერებს შორის, რომ Notting Hill-ის მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრებლები ტურისტებს თხოვენ სიარული და ფოტოების გადაღება შეწყვიტონ. ხოლო თავად სახლის მფლობელი ამბობს, რომ როდესაც ყიდულობდა, წარმოდგენაც კი არ ჰქონდა, რომ ეს ის ცნობილი სახლი იყო, სადაც მარკი ჯულიეტას სიყვარულს უხსნიდა. ახლა კი უწევს იცხოვროს გიდების, სელფების, ტურისტებისა და ფოტოგრაფების გარემოცვაში. ახალი ჯოკერის გამოჩენამ და ხოაკინ ფენიქსის არაჩვეულებრივმა შესრულებამ კი ინტერესი გააჩინა ნიუ-იორკში ბრონქსის რაიონში არსებული კიბეების მიმართ, რომელსაც ჰეშტეგით JokerSears-ის შეერქვა. აქ ტურისტების რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება და ზოგი ნიღბით, ზოგი კი ჯოკერის მსგავსი მოძრაობებით ფოტოებს იღებს. ჩამონათვალში აუცილებლად უნდა ითქვას Game of Thrones-ი და ის დიდებული ადგილები, სადაც ყველაზე რეიტინგული სერიალის ეპიზოდები და საყვარელი პერსონაჟების სცენებია გადაღებული. მათ შორის არის დუბროვნიკის ძველი ქალაქი, რომელიც იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა სიაშია შესული. ამ შუა საუკუნეების კედლებს სერიალის მეორე სეზონის მე-9 ეპიზოდში ხვდებით. სწორედ დუბროვნიკია ის ადგილი, სადაც მისი უდიდებულესობა მეფის სავანე მდებარეობს. ხოლო ისლანდია ის ტერიტორიაა, სადაც პატარა ნორდიული რასის წარმომადგენლები ცხოვრობენ. სწორედ აქ არის ჩრდილოეთის სცენებიც გადაღებული. და ბოლოს კუნძული მაია ბეი, რომელიც პოპულარული 2000 წელს ფილმის სანაპიროს გამოსვლის შემდეგ გახდა. ყოველდღიურად მას მილიონობით ტურისტი მასპინძლობდა, თუმცა 2018 წელს ტაილანდის ეროვნული პარკების დეპარტამენტმა დროებით დახურა სანაპირო ზოლი დაზიანებების გამო და სავარაუდოდ მისი დათვალიერება 2021 წლიდან განახლდება. 17 თებერვალს ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საგადასახადო მონიტორინგის დეპარტამენტის თანამშრომლებმა 1758 კოლოფი უაქციზო სიგარეტის და 39 კილოგრამის და 400 გრამის უაქციზო თუთუნის შენახვა გადაზიდვის ფაქტები გამოავლინეს. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო საქართველოს აეროპორტების გაერთიანებასა და შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს USAID-ის ეკონომიკური საფრთხეების პროგრამას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდება.
The Financial Times-ი საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრთან დავით ზალკალიანთან ინტერვიუს საფუძველზე შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხზე სტატიას აქვეყნებს. გამოცემა აღნიშნავს, რომ ზალკალიანი ევროკავშირს საქართველოსა და რეგიონში მეტი ინვესტიციის განხორციელებას თხოვს. იანვარში კომერციული ბანკების მიერ გაცემული სესხების მოცულობა წინა თვესთან შედარებით შემცირებულია. მიზეზი უცხოური ვალუტით დაკრედიტების შემცირებაა. საქართველოს ეროვნული ბანკის მონაცემებით კომერციული ბანკების მიერ გაცემული სესხების მოცულობა 2020 წლის იანვარში წინა თვესთან შედარებით არის 1.3%-ით 3.110.000 ლარით შემცირებული. გაცვლითი კურსის ეფექტის გარეშე არის დაახლოებით 16.1%-ით შემცირება. მიმდინარე წლის 1 თებერვლისათვის ჯამში შეადგინა 11 მილიარდ 920 მილიონი ლარი. ამავე პერიოდში ეროვნული ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა 10.450.000 ლარით გაიზარდა, ხოლო უცხოური ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა 13.460.000 ლარით შემცირდა. რეზიდენტი იურიდიული პირებისათვის 2020 წლის იანვრის ბოლოს კომერციულ ბანკებს ეროვნული ვალუტით გაცემული ჰქონდათ 4 მილიარდ 540 მილიონი ლარის სესხი, ხოლო უცხოური ვალუტით 10 მილიარდ 690 მილიონი ლარის მოცულობის სესხი. გაცვლითი კურსის ეფექტის გარეშე იყო კლება 3.1%-ით. 2020 წლის იანვრის განმავლობაში 33.1%-ით, ანუ 51 მილიონ 970.000 ლარით გაიზარდა რეზიდენტი შინამეურნეობების სექტორის დაკრედიტების მოცულობა და მიმდინარე წლის 1 თებერვლისათვის 15 მილიარდ 890 მილიონი ლარი შეადგინა. ამ წლის 1 თებერვლისათვის თვლიანი სესხების ლარიზაციის კოეფიციენტი იყო 44.66%. 2020 წლის 1 იანვრის მდგომარეობასთან შედარებით თვლიანი სესხების ლარიზაცია გაზრდილი არის ძალიან მცირედით, დაახლოებით 4.1%-ული პუნქტით და ის აღსანიშნავია, რომ სების მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში იქვე მითითებული არის, რომ ამ მონაცემებთან ერთად დაახლოებით ზრდამ შეადგინა უცხოურ ვალუტაში განთავსებული დეპოზიტების წილით 84.9%. რაც შეეხება დეპოზიტების ტენდენციებს საბანკო სექტორში, განთავსებული არასაბანკო დეპოზიტების მოცულობასთან დაკავშირებით 1 თებერვლისათვის იყო 26 მილიარდ 470 მილიონი ლარი. ეს არის 216 მილიონ 810.000 ლარით, ანუ 83.1%-ით მეტი 1 იანვრისათვის არსებული მაჩვენებლების გათვალისწინებით. იანვარში წინა თვესთან შედარებით ადგილი ჰქონდა ვადიანი დეპოზიტების ზრდას 696 მილიონ 20.000 ლარით, ანუ 6.54%-ით. ხოლო მოთხოვნამდე დეპოზიტები დაახლოებით 3.10%-ით შემცირდა გაცვლითი კურსის ეფექტის გარეშე 3.53%-ით. ეროვნული ბანკის მონაცემების თანახმად დეპოზიტების ლარიზაციის კოეფიციენტმა ამ წლის 1 თებერვლისათვის 36.78% შეადგინა. 1 იანვრის მდგომარეობასთან შედარებით დეპოზიტების ლარიზაცია გაზრდილი არის 0.75%-ული პუნქტით და იანვარში ვადიან დეპოზიტებზე საშუალო წლიურმა შეწონილმა საბაზრო საპროცენტო განაკვეთმა 6.99% შეადგინა. მათ შორის ეროვნული ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებზე თითქმის 10%-ით 9.57%, ხოლო უცხოური ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებზე 2.77%-ით. უცხოური ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებში ამერიკული დოლარის წილი იყო 84.9% და ევროს წილი ბევრად ნაკლები 14.11%. პროკურატურაში დასაქმებულ პირებს გარდა ხელმძღვანელი პირებისა შრომის ანაზღაურება 500 ლარით გაეზარდათ. უწყების განმარტებით ცვლილება პროკურატურის 514 თანამშრომელს შეეხო საშუალო და ქვედა რგოლის თანამშრომლებს, რიგით პროკურორებს, გამოძიებლებს და სტაჟირებაზე მყოფ პირებს. ცვლილება ძალაში შევიდა და შესაბამისად საქართველოს პროკურატურის თანამშრომლები გაზრდილ ანაზღაურებას თებერვლიდან მიიღებენ. უფრო კონკრეტულად ხელფასების ზრდა არ შეეხო გენერალური პროკურორის მოადგილეებს, ოლქის პროკურორებს და დეპარტამენტის უფროსებს. სახელფასო მატება საქართველოს გადასახადის გადამხდელებს წლიურად 3 მილიონი ლარი დაუჯდებათ. გენერალური პროკურატურის თანამდებობის პირთა ყოველთვიური ხელფასები კი ასე გამოიყურება. გენერალური პროკურორის შემთხვევაში ხელფასი 6600 ლარით განისაზღვრება. გენერალური პროკურორის პირველი მოადგილის ხელფასი 6200 ლარია. მისი მოადგილე 6000 ლარ ანაზღაურებას იღებს. დეპარტამენტის უფროსი 5600 ლარის ხელფასი აქვს განსაზღვრული.
თბილისის მერის კომპანია თბილსერვის ჯგუფი ვაკისათვის მიწისქვეშა ნაგავშემკრებ ბუნკერებს ყიდულობს. თითოში 31700 ლარს გადაიხდეს. ამ ეტაპზე ტენდერი 3 მეტრ კუბი მოცულობის 50 კონტეინერის შესაძენად არის გამოცხადებული. ტენდერის საწყისი ღირებულება კი 1.585.000 ლარია, რაც შესაძლოა შემცირდეს მომავალში. წინადადებების მიღება 18 მარტს დაიწყება და 23-ში დასრულდება. თბილისის მერია მსგავსი ბუნკერები რამდენიმე თვის წინაც იყიდა, მაშინ 91.3 მეტრ კუბის მოცულობისა და 21 მეტრ კუბის ამ წესში 3.322.000 ლარი დაიხარჯა. თბილსერვის ჯგუფი სახელმწიფო კომპანია, თუმცა შესყიდვების სააგენტოსათვის მიწოდებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ ამ ხარჯს საკუთარი შემოსავლიდან გაიღებენ. მისი შემოსავალი მოქალაქეების მიერ გადახდილი დასუფთავების მოსაკრებელია. ეკონომიკის მინისტრმა საინვესტიციო საბჭოს წევრებს 100 ახალი საინვესტიციო შეთავაზება ბიზნესს გააცნო, რომლის დროსაც საპრივატიზებო აუქციონში მონაწილე პირებს უკვე გამზადებულ საინვესტიციო პაკეტებს თავაზობენ, მათ შორის უძრავი ქონების განვითარების საშუალებას გენერალური განაშენიანების გეგმის გათვალისწინებით. როგორც ეკონომიკის სამინისტროში განმარტავენ, წინასწარ არის მოგვარებული ყველა იურიდიული საკითხი, როგორიც არის შეფასება, ქონების რეგისტრაცია, საზღვრების დასუსტება და ასე შემდეგ. ცოტა ხნის წინ პროექტს სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების ლიცენზიების კომპონენტი დაემატა. გვაქვს საკმაოდ ბევრი ინიციატივა სალაპარაკო ბიზნესთან, მათ შორის განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს ჩვენი ახალი ინიციატივა 100 საინვესტიციო შეთავაზება ბიზნესს, რომელიც აქამდე მხოლოდ ქონების პრივატიზებას მოიცავდა და ამ რამოდენიმე ხნის წინ გამდიდრდა ახალი წიაღის კომპონენტით და აი ამასთან დაკავშირებით ბევრი სიახლე გვაქვს. პროგრამა 100 საინვესტიციო პროექტი, რომელიც ძალიან კარგი წამოწყება, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ მოხდეს ერთობლივად წინსწრებით ყველა ასე ვთქვათ საჭირო პროექტთან დაკავშირებული დოკუმენტაციის წინასწარი მომზადება და უკვე როცა ინვესტორი შედის ამა თუ იმ პროექტში, მას უკვე წინასწარ აქვს ეს გარკვეული ბიუროკრატიული ბარიერები გადაახურე. ჩვენის მხრივ ინვესტორთა საბჭოს მხრივ ჩვენ ხელს შეუწყობთ მსგავსი ტიპის ფორმატის გაგრძელებას. დაახლოებით 2 წელია ვმუშაობთ ამ სექტორში, კონკრეტულად წიაღისეულის და ძვირფასი მეტალების გამოკვლევის და ძებნაძიების სექტორში და ძალიან მიხარია და ძალიან სასიხარულოა ის ამბავი, რომ სახელმწიფო და ეკონომიკის სამინისტრო ასე აქტიურად ერთვება ამ დარგის განვითარებაში. ეს იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ სოფლიო პრაქტიკა აჩვენებს, რომ წარმოების დარგი არ განვითარდება, თუ სახელმწიფომ და კერძო სექტორმა ერთობლივი და კოორდინირებული კოლაბორაციით არ მიუდგნენ და არ გადაჭრეს ამ სექტორში არსებული პრობლემები. ინიციატივა იყო ძალიან დადებითი და მარტივი, იმიტომ რომ ეს 100 შეთავაზება ბიზნესს არის ძალიან კონკრეტული, სპეციფიკური და დარგობრივი. ეს ჩვენც გვიმარტივებს მუშაობას ჩვენი წევრებთან და არაწევრებთან. ჩვენ ასევე თურქეთსაც ვეკონტაქტებით შესაბამის პალატებს გაერთიანებებს, რაც ეხება წიაღს და ბადნეულს. ასე გამარტივებული მიდგომა არის ძალიან კარგი ინიციატივა. ყველაზე ხშირად ინვესტორებს პრეტენზიები სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით აქვს. ეს ჩვენთან ინტერვიუში საქართველოს ბანკის გენერალურმა დირექტორმა თქვა. არჩილ გაჩიჩილაძე საუბარში სწრაფ გადაწყვეტილებების მიღების პრობლემაზეც საუბრობს. კითხვა დავსვით მასთან იბერდის რეგიონული დირექტორის კატარინა ბიორლინ ჰანსენის საქმიან დილასთან ინტერვიუში გაკეთებულ განცხადებაზე, როცა ის ამბობს, რომ საქართველოში მეტი ყურადღება ექცევა ახალ ინვესტორებს, უკვე არსებულები კი ზოგჯერ თავს მივიწყებულად გრძნობენ. რაც შეეხება საქართველოს ბანკის გენერალურ დირექტორთან სრულ ინტერვიუს, მას უახლოეს დღეებში შემოგთავაზებ ძალიან ბევრ საინტერესო კითხვაზე მივიღეთ პასუხი არჩილ გაჩიჩილაძისაგან. ჩვენ გამოცდილებით, ასე ვთქვათ, ძირითადად ორი სახის პრობლემებს აწმდებიან ინვესტორები. ერთი არის ის, რომ ხმის მიწვდენის პრობლემა ასე ვთქვათ, არ არის, მაგრამ აი იმის შემდეგ, რაც ხმას მიაწვდენ, ეს რამდენად სწრაფად გაკეთდება ეს საქმე, ასე ვთქვათ, ამ კუთხით ამას ბიუროკრატიას დავარქმევთ თუ ეფექტურობის ნაკლებობას გვაქვს ხოლმე ამასთან შეხება და ყველაზე ხშირი რაც არის, ეს არის სასამართლო სისტემასთან მიმართებით პრეტენზიები, როგორც დროის კუთხით, ისევე ასე ვთქვათ, ლოგიკასთან ან გამჭირვალობასთან მიმართებაში რა მიმართულებითაც ხდება გაწყვეტილების მიღება. საქართველოში არსებული საინვესტიციო გარემოს შეფასების ეს ბიზნესი ძირითადად გამოწვევებს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებს უკავშირებს ხოლმე. იყო მწვავე შეფასებებით, ზოგიერთი მათგანი მიიჩნევს, რომ საქართველოს უფრო მეტის გაკეთება შეუძლია და ქვეყანა არსებულ პოტენციალს ბოლომდე ვერ იყენებს. ICC-ის ინვესტორთა საბჭოს შეხვედრაზე, რომელსაც ბიზნესთან ერთად დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ გუშინ, სწორედ ამ გამოწვევებზე და პოტენციალზე იყო საუბარი.
საქართველოს მთავრობამ 7 წლის განმავლობაში ყველა საერთაშორისო ინვესტორი გააქცია, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილს არ სურს სხვა ინვესტორი ქვეყანაში. საქართველომ დაკარგა მიმზიდველობა და რეპუტაცია. გარდა ამისა, თუ გავითვალისწინებთ იმ რეგულაციებს, რომელიც ხელისუფლებამ და ცენტრალურმა ბანკმა ბოლო პერიოდში ამოქმედა, ვნახავთ, რომ ბიზნეს კლიმატი ძალიან დაზიანებულია საქართველოში. ამ ყველაფერს ჩვენ კონკრეტული ადამიანებისგან ვიგებთ. ძალიან დრამატული სიტუაციაა. გლობალურად სოფლიოში არის უარყოფითი ტრენდი, განსაკუთრებით განვითარებად ქვეყნებში, ამით აიხსნება ნაწილობრივ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების კლება საქართველოშიც. ყოველი საარჩევნო წელი არის გაზრდილი პოლიტიკური რისკები, ხოლო გაზრდილი პოლიტიკური რისკები აუარესებს ბიზნეს გარემოს, იქიდან გამომდინარე, რომ ინვესტიცია უფრო ძვირიანი ხდება. შესაბამისად, რამდენადაც 7 იქნება პოლიტიკური წელი, მით უფრო ნაკლებად შეუშლის ხილს ინვესტიციებს. საქართველოში ბიზნეს გარემო მიმზიდველია, თუმცა აშკარად მეტი შეგიძლიათ. თავარ გამოწვევად ინვესტორებისთვის მაინც პატარა ბაზარი რჩება. 3.7 მილიონი ადამიანი მომხმარებლების ძალიან პატარა ბაზაა. ამას მნიშვნელობა არ ექნებოდა თქვენ, რომ მაგალითად ჰონკონგი იყოთ, სადაც მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე და მსყიდველობით უნარიანობა ძალიან მაღალია. თუმცა ჯერჯერობით ეს ასე არაა, ვინც ის იქნება მომავალში ასე მოხდეს. ინვესტორებს სჭირდებათ დარწმუნება, რომ მათ მიერ ჩადებული თანხები 5 წელიწადში მოგებას მოიტანს. თუმცა ამის გაკეთება არჩევნების წელს ძალიან რთულია. არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ნებისმიერ სახელმწიფოში. ძალიან პოზიტიური ფაქტორია, რომ თქვენ გაქვთ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ევროკავშირთან, ჩინეთთან და შეიძლება მალე ინდოეთთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთანაც ამოქმედეს. გჭირდებათ მეტი მარკეტინგი და პოზიციონირება ბაზარზე. ყველამ იცის, რომ საქართველო ლამაზი და ტურისტებისთვის მიმზიდველი სახელმწიფოა. თუმცა ძალიან ცოტას აქვს ინფორმაცია, რომ შესაძლოა საქართველოს რეგიონში მომავალი სილიკონ ველი გახდეს. ყოველდღურად ხვდები ახალგაზრდა ანტრეპრენერებს და გაუგნებული ვარ. ისინი ნამდვილად ტოპ კლასის სტარტაპერები არიან, მაგრამ სოფლიო ეს არ იცის. თქვენ პოზიციონირება უნდა მოახდინოთ როგორც ჭკვიანი ადამიანების ქვეყანა და არა მხოლოდ ხაჭაპურისა და ხინკლის სამშობლო. ნებისმიერ ქვეყანაში არჩევნების წელს გაურკვევლობა შემოაქვს. მე არ მაქვს ჯადოსნური ჯოხი, რომ გამჭვირტო თუ რა ხდება მომავალში, თუმცა ფიქრობ, რომ ბიზნეს საზოგადოებამ პოზიტიური განწყობა უნდა შეინარჩუნოს, განსაკუთრებით ტურიზმის მიმართულებით. ფაქტობრივად უნდა ვიყვიროთ, თუ რა კარგი ქვეყანაა რეგიონში საქართველოს ინვესტიციების მოსაზიდად. ამისთვის სტაბილურობაა საჭირო, რათა ყველა ჩვენგანმა ის ვაკეთოთ, რაც შეგვიძლია, ბიზნესი ოპტიმალურ კონდიციაში იყოს და მაქსიმუმი გააკეთოს. საქართველოს მთავრობისგან ვფიქრობ, ყველაზე მეტად გამჭვირვალობა გვჭირდება, რათა მათ ხალხი ენდოს და გაყვეს ინიციატივებს. ეს ისაა, რაც ყველას სურს. ფინანსური და ეკონომიკური წიგნიერების საკითხების ეროვნულ სასწავლო გეგმაში ინტეგრაციასთან დაკავშირებით კი ეროვნულმა ბანკმა გერმანული შემნახველი ბანკების ფონდის მხარდაჭერით და სამოქალაქო განათლების პედაგოგთა ფორუმის ჩართულობით სამოქალაქო განათლების პედაგოგთა გადამზადების პროექტის განხორციელება დაიწყო. ამ პროექტის მიზანია პედაგოგთა პროფესიულ განვითარებას შეუწყოს ხელი ეკონომიკურ ფინანსური განათლების მიმართულებით, რაც მათ მისცემს საშუალებას მოსწავლეთა ასაკობრივი თავისებურებების გათვალისწინებით დაგეგმონ და განახორციელონ ინტერაქციული გაკვეთილები. პროექტის ფარგლებში შემუშავდა ტრენინგ მოდული დამხმარე სასწავლო მასალა მასწავლებლებისათვის, ასევე განხორციელდა ტრენერთა ტრენინგი, რომელიც თავის მხრივ მარტის თვეში 300-მდე, ხოლო წლის ბოლომდე სამოქალაქო განათლების 600-მდე პედაგოგის გადამზადებას ითვალისწინებს. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი ციფრული კომუნიკაციის გასწრთი პროგრამის შესახებ განცხადებების მიღებას იწყებს. პროგრამა შტატებში 2020 წლის ივნისშია დაგეგმილი და როგორც საქართველოში შეერთებული შტატების საელჩო ავრცელებს ინფორმაციას, კანდიდატები უნდა იყვნენ კომუნიკაციის სპეციალისტები, ჟურნალისტური სამეწარმეო ან აქტივიზმის გამოცდილებით ევროპიდან და ცენტრალური აზიიდან. პროგრამა შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი აფინანსებს და ორგანიზატორი World Learning-ია. პროგრამა უკვე 5 წელი არაც ხორციელდება და მასში მონაწილეობა ამ დრომდე 20-ზე მეტი ქვეყნის 100-ზე მეტ მონაწილეს აქვს მიღებული. ახლა კი ერთი ხელოვანი ადამიანი უნდა გაგაცნოთ, რომელსაც ბიზნეს იდეა გაუჩნდა და აქცია ერთგვარ შეუცქცევალ პროცესად მხატვრობის ქუჩაზე მშობლებისაგან დატოვებულ სახკარი წლების განმავლობაში ჩაკეტილი იყო და ერთ დღესაც იფიქრა, რომ შეიძლებოდა გაეკეთებინა რაღაც ახალი, ოღონდ მთავარ ხაზს არ სდებოდა. ნებისმიერ შემთხვევაში კავშირი ხელოვნებასთან უნდა ყოფილიყო. გადაწყვეტილება მიღებულია არტ ტურიზმის განვითარდება ქვეყანაში. ვახო სალარიძეს ნინი ლონგურაშვილი სტუმრობდა და ხელოვანის ისტორიას მისი სიუჟეტით მოგიყვებით. ამბის თხრობას სახლის ისტორიით დავიწყებს. სიუჟეტის თემაც ამ სახლს და მის წარსულს, გარემოს და იმ ამბებს უკავშირდება, რომელსაც 1982 წლიდან აქვს დასაბამი. აქ თავის დროზე, როცა მეპატრონეებს, ანუ მხატვრებს, თბილისის სახელმწიფო აკადემიამ ადგილი გადასცა, არაფერი არ იყო, სალიკლდე და თითქოს არანაირი პერსპექტივაც. აქაურობა 30 წლის განმავლობაში შენდებოდა და იხვეწებოდა. არ აკლდა არც სტუმრიანობა, თან ისეთი ამ ქუჩას, რომ ზუსტად მიესადაგება. ეს მხატვრების ქუჩაა და აქ მუდამ ხელოვანი ადამიანები მიდი-მოდიოდნენ.
ახლა უკვე ჩვენს დროში 2020 წელს ვახო სალაძემ, რომელმაც მხატვრების გარემოცვაში აიდგა ფეხი და იწყო საუბარი, შეიგრძნო ფერები და მოკლედ. ფუნჯის ენა მაშინ ისწავლა ერთხელაც გაიფიქრა და იქვე გადაწყვიტა. ეს სახლი უნდა შენარჩუნდეს, გადარჩეს და თავიდან გაცოცხლდეს. ბევრი ფინანსური პრობლემის მიუხედავად იდეამ გაიმარჯვა. დღეს მხატვრების ქუჩაზე ახალი სივრცე ჩნდება. მე როგორც ხელოვნების წარმომადგენელი მე მინდა ჩემი სიტყვა ვთქვა ტურიზმის განვითარებაში საქართველოში. ეს არის ხელოვნება. აქედან გამომდინარე ეს ორი სეგმენტი ხელოვნება და ტურიზმი თუ მოიყრის თავს ერთად წარმოჩინდება უნიკალური პროდუქტი, რასაც ქვია არტ ტურიზმი. აუცილებელია რომ რაღაცნაირი ხელშეწყობა ყველამ ხელი შეუწყოთ აი ამ პროცესს, იმიტომ რომ ეს არის შეუცვლელი პროცესი. იდეები სულ აქვს, მთავარია ფინანსები და სწორად აწყობილი ბიზნეს იდეა, რასაც ხელს მოკიდებს ყველაფერს ახალ სიცოცხლეს აძლევს. ოღონდ ამაზე ბევრს ფიქრობს, აწონდაწონის გაზომავს, ფერებს შუქჩრდილებს, ყველა ნიუანსს ზუსტად დაიჭერს, გაიხსენებს ბავშვობას და მერე ამ ყველაფერს ოთახებში ათავსებს. მოგონებებს თავის სასტუმროში უჩენს ადგილს. სასტუმროში, რომელიც არსაიდან 7 ოთახიან ხელოვნების ჰაბად აქცია, სადაც უკვე თავისუფლად დაიტევს 20 ტურისტს, ისე რომ არც ღვინოს მოაკლებს, არც ქართულ სამზარეულოს, ხედებითაც დაატკბობს და ბევრსაც მოუყვება ხელოვნებაზე. ქართულ მხატვრებზე, ჩვენს ტრადიციებზე და ძველი თბილისის ხილსაც მარტივად დააჭერინებს. შეგვიძლია შევიხედოთ. ეს არის ზუსტად ის მომენტი, როცა ჩვენ ფანჯრიდან ვიხედებით გარეთ. და აქედან მოჩანს მოკლედ ის ეზო, ძველი თბილისის ეზო, ტრადიციული, სადაც თაობები იზრდებოდა და სადაც მოკლედ ხდებოდა ძალიან საინტერესო ამბები რა. იქ იყო ურთიერთობა, იქ იყო სიყვარული, იქ იყო ყოველივე აი ეს. ჩემს სახლში თითო ამ კონკრეტულ ოთახში გადმოვეცი აი ეს ინტიმი ძველი თბილისის ეზოსი და ყოფის და გავანაწილე სახლებად, შენობებად. მინდა მცირეოდენი აი ამ კონკრეტულ სახლზე ვთქვა. ნუ ამ ადამიანს აქვს თავისი წინაპრის ფოტო, რომელიც იცქირება ესე ბაბუა, კატა და ასე შემდეგ. ამ ადამიანს მოკლედ ვინც აქ იცხოვრებს, მას აქვს თავისი კონკრეტული ყოფა და ნუ ასევე მას აქვს ტელევიზორი და მე მინდა რაღაცა ეს ვთქვა, ხდებოდა რა ხშირად, იმიტომ რომ მე კოტემესხის 8 ნომერში მთაწმინდაზე დავიბადე, გავიზარდე და მეზობლის ტელევიზორი ხშირად ვიყურებია მაგალითად ჩემი მოპირდაპირე სახლიდან და ზუსტად აი ეს არის ურთიერთობა და ნუ ასევე აი ეს ძველი საინფორმაციო ესეთი მესენჯერი ესე ვიტყვი რა ძველი სტილის ეს ამას ვიყენებდით სარეცხისთვის თავისთავად და საშუალება გვაქვს ასევე წერილი გადავცეთ გადმოვცეთ უკვე აი ამ ორ ადამიანს შორის არის კონტაქტი არის ის ურთიერთობა ისინი ჩართულები არიან და შემდეგ მინდა აი ამაზე ვთქვა ესეც ძალიან საინტერესო კუთხეა ეს არის მეორე სართულზე ავალთ აქ და დავინახავთ რომ აი აქ გვაქვს საძინებელი სადაც მოისვენებს ეს ჩვენი სტუმარი და რომელიც თავისთავად ჩაერთვება ამ პოლემიკაში ურთიერთობაში იმ ყოფას ვაჩვენებთ და ამშვენებელს რაც ხდებოდა ძველ თბილისში და რაც ხდება ძველ თბილისში ისინი იქნებიან მონაწილე იმ ამბის, იმ ისტორიის და იმ ლეგენდის რა, რასაც ძველი თბილისი და ეს ყოველნაირი სილამაზე ქვია. ყველაფერი კი თავის დროზე ამ სახლში ჩაკეტვით და ბევრი ფიქრით დაიწყო. 12 წლიანი პაუზის შემდეგ გადაწყვიტა, რომ ეს სახლი ყველაზე ხელშესახებ მუზეუმად უნდა ექცია. მოწყდა რეალობას და შექმნა თავის მიკროსამყარო, სადაც ყველა ადამიანს ეპატიჟება ყველანაირი ხედვით, შეგრძნებით, პროფესიით. აქ მთავარია მოხვიდე და მერე აქაურობა იმუშავებს შენს ემოციებზე. ფიზიკური პორტალი დავარქვი ამ სივრცეს. აქ გამოყენებულია და ეს არის რაზეც დგევარ ეს არის მაგნიტური ქვიშა და ასევე დატანილია მილები ანუ წყალია ქვეშ რაც ატენიანებს აი ამ კონკრეტულ ქვიშას როგორც კი ვდგევდით მოკლედ ცენტრში და თვალით უყურებთ აუს ანუ წყალს აზრი გვიჩნდება ფიზიკური რომ ჩვენ ვიმყოფებით სხვაგან. როგორც კი მომემზადებით, ანუ განწყობას შევიქმნით, თვალს დავხუჭავთ და შიშველი ფეხით, ანუ შევეხებით აი ამ კონკრეტულ ქვიშას
ინფორმაცია მაშინათვე ტვინში გაიელვებს, ეს არის ალბათ ფიზიკურად 60%, რაც საშუალებას გაძლევს, რომ წარმოიდგინონ, რომ შემნიმყოფები ზღვისპირეთში. მამის დაწყებულ საგრძელებს და იმედს არ კარგავს, რომ ეს ადგილი ამ იდეით არტ ტურიზმში საკუთარ წვლილს შეიტანს. არ შეუშინდა იდეას და შექმნა ადგილი, სადაც აქვს ამბიცია მსოფლიოს მოუყაროს თავი. ბევრს ფიქრობს სახელზე. ეს არც ჰაბია, არც ბუტიკი. ეს სულ სხვა განზომილებაა. ურთიერთობებზე, შეგრძნებებზე და ემოციებზე თამაშის ხელოვნება. ეს დასაწყისია მხატვრების ქუჩის სულ სხვა გაცოცხლება. ეს ახალ ისტორიას დაწერს 140 წლის შემდეგ გაცოცხლებულ ისტორიას კი საქმიანებმა დილან ვაზისუბანში ჩააკითხა. სულხან ჭავჭავაძის მიერ შექმნილ ისტორიულ სასახლეში მაღალი კლასის სასტუმრო ვაზისუბნის მამული უკვე გაიხსნა. ისტორიას, რომელსაც თავადი ჭავჭავაძეების სასახლე მარანი და უნიკალური ენდემური ჯიშებიდან მიღებული საუკეთესო ღვინო 1000 წლების განმავლობაში ინახავს, ნინი ლონგურაშვილმა ვიდრე ადგილზე ჩავალთ, გადაწყვიტა, რომ სიუჟეტით მოეთხრო. ამბებს მასპინძლობაზე უკვე ჩვენი სტუმარი გაგვიზიარებს. გიორგი გორსანტია ვაზისუბნის მამულის გენერალური მენეჯერი შემოგვიერთდება საქმე ინდიკის ეთერში რამდენიმე წუთში. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გალფში პრიზების სცენა. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 30 ლარის შენაძენზე მიიღე მომენტალური გათამაშების 1 ბილეთი. გადაფხიკე და დაიჭირე 20000 პრიზიდან ერთ-ერთი. თამაშდება 12 აიფონი, 12 ტელევიზორი, მარშალის 12 დინამიკი და 12 ყურსასმენი. ასევე გათამაშებაშია 1000ობით სხვა პრიზი, უფასო საწვავი, გალფ კლუბის ქულები, ჰოთ-დოგ მენიუ, ყავა და უამრავი აქსესუარი. აირჩიე გალფი, ჩაიფიქრე და მოიგე. მიიღე და გააგზავნე ამანათი საქართველოს პოსტით საუკეთესო ფასად. საბერძნეთი 1 კილოგრამი 1.5 ევრო, იტალია 1 კილოგრამი 2 ევროდან, ესპანეთი 1 კილოგრამი 3 ევროდან. ყოველთვის შეგიძლია გაუგზავნო განსაკუთრებული ამანათი საყვარელ ადამიანებს. საქართველოს პოსტა ემიგრანტებისთვის. პირველად საქართველოში სარემონტო მასალების აუთლეტ ზონა. შეიძინეთ კერამიკული ფილები, შიდა და გარე კარები, ბუნებრივი ქვები, აბაზანის აქსესუარები 70%-მდე ფასდაკლებით. ზოდი გაარემონტეს სიყვარულით. წინასაახალწლო გრანდიოზული შეთავაზება NBG Beach პანორამაში. ბინები წინასწარი შენატანის გარეშე, ბინების ზღვის და მთის ხედებით, კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზის სახურავზე. NBG Beach პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. შარლის ტერონი, ნიკოლ კიდმანი, მარგო რობი, დრამაში სკანდალი. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. გუგლ შემატკივროთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულ შემატკივრობთ ერთმანეთს. რადგან გვჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი ზედაზენი, ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი, აბარა. რატომ მოგვიყვანეს წეროებმა და რომელ კომბოსტოში გვიპოვნეს? შეუძლია თუ არა ბავშვის ფსიქიკაზე დამაზიანებლად იმოქმედოს უწყინარმა ზღაპრებმა? რა ასაკში და რა ფორმით უნდა ვესაუბროთ ბავშვებს სქესობრივ საკითხებზე? რატომ ეუხერხულებათ პედაგოგებს ამ თემაზე გაკვეთილების ჩატარება და საერთოდ საჭიროა თუ არა სქესობრივი განათლების მიღება სკოლებში? მსჯელობთ პირველამდე.
პირველ მასშტაბურ კონკურსს საქართველოში 2019 წლის საუკეთესო საჯარო სკოლის გამარჯვებული დირექტორი ხავს. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრმა 3 ფინალისტი გამოავლინა. პროექტის მთავარი კრიტერიუმები, ჟიურის შეფასებები და შედეგები, ორგანიზატორები და სკოლის ლიდერი მენეჯერი სტუმრად პირველამდე. ჩრდილოეთ იტალიაში დაფიქსირებული კორონავირუსის ეპიცენტრი ევროპაში. გარდაცვლილი 7 ადამიანი და დაინფიცირებულთა რაოდენობა, რომელიც ბოლო 3 დღეში 229-მდე გაიზარდა. სახელმწიფოს შეზღუდვები ლომბარდიისა და ვენეტოს რეგიონებში. დახურული სკოლები, ტურისტული ზონები, გადადებული სპექტაკლები და ტომ კრუზის შეუსრულებელი მისიის ახალი ფილმის ჩაშლილი გადაღებები იტალიაში, რომელიც გაურკვეველი ვადით გადაიდო. პირდაპირი ჩართვა მილანიდან. კიდევ ერთი ტელევიზია ხელისუფლების ანგარიშზე. ეს იყო ქვეყნის დემოკრატიისთვის უკან გადადგმული ნაბიჯი. კიდევ ერთი კრიტიკული მოწოდება ხელისუფლების მისამართით. გადმოცა ივანიშვილმა პოლიტიკა წასვლა არა, უბრალოდ უნდა ესე ვთქვათ აბაროტების დაწევა. ოპოზიცია ციხიდან და ოპოზიცია გაერთიანებული მაგიდიდან. ჩვენ კომპრომისული ვერსია დავდეთ მოლაპარაკების მაგიდასთან. რეპრესიები არ უნდა ეწყო. ამაზე დათანხმება ნიშნავს, რომ ჩვენ უბრალოდ გავყიდეთ ჩვენი ხალხის მოთხოვნა. რა სიზამს ხელისუფლება, როგორ შეასრულებს ბოლო განაპირებს, რომელიც საერთაშორისო პარტნიორებს მისცა. ვის რესურს პოლიტმეტრში დღეს. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში და ვიცით თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ სადაც საჭიროა ის მოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან. ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. დღის ამბები, მე ვარ ჟურნალისტი დიანა დრაპაიძე. ჩვენი დაანონსებული შეხვედრა შედგა. დაგვისახელოთ თქვენი 3 ჯგუფელი. თქვენ ფიქრობთ, რომ დაცვა გჭირდებათ? აზრი არა. იმპერატორიასთვის სააკაშვილი არ არის პრიორიტეტების ჩამონაცვალი. ხო ვერ გავიგე. შეეწყვეტა. ისინი ერთნი არიან. სისტემას ყავს ავტორები, სისტემას ყავს მსახურები. ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა. თუ მიიღეთ მისი მილოცვა, ალახს რატო ისვრია? დამნაშავეები უნდა დაისაჯონ, ვიდაოდ ყველაფერზე დრო გვაქვს. სიმბოლო დღევანდელი აქციის არ ვარ სოფისკეს. მოთმინებას მიზომავენ. ქართველო ხალხო. სახელმწიფო ეს მე ვარ, ოქტომბრელების ნიშანი მოერგო ოლიგარქს. ყოველ დღე დღის ამბები 2-ზე და 4-ზე. კახეთში სულხან ჭავჭავაძის მიერ შექმნილ ისტორიულ სასახლეში მაღალი კლასის სასტუმრო ვაზისუბლის მამული გაიხსნა. ეს ამბავი 140 წლის შემდეგ ხელახლა გაცოცხლებული ისტორია, რომელსაც თავადი ჭავჭავაძეების სასახლე მარანი და უნიკალური ენდემური ჯიშებიდან მიღებული საუკეთესო ღვინო ათეული წლების განმავლობაში ინახავს. ეს ისტორია კახეთში მდებარე სოფელ ვაზისუბანში. ნინი ლონგურაშვილი სტუმრობდა ამ სასტუმროს, რომელიც სრულად არის რესტავრირებული და სტუმრებს ყოველდღურად ელოდება. ჩვენ გავაცოცხლეთ და აღვადგინეთ მამული და ეს ყველაფერი გავაკეთეთ ისე, რომ თავდაპირველი იერსახე შევინარჩუნეთ და გავაგზავნეთ ის ისტორია, რომელსაც აქაურობა 1891 წლიდან ინახავს.
ალბათ ფიქრობთ, რატომ ავარჩიე ეს ჰანგები კახური სიუჟეტისთვის. ამ იდეას მარტივი პასუხი აქვს. ვანო სარაჯიშვილი აი ამ კონკრეტულ აივანზე ალიონს ხშირად ეგებებოდა ხოლმე და ამბობდა: სულხანთან სულ სხვანაირად თენდებაო. და ეს სიტყვები 2020 წელს კიდევ ერთხელ დადასტურდა. მართლაც სხვანაირად თენდება. ცოტა იუმორსაც თუ მივაყოლებთ და არ გვიწყენთ, მზე საქართველოში ყველაზე საოცრად ვაზისუბნის მამულის ხედზე ამოდის. აქაურობა ამ სახით დაუღალავი შრომის და ბევრი ფიქრის შედეგია. შემქმნელები მამულს ასე უყურებენ, ძველი და ახალი. ის რაც კარგია, უნდა შენარჩუნებულიყო. ამიტომაც ვაზისუბანი მხოლოდ სასახლე არ არის. აქაურობა მე-19 საუკუნის ისტორიის გაგრძელებაა, რომელიც 130 წლის განმავლობაში დაპაუზებული იყო. კომპანია ვაზისუბნის მამული მე-19 საუკუნეში შექმნილი შატოს აღდგენის იდეით დაფუძნდა. ამ იდეის უკან კი ბიზნესმენები მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე დგანან. შეისწავლეს ისტორია და ითვალეს ჰექტრებზე გადაჭიმული ბაღი, ვენახი, გამოიკვლიეს საუცხოო ღვინის ტექნოლოგია, გაზომეს, აწონდაწონეს, დაითვალეს, დაიანგარიშეს და აღადგინეს. აღადგინეს ისე, რომ ყველაფერი ძველი შენარჩუნდა და დაემატა ახალი. აქ ახალსაც თავის ისტორია აქვს. აქ ყველა სკამი, მაგი და კარადა, აუქციონით შეძენილი თუ შემორჩენილი და მერე რესტავრირებული თავის ამბებს ყვებიან. თითოეული დეტალი იქნება ეს კარადა, ხალიჩა, მაგი და თუ სკამი თავის ისტორიას ატარებს და კარგად ჩდება რეალურად და კარგად კრავს იმ ისტორიას, რაც ამ სასახლეს აქვს. ვეცადეთ მაქსიმალურად გაგვიცოცხლებინა ის აურა, რაც თავის დროზე ამ სახლში სუფევდა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო თავდაპირველი იერსახის შენარჩუნება, აქედან გამომდინარე დიდი ხნის განმავლობაში დიდი გუნდი პროფესიონალების, როგორც ადგილობრივი, ისე მოწვეული, მუშაობდნენ როგორც ინტერიერზე, ისე სხვადასხვა მიმართულებით. ავეჯი რაც არის ოთახებში შეძენილია სხვადასხვა აუქციონებზე და ასახავს მე-18 და მე-19 საუკუნეების რეალობას. ერთ-ერთი რისი გამორჩევა შემიძლია არის 1793 წლის კარადა, რომელიც ინგლისიდან ჩამოვიდა და აუქციონზე იქნა შეძენილი. და კარგად ჯდება სასახლის თლიან კონცეფციაში და სასახლის ისტორიაში და რაც იყო ჩვენი ჩანაფიქრი პრინციპში წარმატებით იქნა განხორციელებული. სასტუმროს სასახლეს, რომელზეც დაუსრულებლად შეიძლება საუბარი, ის ადამიანები სტუმრობენ, ვისაც ჭიქა ღვინით ხელში აქაური გარემოს სრულად შეგრძნება შეუძლია, ვინც შრომის ფასი იცის და ვისთვისაც გარემოს ეს ზუსტად მორგებულ დიზაინს მნიშვნელობა აქვს. სხვადასხვა ფერებით გაწყობილი მყუდრო ოთახები, ნაფიქრი და ერთმანეთისგან სრულად განსხვავებული ინტერიერი. ეს კედლები უძველეს ისტორიებს ინახავენ. ამ ოთახებში საზოგადო მოღვაწეები რჩებოდნენ და არც იუბილეებს უშინდებოდნენ. ედო დარწმუნებული ვარ, ჩემო ოპერატორმა ეს ამბავი არ იცის. შენ იცი, რომ ეს დიდებული სასახლე ძალიან ბევრ ისტორიასთან ერთად ერთ მაგარ ამბავსაც ინახავს? სხვათა შორის, იაკობ გოგებაშვილმა ის სწორედ აქ, სადაც ახლა მე ვდგავარ, 50 წლის იუბილე გადაიხადა. აი ასეთი სასურველი ადგილია ვაზისუბნის მამული. ბევრი მოგონებით, საუცხოო ღვინით, სამზარეულოთი და რაც მთავარია, ბაღებით და ამ ბაღებზე გადმოფენილი კავკასიონით. ჩვენ გაგვიმართლა, რომ მამულებიდან ასეთი პანორამა გადაგვეშალა. კავკასიონი ასე ხელის გულზე მოსჩანდეს ხომ იშვიათობაა. ამიტომაც შანსი ხელიდან არ გავუშვით და გიორგი ამჯერად საუკეთესო ხედზე ჩავწერეთ. ამ ხედით ტკბობა უკვე ყველას შეგვიძლია. ეს შანსია, რომელიც აუცილებლად უნდა გამოსცადო. ტერიტორიიდან იშლება ულამაზესი ხედები კავკასიონზე, ალაზნის ველზე და ჩვენს ვენახებზე, სადაც გაშენებულია ენდემური ქართული ჯიშები, ისეთები როგორც არის აფერავი, კახური მწვანე ხიხვი, ქისი და რქაწითელი. სასახლეს გარშემო აკრავს ტყე-პარკი, სადაც შენარჩუნებული 100-წლოვანი უნიკალური ხეები. მამულში ჩამოსულ სტუმრებს აქვთ შესაძლებლობა ნახონ 140 წლის წინანდელი მარანი, რომელიც თავიდან ბოლომდე არის აღდგენილი და აგემოვნონ ჩვენი ვენახებიდან მიღებული ყურძნისგან დამზადებული უნიკალური ქართული ღვინოები და შეუსაბამონ ადგილობრივი პროდუქტებისგან დამზადებულ უგემრიელს კერძებს. ჭავჭავაძეების მიერ მე-19 საუკუნეში შექმნილი გამორჩეული არქიტექტურის სასახლე და მამული, რომელიც ქართული ღვინის გენეტიკურ მეხსიერებას ინახავს, დღეს უკვე იმ ადამიანებს ელოდება, ვისაც ვაზისუბნის მამულის უნიკალური ღვინით, სასახლით, ბაღით, ვენახებით, კახური გამორჩეული სამზარეულოთი ტკბობა და ახალი გამოცდილების მიღება სურს. ეს არის შემქმნელების სურვილიც. ეწვიოთ და ჩვენი მოყოლილი ამბები თავად გაიზიაროთ. ამ ადგილზე ისტორიული წყაროები ძალიან ბევრს ყოფიან და როგორც არ უნდა ეცადოთ, ყველა ამბავს ვერც ამ გზით მიაკვლებთ. საუკეთესო საშუალება, როგორც ამობენ, შენი ისტორიის შექმნა და ისიც ადგილზე ჩაკითხებით. რას დაგახოდრებენ სტუმართმოყვარე კახეთში, ამას სტუმარი მოგვიყვება მართალია ისეთ ხედს ვერ შევთავაზებთ ფონად, როგორც ადგილზე, მაგრამ საინტერესო ამბები კიდევ დაგვრჩა. გიორგი ორსანტია ვაზისუბნის მამულის გენერალური მენეჯერი არის ჩვენთან სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად.
რას თავაზობთ ადგილზე ჩასულ სტუმრებს? მე მგონი ხედებით ბევრის ნახვის შესაძლებლობა იქნება და ძალიან დიდი ისტორიის ადგილზე ხელი შეხების პირდაპირ განატანითი მნიშვნელობით, მაგრამ თქვენი კონცეფცია რას უკავშირდება ამ სასტუმროსთან დაკავშირებით? ესეთი ტიპის სასტუმრო არ მგონია რომ ბევრი იყოს ქვეყნის მასშტაბითაც კი არამხოლოდ რეგიონში. როგორც სიუჟეტში იყო ნათქვამი, ეს არის მე-19 საუკუნის ქართული ხუროთმოძღვრების ნამდვილი ძეგლი, რომელიც სრულად იქნა აღდგენილი ჩვენს მიერ, რაც ბუნებრივია დროში მოგზაურობის საშუალებას აძლევს ჩვენთან ჩამოსულ სტუმრებს. გარდა ამისა, ის უნიკალური ტყეპარკი, რომელიც გარშემო არის შენარჩუნებული სასახლის, გაშენებული და აღდგენილი ვენახები, ვენახებისგან მიღებული საუკეთესო ხარისხის, მაღალი ხარისხის ქართული ღვინო, ხედები ალაზნის ველზე, ჩვენს ვენახებზე და კავკასიონზე, ადგილობრივი პროდუქტებისგან დამზადებული უგემრიელესი კერძები, ეს ყველაფერი ერთად აღებული არის ის, რაც თავაზობთ და გამოარჩევს ვაზისუბნის მამულს. გიორგი, ამ ყველაფრის ფონზე მართლაც ვზანებთ, ეს კონკურენტული უპირატესობები ჩამოთვალეთ თქვენ, სხვა როგორ ხა კომპლექსებისგან განსხვავებით, რომელიც არსებობს სხვადასხვა ფორმით კახეთშიც და სხვაგანიც, მაგრამ რა საფასო სეგმენტია რეალურად ეს? მათ შორის მაინტერესებს ღვინის ნაწილიც, რეალურად რა საფასო სეგმენტში ოპერირებთ, როგორც კომპლექსიდან გამომდინარე, ასევე ოთახების რაოდენობის მიხედვით თუ იმშელებთ, ეს არ არის ისეთი მოხმარების თქვა ადგილი, სადაც შეიძლება ძალიან ბევრი სტუმარი ერთად სულ 19 ნომერია სასახლეში. ეხლა ვიმყოფებით სატესტო რეჟიმში, აქედან გამომდინარე ფასები შედარებით დაბალია. დღეის მდგომარეობით ოთახის საშუალო ფასი არის $130 ფარგლებში, თუმცა სამომავლოდ მოთხოვნიდან და სეზონურობიდან გამომდინარე ბუნებრივია ფასები გაიზრდება. რაც შეეხება ღვინოს, ვაჟის მამული არის პრემიუმ ხარისხის ღვინოების წარმოებელი, შესაბამისად ღვინის ნაწილშიც მაღალი ფასები გვაქვს შედარებით. აი რა ტიპის დამსვენებელი შეიძლება ჩამოვიდეს? ფასის მიხედვით გასაგები არის, ეს ვისთვისაც შეიძლება იყოს ხელმისაწვდომი, მაგრამ რას ახოდრებთ ადგილზე? ანუ ეს არის ადგილი მხოლოდ დასვენებისთვის, განტვირთვისთვის თუ არის შესაძლებლობა სხვა აქტივობებისათვის? კახეთში ბევრი აქტიური ადგილი არის, რომელიც შეიძლება თქვა ერთის მხრივ დარჩენისათვის გამოიყენო ესუნის მამული და სხვა მიმართულებით, იგივე თუნდაც სამუშაო ვიზიტისას სხვა ნაწილში იყო აქტიური და შემდეგ მიაბო უქმეები არაჩვეულებრივ გარემოში, მაგრამ თქვენ ამ კომპლექსში რა შეთავაზებას უკეთებთ? ვაზისუბნის მამულში ჩამოსულ ადამიანები ძირითადად ჩამოდიან განტვირთვისთვის, დასვენებისთვის, მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მისაღებად, დასაფიქრებლად და აი მხედებით და უგემრიელესი სამზარეულოთი და ღვინით სრულად რელაქსაციო გარემოა შექმნილი. კი, სრულად რელაქსაციო გარემოა შექმნილი. თან რაღაცა მოკლე ვთქვათ ვიზიტები და ჯგუფებითაც შეიძლება ჩამოსვლა და რაღაცების დაორგანიზება სადგილზე. რამდენად ღია თქვენი აზრით, როგორც ამ შემთხვევაში კომპანიის და კომპლექსის გენერალურ მენეჯერს გეკითხებით, ოჯახებისთვის საინტერესო ეს ადგილი? ოჯახებისთვისაც საინტერესოა, მათ შორის ანუ ეგ სეგმენტიც იოლადად მოისაზრება ჩვენს მიზნობრივ სეგმენტში ოჯახებიც. გიორგი, რა ხდება რეკლამირებასთან დაკავშირებით? იგულისხმება აქვს თუ არა კომპანიას გათვლილი, ანუ არის თუ არა პირადად თქვენ სტრატეგიაშიც მისი რეკლამირება მათ შორის უცხოეთში, იმიტომ რომ ამ ტიპის ბუტიკური მაინც კომპლექსები ძალიან იზიდავს განსაკუთრებით სტუმრებს და უცხოელ სეგმენტს. კი, სამომავლოდ გეგმავთ უცხოურ ბაზარზე რეკლამირებას, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ დიდი ხანი არ არის, რაც გავიხსენით, ჯერჯერობით ადგილობრივ ბაზარს და ადგილობრივ მომხმარებელს ვეცნობით, თუმცა მომავალში აუცილებლად ვაპირებთ, რომ ქვეყნის ფარგლებს გარეთაც გავიტანოთ. მე ღვინოსაც მინდა დავუბრუნდე, იმიტომ რომ კარგი შესაძლებლობაა ამ თემაზე საუბრის. ის ღვინო, რომელიც ადგილზე იწარმოება, დაახლოებით რა რაოდენობის შეიძლება იყოს, რა სახის ღვინოებს შესთავაზებთ, იმიტომ რომ უცხოელებისთვისაც საინტერესო, როცა ერთის მხრივ ისტორიის გაცნობის შეძლება ეძლევა და მეორეს მხრივ საქართველოსთვის მნიშვნელოვანი და ამავე დროს დამახასიათებელი პროდუქტის ღვინის დაგემოვნების შესაძლებლობა უჩნდებათ. თქვენი მამულებიდან მიღებული მოსავალი რამდენი სახის ღვინოს თავაზობს?
ამ ეტაპზე ქვევრის ღვინის ნაწილში თავისუფლ მომხმარებელს საფერავით გაწითელი კახური მწვანე, ხიხვი და ქისი, ქვევრის ღვინოები, სულ მთლიანი მოცულობა არის დაახლოებით 40 ტონა. აი ეს არის რასაც სტუმრებს ეყავთ. არა მარტო. ნუ ყოველ შემთხვევაში გადგზზე ბევრი უნდა ჩავიდეს. გიორგი, წარმატებები კიდევ ბევრს გავიგებთ. ვაზის უბნის მამულებზე გიორგი კორსანტი ავსტუმრობდა, იგი ვაზის უბნის მამულის გენერალური მენეჯერი გახლავთ, წარმატებებს უსურვებთ ამ წამოწყებას, ამ ახალ არაჩვეულებრივ ალაგს კახეთში და კიდევ ბევრ ისტორიას გადმოგცემთ ამის შესახებ. ბევრ ისტორიას შექმნიან სტუმრები გარიზონებული ვარ ამ მამულებში. ჩვენ კი საინტერესო ამბებისათვის უკვე შემდეგი სტუმრების მისაღებად ვემზადებით. მომავლის ისტორიის შესაქმნელად ბევრი საინტერესო წამოწყება და ბიზნესი იყრეს ჩვენს ეთერებში თავს. რამოთ აღიაშვილმა ამ ჯერზე Tripify-ის გაცნობა გადაწყვეტა, გვარწმუნებს, რომ ამ აპლიკაციას თითოეულის ბიუჯეტი ის ინტერესის გათვალისწინება შეუძლია და ოპტიმალურ გადაწყვეტილებაშიც დაგვეხმარება. როგორ ამას მასთან ერთად გავარკვევთ, მისი სტუმრები დღეს ნიკოლოზ წაქაძე და ლუკა ჯაჯანიძე Tripify Co-ს დამფუძნებლები იქნებიან. მოიგე 25,000 ლარი რამდენჯერაც ამოვაშენი ბილეთი $5-დან 28 თებერვლიდან ითამაშე იგითის სლოტები და ყოველ კვირას მოიგე შეზღუდვების გარეშე ბეთლაივი გაერთი შენს გემოზე. საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. გადასნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადაწყვიტე და უბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხი ჯიშე გიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. სიახლე ევროპაბეტზე. გამოსცადე ახალი კრიპტოთამაში DICE. აირჩიე რიცხვი, დადე ფსონი მეტი ან ნაკლებზე და მოიგე სწრაფი ფული ევროპაბეტზე. ჰაუკის ბრენდის ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. აირჩიეთ გერმანული ხარისხი თქვენი პატარებისთვის. მისამართი: ნუცუბიძის 77. თბილისი მოლის მესამე სართული. საქართველოს ეროვნული ლოტარია. 30 მილიონამდე საპრიზო ფონდი. მოგების ყველაზე მეტი შანსი. მოიგე 50 ან 20,000 ლარი მომენტალურად. სამი შანსი, 7-იანი, ფარაონი, ჯოკერი, საახალწლო და ოქროს საწმისი. მოგება შენია. საქართველოს ეროვნული ლოტარია. საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად $1 ფასი 2 ლარი და 79 თეთრია, ევრო 3 ლარი და 2 თეთრად შეიძლება და დიდი ბრიტანეთის გირვანქა სტერლინგის ფასი 3 ლარი და 73 თეთრის ფარგლებშია. პარლამენტი მიმდინარე კვირიდან ვაჭრობაში ანტიდემპინგური ღონისძიებების შემოღების შესახებ კანონპროექტის განხილვას გეგმავს. პირველი მოსმენა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზეა ჩანიშნული. ნარჩენებით გარემოს დაბინძურებაზე ჯარიმები მკაცრდება. შესაბამისი საკანონმდებლო ინიციატივა უმრავლესობის წევრებს გოგა გულურდაოს და სულხან მახათაძეს აქვთ წარდგენილი. პროექტს პარლამენტი დაამტკიცებს და ამ პროექტის მიხედვით 2 კილოგრამამდე ნარჩენით გარემოს დანაგვიანება, მათ შორის სიგარეტით 100 ლარის ნაცვლად 200 ლარიან ჯარიმას გაითვალისწინებს. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ ბარკალაი ამბობს, რომ ჯერჯერობით მთავრობა არც იტალიის და არც ევროკავშირის სხვა ქვეყნებთან მიმართებით მოგზაურობის შეზღუდვის წინადადებებს არ განიხილავს.
იანვარში კომერციული ბანკების მიერ გაცემული სესხების მოცულობა კი წინა თვესთან შედარებით შემცირებულია, მიზეზი უცხოური ვალუტის დაკრედიტების კლებაა. ეროვნული ბანკის მონაცემების თანახმად კომერციული ბანკების მიერ გაცემული სესხების მოცულობა 2020 წლის იანვარში წინა თვესთან შედარებით 3,10,000 ლარით არის შემცირებული და 1 თებერვლისათვის 31,920 მილიონი ლარი შეადგინა. ლარი გამყარების ტენდენციას ინარჩუნებს 1 დოლარის ფასი 2 ლარი და 79 თეთრია, ევრო 3 ლარი და 2 თეთრის ფარგლებშია და ბრიტანული გირვანქა სტერლინგი 3 ლარი და 62-63 თეთრი ღირს დაახლოებით. რატომ ყარდება ლარი? ამაზე ბიზნეს ცალსახად მზაპასუხი არ აქვს. ICC ინვესტორთა საბჭოს შეხვედრაზე გაკეთებული კომენტარების თანახმად კონკრეტული მიზეზი თუ რატომ შეიძლება ეროვნული ვალუტა გამყარების ტრენდს აჩვენებდეს ბიზნესმენებისათვის უცნობია. ამბობენ, რომ სიტუაცია გარკვეულწილად ხელოვნურად შექმნილს გავს და არსებული კურსი დიდხანს ფიქრობენ, რომ არ შენარჩუნდება. გულწრფელად რომ გითხრათ, არ ვიცი თუ რატომ მყარდება ლარი. თუმცა ეს მყისიერი გამყარება ძალიან ხელოვნური მეჩვენება და არ ამგონია ეს მდგომარეობა დიდხანს შენარჩუნდეს. მაშინ, როდესაც ეროვნული ბანკი კომპანიებს მოუწოდებს დოლარი ერთბაშად არ შეიძინონ, რათა არ მოხდეს ლარის დევალვაცია, უცნაურია მსგავსი გამყარება. ლარი ბოლო რამდენიმე თვეა პერმანენტულად მყარდება და სტაბილურდება. ზოგადად ვალუტის კურსში ძალიან დიდი მნიშვნელობა პირდაპირ უცხოური ინვესტიციებს აქვს. ასევე ტურიზმის სექტორის ზრდასაც, რომელმაც ბოლო პერიოდში ძალიან კარგი რიცხვები აჩვენა. ეს ყველაფერი ისეთ ქვეყანაში, როგორც საქართველოა, დიდ როლს თამაშობს. იანვრის შემდეგ ტურისტების რაოდენობა მომატებულია, რაც დამაიმედებელია. გარდა ამისა, წელს საქართველოში არჩევნებია და ლარის კურსზე ეს დიდ გავლენას მოახდენს, ასევე ეკონომიკაზე და ზოგადად ქვეყანაზე. პარლამენტი მიმდინარე კვირიდან ვაჭრობაში ანტიდემპინგური ღონისძიებების შემოღების შესახებ კანონპროექტის განხილვას იწყებს. პირველი მოსმენა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზეა ჩანიშნული. კანონპროექტის ავტორი ეკონომიკის სამინისტროა. ანტიდემპინგურ კანონმდებლობასთან დაკავშირებით ყოველთვის არის კითხვა, რომ შეიძლება ის იყოს ქმედითი და რა ბერკეტი ექნება რეალურად ხელისუფლებას. პროექტის თანახმად, მაგალითად, თუ რომელიმე პროდუქტი საქართველოში მის ღირებულებაზე დაბალ ფასად იყიდება, ანუ წარმოებელ ქვეყანაში მსგავსი პროდუქტის საბაზრო ფასზე იაფად, ამ შემთხვევაში მთავრობა მის ხელთ არსებულ ბერკეტებს აამოქმედებს და გარკვეული მოკვლევის შემდეგ იმპორტიორს წინასწარ ან სპეციალურ ანტიდემპინგურ ტარიფს დაუდგენს იმ ზიანის ასანაზღაურებლად, რაც ბიუჯეტს მიადგა. ადგილობრივი პროდუქციის დასაცავად წინასწარი ტარიფი მხოლოდ მაშინ გამოიყენება, როცა კონკურენციის სააგენტო ჯერ სწავლობს, რეალურად აქვს თუ არა ადგილი დემპინგს, რაც შეეხება სპეციალურ ტარიფს, ეს უკვე დემპინგის დადასტურების შემდეგ დაწესდება კონკრეტული იმპორტიორისათვის. ვადებთან დაკავშირებით კანონპროექტის ჩანაწერი შეგვიძლია მოვისმინოთ როგორი არის. წინასწარი ანტიდემპინგური ტარიფი უნდა იქნას გამოყენებული დროის შეძლების დაგვარად მოკლე პერიოდის მანძილზე, რომელიც არ უნდა აღემატებოდეს 4 თვეს ან შესწავლის ორგანოს გადაწყვეტილებით ექსპორტიორთა თხოვნის საფუძველზე, რომლებიც წარმოადგენენ ვაჭრობის მნიშვნელოვან ნაწილს, იმ პერიოდით, რომელიც არ აღემატება 6 თვეს. სპეციალური ანტიდემპინგური ტარიფი შემოიღება საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით, იმ ოდენობით და ხანგრძლივობით, რომელიც აუცილებელია შესწავლის ობიექტის მიერ, ადგილობრივი ინდუსტრიისთვის მიყენებული ზიანის აღმოსაფხრელად. სპეციალური ანტიდემპინგური ტარიფი შემოიღება არაუმეტეს 5 წლით, რომელიც აითვლება ამგვარი ღონისძიების შემოღების დღიდან. იმ შემთხვევაში, თუ პარლამენტი ვაჭრობაში ანტიდემპინგური ღონისძიების შემოღების შესახებ კანონპროექტს დაამტკიცებს, კანონი კონკურენციის სააგენტომ უნდა აღასრულოს. ამისთვის უწყებას ანტიდემპინგის დეპარტამენტის შექმნა და კადრების დამატება მოუწევს, რისთვისაც მომზადებული კანონპროექტის მიხედვით სახელმწიფო ბიუჯეტიდან 422,000 ლარი გამოიყოფა. მზად არის თუ არა სააგენტო ახალი დეპარტამენტის შესაქმნელად და მოიწია თუ არა ამისთვის კადრები, ეს სააგენტოს ხელმძღვანელს ვკითხავთ. ირაკლი ლექვინაძე ამბობს, რომ საკადრო რესურსის მოსაძებლად უწყებას კანონის მიღების შემდეგ გონივრული ვადა დასჭირდება. გარკვეული სტრუქტურული ერთეული, რომელიც უნდა გაჩნდეს კონკურენციის სააგენტოს თვითონ უწყებაში საჭიროებს, ასე ვთქვათ, სპეციალურად მომზადებულ კადრებს და ეს ჩვენ ვთვლით, რომ არის ერთ-ერთი გამოწვევა, რადგანაც თვითონ ამ კვლევის პროცესს, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ ან მესამე ქვეყანაში ჭირდება საკმაოდ მაღალკვალიფიციური კადრები, უნდა იყოს გონივრული ვადები იმისათვის, რომ როგორც კადრების მომზადების კუთხით, ასევე ძალიან ბევრი პროცედურის თუ პროცესის დახვეწის კუთხით იყოს შესაბამისი დრო იმისათვის, რომ აი ზუსტად მოხდეს აი ამ ყველა ნაწილის გავლა.
ავტომფლობელთა სამოქალაქო პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევა სავარაუდოდ ეტაპობრივად ამოქმედება. შესაბამისი კანონპროექტი კი პარლამენტში 2018 წლის ბოლოს დარეგისტრირდა, თუმცა დოკუმენტის განხილვები ჯერ დაწყებული არ არის. მას შემდეგ, რაც სადაზღვევო ინდუსტრია პროცესების დაძვრის მიზნით წერილ მთავრობას, კონკრეტულად პრემიერს და საკანონმდებლო ორგანოში შესაბამის სამსახურებს მიმართა, შეხვედრები განახლდა. პროცესის დაჩქარების მიზნით სადაზღვევო ინდუსტრიამ წერილით გაუგზავნა შესაბამისად ყველა სტრუქტურას, თუმცა სამუშაო რეჟიმს ჯერჯერობით ამ დრომდე ვერ გაცდენ. დევი ღეჩინაშვილი კი ამბობს, რომ კანონპროექტის რიგი მუხლები შესაძლებელია, რადგან მათი შეთავაზებით სავალდებულო დაზღვევა ეტაპობრივად უნდა ამოქმედეს, წლიური სადაზღვევო პრემია კი ავტომობილის ძრავის ან წლოვანების მიხედვით განისაზღვროს. ფორმალური პროცესი ჯერ დაწყებული არ არის, კონსულტაციები დავიწყეთ პარლამენტში. წერილები გვაქვს შესაბამისი უკვე მივმართეთ თავრობასაც და პარლამენტსაც და იმედი გვაქვს, რომ აი ამ საგაზაფხულო სესიაზე უკვე ამის განხილვა ფორმალურადაც დაიწყება განხილვა იმ კანონისა, რომელიც წელიწადზე მეტია უკვე პარლამენტში დევს. ჩვენ ვთავაზობთ მათ, რომ ეს სისტემა ეტაპობრივად დაინერგოს რამდენიმე წლის მანძილზე. დაახლოებით შეიძლება იმ სტილში, როგორც აი ტექდათვალიერება შევიდა ძალაში, არ არის აუცილებელი, რომ ძრავის მოცულობაზე იყოს მიბმული მარტივი, შეიძლება მანქანის ასაგზე და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ყველა შემთხვევაში, ასე ვთქვათ, ჩვენი ავტოპარკის ძირითადი ნაწილისთვის ეს ტარიფი არ გაცდება თვეში 10-12 ლარს. სადაზღვევო ინდუსტრია კიდევ ერთი სავალდებულო დაზღვევის პროდუქტის შემოღების აუცილებლობაზე მიუთითებს, რაზეც ჰქონდათ კიდეც საუბარი ჯანდაცვის მინისტრთან შეხვედრაზე. საუბარი იმაზე, რომ საქართველოში შემოსული ტურისტებისათვის სტანდარტული სადაზღვევო პროდუქტი შეიქმნას, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის მნიშვნელოვან ფინანსურ რესურსს გამოათავისუფლებს. დევი ხეჩინაშვილი აღნიშნავს, რომ წლის განმავლობაში უცხოელ ტურისტებზე ჯანდაცვის სისტემიდან სახელმწიფო დაახლოებით 20 მილიონ ლარს ხარჯავს. რატომ უნდა იხადოს ჩვენმა საყოველთაო, ჩვენი გადასახადებიდან მოკრეფილმა უცხოელის მომსახურების ფული, რომელმაც უბრალოდ არიზრუნა იმაზე, რომ შესაბამისი სადაზღვევო დაფარვა ჰქონდოდა თავისი ქვეყნიდან და ჩვენი საზღვარიც ისეა მოწყობილი, განსხვავებით თქვათ სხვა ქვეყნებიდან, სადაც ჩვენ მივდივართ, არ თხოვს მას ამ სამოგზაურო დაზღვევას. ყოველ შემთხვევაში სამოგზაურო დაზღვევის არარსებობა არ არის მიზეზი იმისა, რომ არ შემოუშვან საქართველოში ან უთხრან იყიდეოდა. აი ეს უნდა აღმოვხრათ უბრალოდ რა. და სწორედ ჩვენი საუბარი ისკეთკენ მინდიოდა, რომ რაღაც სრულფასოვანი ძალიან სამოგზაურო დაზღვევა კი არ გავაკეთოთ, რაღაც სტანდარტული პროდუქტი გავაკეთოთ, რომელიც ფარავს იმას, რასაც დღეს საყოველთაო ფარავს და ეს არის რამდენიმე ლარი თვითონ შემოსვლაზე. ეს რამდენიმე ლარი მაინც ხა საბიუჯეტო თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ეკონომია იქნება. საპენსიო სააგენტოს ახალი ხელმძღვანელის ვინაობა კი სავარაუდოდ შემდეგ კვირაში გვეცოდინება. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ეკატერინა მიქაბაძე დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტში სწორედ ამ თარიღს ასახელებს. საპენსიო სააგენტოს დირექტორის ვაკანსიაზე არსებული ინფორმაციით 120 განცხადებაა შესული. კანდიდატთა დოკუმენტაცია სამართალყურო საბჭოში უკვე გადაგზავნილია და მასში ეკონომიკის, ფინანსთა და ჯანდაცვის მინისტრები და საინვესტიციო საბჭოს თავმჯდომარე შედიან. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ვარაუდობს, რომ ბორდი საპენსიო სააგენტოს დირექტორს უახლოეს მომავალში შეარჩევს. კანონის თანახმად კი სააგენტოს დირექტორი 5 წლის ვადით დაინიშნება. მისი ანაზღაურება 10.000-დან 15.000 ლარამდე განისაზღვრება. გარემოს ეროვნული სააგენტო სტიქიური მოვლენების მონიტორინგს ახალი უპილოტო საფრენი აპარატებით განახორციელებს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, სააგენტოს სპეციალისტებმა კლიმატის მწვანე ფონდის მხარდაჭერით შეძენილი უპილოტო საფრენი აპარატების მართვის ტრენინგში მიიღეს მონაწილეობა და მათივე ცნობით ახალი უპილოტო საფრენი აპარატების დახმარებით საშუალება მიეცემათ სპეციალისტებს ეფექტურად და ობიექტურად შეაფასონ სტიქით მოცული ძნელად მისადგომი არეალები და სუსტი მონაცემები ჰიდრომეტეოროლოგიური და გეოლოგიური პროცესების დროს მიიღონ.
კორონავირუსის გავრცელების მზარდი საშიშროების ფონზე სულ უფრო და უფრო მეტი შიდა და საერთაშორისო რეისი უქმდება მთელი მსოფლიოს მასშტაბით. თავდაპირველად ავიამიმოსვლის მკვეთრი შემცირება ჩინელი მოგზაურობისათვის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მიმართულების ნაწილში დაფიქსირდა, როგორც არის მაგალითად იაპონია და სამხრეთ კორეა. ავიარეისების გაუქმება პასუხი ამ შიშების, რაზეც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია მისაუბრა, როდესაც თქვეს, რომ მსოფლიო უნდა მოემზადოს პანდემიისათვის. ავიარეისების გაუქმება ეკონომიკისათვის კი საფრთხეს წარმოადგენს, რადგან ჩინეთი ბევრი ქვეყნის, მათ შორის შტატების ტურიზმის ერთ-ერთი ძირითადი წყაროა. ვირუსის გავრცელების კვალდაკვალ მსოფლიოს ფლაგმანმა ავიაკომპანიებმა შეზღუდეს ან შეაჩერეს ფრენები ჩინეთის მიმართულებით და პირიქით. ჩინეთის იზოლაციამ კი შესაძლოა მსოფლიო ეკონომიკაზე უმძიმესი შედეგები მოახდინოს. ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით 2018 წელს ჩინეთის მაცხოვრებლებმა საზღვარგარეთ 277 მილიარდი დოლარი დახარჯეს. ლაბორატორია სანას ორგანიზებით ვეტერინარიაში ლაბორატორიული დიაგნოსტიკის მნიშვნელობაზე შედგა კონფერენცია. ამ შეხვედრას ადგილობრივი და მოწვეული სპეციალისტები ესწრებოდნენ, რომლებმაც ლაბორატორიის მიერ დანერგილი ახალი კვლევების შესახებ ინფორმაცია მიიღეს. რა სერვისებს თავაზობს სანა დაინტერესებულ მეწარმეებს, სიუჟეტში შეგვიძლია ვნახოთ. ვეტერინარიაში ლაბორატორიული დიაგნოსტიკის მნიშვნელობაზე სანას ორგანიზებით კონფერენცია გაიმართა, რომელსაც ადგილობრივი და მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. შეხვედრაზე ლაბორატორიის წარმომადგენლებმა აქცენტი სულ ცოტა ხნის წინ დანერგილ პოლიმერაზული ჯაჭვური რეაქციის კვლევაზე გააკეთეს, რომელიც ვეტერინარებს დაავადების სწრაფ დიაგნოსტიკასა და პრობლემის აღმოფხრაში კიდევ უფრო კომპლექსურად დაეხმარება. რადგანაც კომპანია ჩირინას ლაბორატორია სანაში 2019 წელს დაინერგა ახალი ტექნოლოგია და ამისი გაცნობის კუთხით, რომ ყველა მეფრინველეს ეს იქნება საქართველოში, იქნება ჩვენ აგრეთვე სასონხეთსაც ვემსახურებით და აზერბაიჯანსაც და კიდევ მეღორეებსაც, რომლებიც ჩვენთან აშენდი აგრო საქართველოს ძალიან აქტიურად თანამშრომლობს, რომ მათ ჰქონდეთ უკვე დღეს თანამედროვე ტექნოლოგიების მეშვეობით ჩაატარონ სწორი დიაგნოსტირება. და სწრაფად. კვლევები თანამედროვე აპარატურის მეშვეობით ჩატარდება, რომელიც ლაბორატორია სანაში პრიმამედის ერთობლივი პროექტის ფარგლებში დამონტაჟდა. 2019 წელს სანას ლაბორატორიაში დაინერგა ახალი თანამედროვე მეთოდი, რაც არის მოლეკულური ბიოლოგიის მეთოდი, PCR რეალურ დროში. აღნიშნული ლაბორატორია აღჭურვილია თანამედროვე სისტემებით, რომელიც არის გერმანული ბიოტექნოლოგიური კომპანია Kaijinis მიერ წარმოებული და უკვე ლაბორატორიას შესაძლებლობა აქვს ვეტერინარული მიმართულებით იქნება ეს თუ სურსათის უნებლობის მიმართულებით შედეგები მიიღოს ძალიან სწრაფად მოკლე დროში. ლაბორატორიაში კვლევები რამდენიმე მიმართულებით ტარდება, მათ შორის მიკრობიოლოგია, სეროლოგია და მიკოტოქსინების დადგენა ნედლეულში. კომპანია ჩირინას დამფუძნებელი ამბობს, რომ მისი აღჭურვისთვის უკვე 2 მილიონი დოლარის ინვესტიციაა ჩადებული, ახალი სერვისების დანერგვის პროცესი კი მომავალშიც გაგრძელდება. ვიყენებთ თანამედროვე მეთოდებს დიაგნოსტიკურს, მათ შორის ის, რომელიც ლუგარის ლაბორატორიაში არის, ჩვენ შეგვიძლია აღმოვაჩინოთ ძალიან ჩქარა ქათმის ამათუის დაავადებები. ეს არის მოლეკულური ბიოლოგიის მეთოდებით. ჩვენ ლაბორატორიაში კეთდება იმუნოლოგიური მეთოდები, მიკრობიოლოგიური მეთოდები, უკვე 2 მილიონ დოლარამდე არის და ვაგრძელებთ განვითარებას და მე დაახლოებით 2025 წელს შეიძლება ეს ლაბორატორია ცალკე გამოეყოს ინსტიტუტად საერთოდ მიკრობიოლოგიისა და გენური ინჟინერიის მეთოდების გამოყენება თანამედროვე მეფრინველობაში. თანამედროვე აპარატურითა და სტანდარტებით აღჭურვილი სანა აქტიურად ემსახურება საქართველოში და უცხოეთში მოღვაწე ფერმერულ მეურნეობებს და მზად არის ქვეყანაში ეფექტურ, შედეგზე ორიენტირებულ ვეტერინარული სისტემების დანერგვას ხელი შეუწყოს. დეფიციტს განვიხსნიდით, მინდა აღვნიშნო, რომ საზღვარგარეთ ქონდა უმთავრესად ამ სინჯების წაღება, მეც ვიყავი ჩართული მე თვითონ იგივე უკრაინაში, თურქეთში, გერმანიაში და ასე და შემდეგ. და შემდეგ უკვე ჩვენ გავაკეთეთ გრაფიკი, ჩვენ ვართ ერთ-ერთი მომხმარებელი სანას ლაბორატორიის და მივესალმებით მის ნებისმიერ სიახლეს დანერგილს სხვადასხვა მიმართულებით. ეს არის საჭირო იმისთვის, რომ ჩვენ მომხმარებელს მივაწოდოთ საღი და ჯანმრთელი პროდუქცია, ჩვენ ვიცოდეთ ჩვენ ფერმაში არსებული სიტუაცია რა არის. შეხვედრა სოფლის მეურნეობის სახელმწიფო ლაბორატორიისა და სურსათის უმნებლობის სააგენტოს წევრებიც ესწრებოდნენ, რომლებმაც ერთიანი ჯანმრთელობის კონცეფციაში ცხოველთა დაავადების სწრაფი და სანდო დიაგნოსტიკის როლზე ისაუბრეს. მოხარული ვარ ასეთი ტიპის შეხვედრებში მონაწილეობისა, იმიტომ რომ გასაგებია, როდესაც ხელმძღვანელობა ერთმანეთს ხვდება და აზრთა ურთიერთგაცვლა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია
ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს შეხვედრები იმ სპეციალისტების ერთმანეთთან შეხვედრის, რომელსაც უშუალოდ შეხება აქვს ამა თუ იმ დაავადებების დიაგნოსტიკასთან. ISO სტანდარტით სერტიფიცირებული ლაბორატორია ვეტერინარული დიაგნოსტიკის მიმართულებით ლაბორატორიულ კვლევებს 2014 წლიდან ახორციელებს. დღეს TBC სტარტაპერის რუბრიკის დროა. Tripify-ზე უნდა მოგიყვეთ ეს პლატფორმა, რომელიც სრულიად უფასოდ ნებისმიერ ტურის სეხმარება დაგეგმოს საკუთარი მოგზაურობა დაწყებული ბილეთებით, დამთავრებული გასათავსებელი ადგილებით. Როგორ შეიძლება მის გამოყენება, რა ეტაპზეა სტარტაპი და როგორ შეიქმნა ის, ამაზე ლევან თაღიაშვილი სტუმრებთან ერთად უფრო მეც მოგოყვება. ლევან, მოგესალმებ და მივესალმებით შესტუმრებს. მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. Tripify Co-ზე ხელმისაწვდომია ისეთი ცნობილი პლატფორმები, როგორიცაა Airbnb, Booking, TripAdvisor, Omio, Skyscanner და მრავალი სხვა. Tripify გაითვალისწინებს თქვენს ბიუჯეტს, ინტერესებს, დროის პერიოდს და დაგეხმარებათ მიიღოთ ოპტიმალური გადაწყვეტილება. რა ეტაპზეა სტარტაპი, როგორია უკავშირი მომხმარებლისგან და სხვა საინტერესო დეტალებს უკვე მისი დამფუძნებლებისგან გავიგებთ. ნიკოლოზ წაქაძე და ლუკა ჯაჯანიძე იქნებიან საქმიანი დილის სტუმრები. დილომშვიდობის მადლობა. ჩვენთან ნიკა, შენიდან დავიწყოთ. რა შესაძლებლობებს აძლევს თქვენი ვებგვერდი გარდა იმ ჩამონათვალისა, რომელიც უკვე გავაცანეთ ჩვენს მაყურებელს. Ზუსტად ძალიან კარგად აღწერეთ ჩვენი სტარტაპის მიმართულება და რას ეკეთებს ჩვენი სტარტაპი. ყველაზე მთავარი არის ის, რომ მომხმარებელს აქვს საშუალება აწყოს თავისი მოგზაურობა დამოუკიდებლად. ამით იგი ხდება თავისივე თავის ტურ აგენტი და მან იცის ზუსტად რა უნდა გააკეთოს მან მოგზაურობისას. ამის გარდა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენი დახვეწილი ალგორითმს აქვს საშუალება დააგენერიროს ეგრეთ წოდებული მოგზაურობა ინტერესებიდან და ბიუჯეტიდან გამომდინარე. ამიტომ მაქსიმალურად მცირდება დრო და ენერგია, რომელიც იხარჯება. რამდენად გეგმავენ ადამიანები მარტო მოგზაურობას? არის თუ არის ტენდენცია ბოლო პერიოდში შესამჩნევი და იყენებენ თუ არა ტურ ოპერატორებს ხშირად? ანუ ეს გახდა ალბათ თქვენი ვებგვერდის შექმნის საფუძველიც, ხო? ბოლო დროის ტენდენციების მიხედვით Tripify Co ყველაზე კარგად 2020 წლის ტენდენციების მიხედვით მიდის. მაგალითად Booking.com-ის და ასეთი ვებსაიტების კვლევების მიხედვით მომხმარებლებს უფრო ამ ბოლო დროს დამოუკიდებლად მოგზაურობა უყვართ. ასევე მათ სჭირდებათ დაგეგმა, იმიტომ რომ დამოუკიდებელი მოგზაურობა ყოველთვის უფრო რთული არის ვიდრე ჯგუფთან ერთად. ეს იყო ჩვენი ტენდენცია. ლუკა, როგორც ვიცი, ახლა არის პროტოტიპის ეტაპზე თქვენი ვებგვერდი, როდისთვის გეგმავთ უკვე სრულად ამოქმედებას და რა გჭირდებათ ამისთვის საინტერესოა? მოკლედ ჩვენი პროდუქტი სადღაც დაახლოებით 5-6 თვეში გაიშვება წლის მეორე ნახევარში. ამჟამად პროდუქტის ნაწილი არის შესრულებული და საჭიროა იმისთვის, რომ პროგრამული უზრუნველყოფის საშუალებით მოხდეს პროდუქტის მთლიანი, ესე ვთქვათ, დასრულება და შემდეგ უკვე ბაზარზე ჩაშვება. აი, საინტერესოა, რითი განსხვავდება ეს უცხოური ანალოგიებისგან დარწმუნებული ვარ, რაც მსგავსი ვებგვერდები იქნება შექმნილი, რატომ უნდა შემოვიდნენ თქვენს ვებგვერდზე, გაქვთ რამე განსაკუთრებული კონკურენტული უპირატესობა, რაც ახასიათებს Tripify-ს? ჩვენი მიზანი კვლევის შემდეგ იყო ის, რომ მაქსიმალურად მარტივი გაგვეხადა პლატფორმა, ამიტომ შევძელით, რომ ერთი ფანჯრის პრინციპით გაგვერთიანებინა ერთიანი სერვისი და დავამატეთ ის ფუნქციები, რომელიც ადამიანს გაუმარტივებდა შიდა ტრანსპორტირების გადაადგილების მენეჯმენტს, ასევე დაუთვლიდა ბიუჯეტს, თითოეული ნაბიჯი იქნებოდა გაწერილი მოგზაურობის დროს, რაც ნიშნავდა იმას, რომ არაფერი, ესე ვთქვათ, სანერვიულო ტურის არ იქნებოდა, რადგან დაგეგმარების პროცესში ყველაფერი იქნებოდა მარტივად და კარგად შესრულებული და გაწერილი გეგმაში. აი, ბიზნეს მოდელიც საინტერესოა, მონეტიზაციას როგორ აპირებს, ძალიან დიდ კომპანიებზეა საუბარი, იგივე Airbnb, Booking.com-ი, მათთან თანამშრომლობას თუ აპირებთ და თქვენი ბიზნეს მოდელი როგორ იქნება საინტერესოა? მოკლედ, ჩვენი ბიზნეს მოდელი, ჯერაც შეხება თვითონ პლატფორმას იქნება აბსოლუტურად უფასო. ჩვენი პარტნიორობა შედგება ისეთ კომპანიებთან, როგორც შენ ჩამოთვალე და მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ყველა ის კომპანია იყოს გაერთიანებული, რომელიც თითოეულ სერვისს მოაწვდის მომხმარებელს. ჩვენ საიტზე მომხმარებელს შეუძლია, რომ ეს ყველაფერი ტური შეადგინოს და იმათ საიტზევე გადაიხადოს. ანუ ჩვენთან არც გადახდის სისტემა არ გვექნება, უბრალოდ ვიქნებით, ესე ვთქვათ,
შუამავალი რგოლი და დიახ, ბიზნეს მოდელი დამყარებული არის ესე ვთქვათ affiliate პროგრამაზე, რომელიც ნიშნავს cashback-ის შემდეგ დაბრუნებას წარმატებულ booking-ზე და ჯავშანზე. საინტერესო. აქამდე საინტერესო რა გამოცდილება გქონდათ, ხშირად ჩვენ როცა სტარტაპერებს ხვდებით ხოლმე, არის მომენტები, როდესაც ეს მათი პირველი ბიზნესი არის, საკუთარი თქვენ შემთხვევაში როგორ მოხდა? მენტორები თუ ყავდათ დაუშვათ საგრანტო კონკურსებში თუ იღებდით მონაწილეობას და ასე შემდეგ. ამ მომენტამდე ერთი სტარტაპი ქონდა, რომელიც როგორც ყოველთვის, როგორც როგორც წესი 90% ჩავარდა. ჩვენი წინა სტარტაპი იყო დაკავშირებული მსოფლიოს მასშტაბით ბარგის დაბინავებასთან დაკავშირებით. ამ მომენტისთვის საკმაოდ დიდი კომპანიები არის ბაზარზე, რამდენიმე მილიონიანი და ასევე მილიარდიანი კომპანიები. ამ მომენტისთვის მენტორი არ ყავს, ვეძებთ მენტორებს და ვეძებთ ხარდაჭერას ქართულ ბაზარზე და ასევე მსოფლიო ბაზარზე. ძალიან დიდი მადლობა. ვცდილობთ ასევე რომ მსოფლიოს მასშტაბით აქსელერატორებში გავწევრიანდეთ. ცოტა ხნის წინ შევხვდით ფრანკფურტში ერთ-ერთი დიდი აქსელერატორის წარმომადგენლებს. მოგცეს რჩევები თუ რა უნდა გაგვიკეთებინა, ასევე სინგაპურში წასვლის საშუალებაც შესაძლოა ძალიან მალე მოგვეცეს, იმიტომ რომ ცენტრალური ჰაბი არის ტურიზმის და ტექ ტურიზმის განვითარების. ამიტომ ამ მომენტისთვის თავისუფლები ვართ იმისთვის, რომ კარგი მენტორი გამოჩნდეს ჩვენ კომპანიაში. და ეძებთ ინვესტორსაც ცხადია. დიახ, ამ მომენტისთვის ვეძებთ ინვესტორს, იმისთვის რომ დავასრულოთ პროდუქტზე მუშაობა, ჩვენი გუნდი, რომელიც არის System Corp-ი, საკმაოდ ძლიერი კომპანია არის, დაკომპლექტებული ახალგაზრდა გუნდით, არიან ორჯერ Microsoft-ის მიერ აღიარებულები ხელოვნური ინტელექტის დეველოპმენტში და ასევე NVIDIA-ს გამარჯვებები. აი, როგორც ხედავ, ეს არის გლობალურ ბაზრებზე გათვლილი, ხო და არა მხოლოდ ქართველი მომხმარებლებისთვის. საინტერესოა, როგორ მიაწვდით მათ ხმას, რა მარკეტინგულ და PR კამპანიებს გეგმავთ იმისათვის, რომ არა მხოლოდ საქართველოსდან, არამედ მთელი მსოფლიოდან იყვნენ ადამიანები თქვენი ვებგვერდის მომხმარებლები. ვინაიდან და რადგანაც ჩვენი პლატფორმა არის დაოპერირებს ინტერნეტში, ციფრული მარკეტინგის ძირითად საშუალებებს გამოვიყენებთ, ასევე მნიშვნელოვანია SEO ტექნიკის გამოყენება, რომელიც სხვადასხვა ტარგეტირებულ ბაზრებზე იქნება მიმართული. თავდაპირველად, ასევე ჩვენ ვფიქრობთ, რომ ყველაზე საჭირო ეს პროდუქტი არის სხვადასხვა მაგალითად აზიისთვის და ევროპისთვის, იმიტომ რომ ენობრივი ბარიერი არსებობს იმის ბარიერი, რომ როდესაც მაგალითად აზიელი ჩამოდის ევროპაში, არ ესმის ენა კარგად, არ არის კარგად მენეჯმენტში. აზიურ ენებზეც იქნება ეს ვებგვერდი, ამას გულისხმობთ ჩვენიერი. წლის ბოლოს ვგეგმავთ, რომ სხვადასხვა ქვეყნებისთვის უკვე სხვადასხვა ენაზეც განვთავსოთ იმისთვის, რომ ის ბარიერი, რაც აღმართულია სხვადასხვა ენოვან ქვეყნებში და ტურისტებს შორის, ის ბარიერი როგორღაც მოიშალოს და გამარტივდეს. და შეჯამებისკენ რო წავიდეთ, რატომ ტურიზმის სექტორი მესმის რომ ძალიან მნიშვნელოვანია, აქტუალურია საქართველოში განსაკუთრებით, მაგრამ თქვენი არჩევანი ამაზე რატომ შეჩერდა? მით უმეტეს ტექნოლოგიური არის ფაქტობრივად და საინტერესო ის მიმართულება რატო არჩიეთ? ჩვენ შემთხვევაში ჩვენთვის საქართველოს ერთ-ერთი ცენტრალური წერტილი არის, სადაც ვაპირებთ განვითარებას, მაგრამ ტურიზმი არის ყველაზე სწრაფად და ყველაზე მზარდი ეკონომიკის სფერო, რომელიც ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის. ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ ჩვენი წვლილი შეგვეტანა ამ ბაზარზე და აგვეგო ხიდი დიდ კომპანიებსა და მომხმარებლებს შორის. ამ ჩვენი პლატფორმა იქნება ზუსტად ის ხიდი, რომელიც ჩვენ აღმოვაჩინეთ, თითქმის პირველებმა დავინახეთ, მაქსიმალურად გავამარტივეთ და დავაკავშირეთ კომპანიებთან, რომლებიც 5-6 თვეში მოგიკითხავთ აუცილებლად და გავაშკარებთ თქვენს დაუნჩოს. დიდი მადლობა ნიკოლოზ წაკაძე და ლუკა ჯაჯიანიძე Tripify Co-ს დამფუძნებლები იყვნენ ჩვენთან სტუმრად. მადლობა და წარმატებები ლევანის სტუმრებს. ბოლო რამდენიმე წელია ზოგადად ტექნოლოგიების და ონლაინ გადახდების განვითარებამ ბანკებს სერიოზული საფიქრალი და კონკურენტები გაუჩინა. დღეს ისეთი გიგანტები, როგორც არის მაგალითად Apple ან Facebook-ის სტრიმინგ სერვისი დაწყებული, ფინანსური სექტორი დამთავრებული, ინტერესს გამოხატავენ და მილიონობით ინვესტიციას დებენ ახალი შემოსავლის წყაროების გასაჩენად. როგორ იქნება ბანკების მომავალი მომდევნო 5-10 წლის განმავლობაში, ვინ იქნებიან მისი კონკურენტები და რამდენად არიან ისინი მზად ქართული ბაზრის უმსხვილესი მოთამაშეები მაგალითად კონკურენციისათვის. ლევან თაღიაშვილი ეცადა მკითხვა დაესვა ყველა წამყვანი ბანკის ლიდერისათვის და ვნახოთ მათი პასუხები.
2019 წლის 20 აგვისტო თითქმის $1.5 ტრილიონად შეფასებული Apple-ის საკუთარ ბარათს წარადგენს და გადახდებში შედის, რითიც ფაქტობრივად ბანკების კონკურენტი ხდება. თუმცა აქ ერთი მნიშვნელოვანი დეტალია გასათვალისწინებელი. ამ ყველაფრის უკან Goldman Sachs-ი, ანუ უმსხვილესი ამერიკული ბანკი დგას. ნიშნავს თუ არა ის იმას, რომ ბანკები დროთა განმავლობაში საკუთარ ფუნქციას დაკარგავენ და ისეთი ორგანიზაციების ბექ-ოფისები გახდებიან, როგორიც მაგალითად Apple-ია. იმ ტემპებს თუ დავაკვირდებით, რომლითაც ტექნოლოგიური გიგანტები ვითარდებიან, არათუ ნიშნავს. შეგვიძლია თქვათ, რომ დროის უკუთვლა უკვე დაწყებულია. ასე ფიქრობს TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე ნიკა ქურდიანიც. მისი თქმით, დაახლოებით 10 წელიწადში ბაზარზე სიტუაცია რადიკალურად შეიცვლება და კომერციულმა ბანკებმა რისკების გათვალისწინება დღესვე უნდა დაიწყონ. მისი დაკვირვებით მომხმარებლის ქცევა იმაზე მიუთითებს, რომ მათთვის მთავარი ბრენდის სიყვარული და დადებითი ემოციაა, რომელიც გადაწყვეტილების მიღების პროცესში ყველაზე დიდ როლს თამაშობს. მაქსიმუმ 10 წლეულზე ლაპარაკი და ეგ რისკი ძალიან ბევრ კომერციულ ბანკს დაუდგება. ჩვენ ხო წინასწარ არასდროს არ ვფიქრობთ ხოლმე, რომ აი ხა მე დილას რომ ვიძებ, არ ვფიქრობ, რომ დღეს როდის მომიწევს გადახდა, ხო? მე არც კი ვფიქრობ იმას, რომ ეს TBC ბანკი იქნება, საქართველოს ბანკი იქნება, თუ რომელი კომპანია დამეხმარება ამ გადახდაში. და შეიძლება ხვალ გადახდაში დამეხმაროს, რა ვიცი, აბსოლუტურად სხვა ტიპის კომპანია, მაგალითად Facebook-ი ან Apple-მა ხო გამოუშვა თავისი ბარათი და თქვა, რომ მე გადაგახტევინებ ძალიან მარტივად ჩემი ბარათით, რომელიც უკან ახლა ბანკი დგას, Goldman Sachs-ი. Back-office. ხო, და აი ზუსტად ეგ მაგალითია, რომ ჩვენ თუ Apple გვიყვარს და რა თქმა უნდა Apple ისე უყვარს ყველას, რომ აი მე მაგალითად Apple-ის საათი მაქვს, Apple-ის ტელეფონი მაქვს, iPhone-ი და ასე შემდეგ. მე ალბათ მის ბარათსაც სიამოვნებით გამოვიყენებ. ის კომპანიები წავლენ წინ, რომლის ბრენდიც კლიენტს უყვარს, რომლის გამოცდილებას კლიენტს უყვარს და რომელთანაც ძალიან ხშირი შეხება აქვს. და ბანკებმა ჩემი ეს რაც უნდა და ჩვენ სულ მაგაზე ვფიქრობთ რა, რომ რაც უნდა იფიქრონ იმაზე, რომ როგორ დარჩენ აქტუალური კლიენტის ყოველდღიურობაში. არ ჩამოუვარდა ტექნოლოგიურ კომპანიებს ინოვაციებით და საკუთარ მომხმარებელს ყოველდღიურად გაუმარტივო ფინანსური ოპერაციების მართვა. აი ის მთავარი იარაღი, რასაც დიდი ალბათობით ბანკები კონკურენტული უპირატესობის გამოსაყენებლად გამოიყენებენ. წინააღმდეგ შემთხვევაში მათი არსებობა შესაძლოა მილევად რეჟიმში გადავიდეს. თუ გავითვალისწინებთ საქართველოში უნაღდო ანგარიშწორების რაოდენობას და მარტივ ჭეშმარიტებას, რომ ადამიანები ფიზიკურად ბანკში აღარ დავდივართ. არ გაგვიკვირდება ის ძალისხმევა, რასაც საქართველოში არსებული წამყვანი ბანკები თუ მიკროსაფინანსო ორგანიზაციები ახალი პროდუქტების გოშიდებენ. ჩემთვის თავარი სამიზნე და ჩვენთვის თლიანად ბანკისთვის თავარი სამიზნე არის, რომ მომხმარებლის ცხოვრება გამოადვილოთ და შეძლონ ხალხმა, რომ მათ ძირითად საქმეში, ასე ვთქვათ, ძირითად საქმეს დაუთმონ მეტი დრო. მე ვცდილობ, რომ ქეში ჯიპში აღარ მქონდეს და შესაბამისად ყოველთვის ბარათით ვიარო. თუმცა კაფეში ან რესტორანში თუ ხარ და გინდა რომ ჩაიზე ფული დატოვო, სამადლობე დატოვო, ამას ვერ ახერხებ ვინაიდან, ასე ვთქვათ, განსხვავებით ევროპისგან, ამის საშუალება საქართველოში არ არსებობდა. ჩვენ დავანოსეთ ეს თემა და უკვე ტესტირების რეჟიმში არის გაშვებული 20 სხვადასხვა ობიექტში. OSIS ტერმინალი ძალიან იაფი არ არის და აქედან გამომდინარე ვეცადეთ, რომ გვენახა მსოფლიოში რა გამოსავალი არსებობს ამ კუთხით. აღმოაჩინეთ, რომ Android-ის ტელეფონში შესაძლებელია, რომ POS-ის ფუნქციონალი შეიქმნას და ნებისმიერი ტელეფონი დღეს უკვე შეგვიძლია ვაქციოთ POS-ად. რაც ესე არაინტუიტური შეიძლება იყოს ერთი მიმართულებით, თუმცა ძალიან კარგი რაღაც არის და ბევრ კომფორტს შეუქმნის მიკრობიზნესებს. მოხდა განახლება ჩვენი ციფრული არხების, როგორც ინტერნეტ ბანკის, ასევე მობაილ ბანკის, როგორც ფიზიკური პირებისთვის, ასევე იურიდიული პირებისთვის. ძირითადად 2020 წელს იქნება კიდევ უფრო მეტი განახლებები და სიახლეები ინტერნეტ და მობაილ ბანკთან დაკავშირებით, როგორც იურიდიული პირების მომსახურების ნაწილში, ასევე ფიზიკური პირების. მომავალი ბანკებს სერიოზულ ცვლილებებს უქადის, რასაც თავად სექტორის ლიდერები დიდი ხანია ხვდებიან და მათი თქმით, კონკურენციის გასამკლავებლად ძალებსაც არ იშურებენ. ფიზიკური ფილიალები მიზანში უკვე ამოღებულია. ვნახოთ ტექნოლოგიური და ინოვაციური კომპანიები კიდევ რის შეცვლას გადაწყვეტენ. ერთი რამ კი დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, მომხმარებლები ამ პროცესით მხოლოდ და მხოლოდ მოგებულები დარჩებით. სიახლეები, ახალი ტექნოლოგიები, წარმატებული კომპანიების ახალი გამოწვევები, თანამედროვე ტექნოლოგიების ფერხულში ვიდეო ინფორმაციული უსაფრთხოების მართვის მსოფლიოში აღიარებული სტანდარტი ISO 27001-დან ერგა და შესაბამისი სერტიფიცირებაც გაიარა. რა კომფორტია ეს კომპანიისთვის და რა შესაძლებლობას აძლევს მას? სურაბ ლალაზაშვილი ვიდეოს მმართველი პარტნიორი და ანზორ მეხრიშვილი ვიდეოს კიბერ და ინფორმაციული უსაფრთხოების მიმართულების ხელმძღვანელი მოგვიყვებიან ამბებს დეტალურად რამდენიმე წუთში.
ჩაერთე აქციაში. მიიღე 100 მეგაბიტი ინტერნეტი, ტელევიზიის სრული პაკეტი და ბონუსის სახით ამედიათეკა, YouTube და Silk Go. სულ რაღაც 55 ლარად. Silknet. ყველაფერი კავშირშია. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. დადასტური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გალფში პრიზების სცენა. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 30 ლარის შენაძენზე მიიღე მომენტალური გათამაშების 1 ბილეთი. გადაფხიკე და დაიჭირე 20,000 პრიზიდან ერთ-ერთი. თამაშდება 12 iPhone, 12 ტელევიზორი, მარშალის 12 დინამიკი და 12 ყურსასმენი. ასევე გათამაშებაშია 1000-ობით სხვა პრიზი, უფასო საწვავი, გალფ კლუბის ქულები, ჰოთ-დოგ მენიუ, ყავა და უამრავი აქსესუარი. აირჩიე გალფი, ჩაიფიქრე და მოიგე. სიახლე, KitKat Sensis-ის ვარდისფერი ოქროს სერია. წინასააღალწლო გრანდიოზული შეთავაზება NBG Beach პანორამაში. ბინები წინასწარი შენატანის გარეშე. ბინები ზღვის და მთის ხედებით. კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე-რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG Beach პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. საკულტო ვიდეო თამაშის ნანატრი ეკრანიზაცია. ჯიმ ქერი და მაიკლ მეცენი ფილმში ზღარბი სონიკი. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდი სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. შაბათობით მარი და მისი დედიკო გემრიელ საუზმეს ამზადებენ. ხოლო მარტივი რეცეპტით ამზადებული არაჟანი პრეზიდენტი ყველაზე მნიშვნელოვანი ინგრედიენტია. ნოღიერი, ნაზი, მათი საღმძვრელი, უმაღლესი ხარისხის ნაღებისგან დამზადებული საოცრად გემრიელია. არაჟანი პრეზიდენტი, ახლა უკვე ახალი შეფუთვით. სიახლე ევროპაბეტზე. გამოსცადე ახალი კრიპტოთამაში DICE. აირჩიე რიცხვი, დადებ სონი მეტი ან ნაკლებზე და მოიგე სწრაფი ფული ევროპაბეტზე. რენოქსი. აირჩიე უმაღლესი ხარისხის ეკოლოგიურად სუფთა ლაქსაღებავები და წებოცემენტი, რომელიც დამზადებულია უახლესი ტექნოლოგიებით. იყავი გამორჩეული და კრეატიული. რენოქსი. შეცვალე შენი სამყარო რენოქსის ფერებით. N-Card-ი არის ევროპაბეთიდან თანხის გატანის საუკეთესო მეთოდი. გაიტანე მოგებული თანხა ბანკომატებიდან სწრაფად და უსაფრთხოდ, ან გადაიხადე პოსტერმინალების საშუალებით. ბილეთები? მაჩუკა და მალე მივფრინავთ. მანიკა, გადასაღებ მოედანზე. გადაღება მოიცდის ყავადავლიოთ და მომიყევი. შეიგრძენით Nescafe Gold-ის სრულყოფილი გემო და არომატი. Nescafe Gold. მნიშვნელოვანი მომენტებისთვის. ლიას თავის საყვავილეში უკვე შესაძლებლობა აქვს გაატერმინალოს თავისი ტელეფონი. ანუ მისი Android-ის ტელეფონით მიიღოს ბარათით გადახდები და მეტი კომფორტი შეუქმნას მასთან მისულ ადამიანებს. Android-ის ტელეფონები უკვე ტერმინალია. გატერმინალება. ტელეფონის გადაქცევა ტერმინალად. გამოიყენება ბიზნესისთვის, ბარათით გადახდის დასამკვიდრებლად. გადმოწერე აპლიკაცია ტერმინალი Google Play Store-დან. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი. კაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც.
ნესტლე განსაკუთრებული სინაზე. გალფში პრიზების სცენა. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 30 ლარის შენაძენზე მიიღე მომენტალური გათამაშების 1 ბილეთი. გადაფხიკე და დაიჭირე 20,000 პრიზიდან ერთ-ერთი. თამაშდება 12 აიფონი, 12 ტელევიზორი, მარშალის 12 დინამიკი და 12 ყურსასმენი. ასევე გათამაშებაშია ათასობით სხვა პრიზი, უფასო საწვავი, გალფ კლუბის ქულები, ჰოთ-დოგ მენიუ, ყავა და უამრავი აქსესუარი. აირჩიე გალფი, ჩაიფიქრე და მოიგე. ვიდეო ინფორმაციული უსაფრთხოების მართვის სოფლიოში აღიარებული სტანდარტი ISO 27001 დანერგა და შესაბამისი სერტიფიცირებაც გავლილია. მათივე ინფორმაციის სტანდარტის დანერგვის ყველა სამუშაო ვიდეოს კიბერ და ინფორმაციული უსაფრთხოების მიმართულების მიერ შესრულდა, ხოლო ნაუდირება და შესაბამისი სერტიფიკატის გაცემა წამყვანი ევროპული კომპანიის Eurocert-ის მიერ არის განხორციელებული, რომელიც სასერტიფიკატო მომსახურებას მსოფლიოს 100 მეტ ქვეყანაში ეწევა. რას გულისხმობს ISO 27001, რა შესაძლებლობისაკენ უხსნის კარს აუდიტს და ბიზნეს საკონსულტაციო კომპანიას ამ თემაზე სტუმრებთან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი, რომლებიც უკვე შემოგვიერთდნენ სტუდიაში. კი, მანამდე მეც ერთს ჩავაქსო, რომ ISO 27001 ეს ერთადერთი აუდირებადი საერთაშორისო სტანდარტია, რომელიც ინფორმაციული უსაფრთხოების მართვის სისტემის მოთხოვნებს განსაზღვრავს. ვიდეოს ინფორმაციული უსაფრთხოების მართვის სისტემა კი თავის მხრივ მოიცავს ტექნიკური, ადმინისტრაციული და ფიზიკური უსაფრთხოების მთელ რიგ კონტროლებს კომპანიის თანამშრომლებისა და კლიენტების ინფორმაციის დაცულობისთვის, ზოგადი ბიზნეს რისკების ცხადია კონტექსტის გათვალისწინებით. მოკლედ თემა ჩვენთვის ძალიან საინტერესო აღმოჩნდა მას შემდეგაც და მანამდეც ზოგადად საინტერესო იყო, რაც ვიდეო დაპოზიციონირდა ამ კუთხით. BMG ცხადი არ დაახანა და ზურაბ ლალაზაშვილი, ვიდეოს მართველი პარტნიორი და ანზორ მეხრიშვილი, ვიდეოს კიბერ და ინფორმაციული უსაფრთხოების მიმართულების ხელმძღვანელი მოიწვია საქმიანი დილის სტუდიაში და ჩვენ მათ მივესალმებით. ზურაბ, მოგესალმებით და მადლობა მოწვევისთვის. მადლობა დიდი, მადლობა მოგზანებისთვის. კარგი, მოდი დავიწყოთ. რაღაცა უძღოდა ამას ყველაფერს, ეს არ არის თემა, რომელიც აქტუალობას კარგავს რომელიმე ეტაპზე ამ საუკუნეში და ამ გამოწვევებში. როდის გადაწყვიტეთ ზურაბ კომპანიაში ამ თემის დანერგვა, რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, პრეისტორია გვაინტერესებს. პრეისტორია ცოტა ადრე იწყება და ძირითადად ეს გამოწვეული იყო იმ გარემოებით, როდესაც ჩვენი დამკვეთები, უცხოელი დამკვეთები, ვისი ინფორმაციის დამუშავება ჩვენ გვჭირდებოდა, სვავდნენ საკითხს, რა ქონდა თუ არა ჩვენ რაიმე ტიპის სტანდარტი დანერგილი ჩვენთან იმისათვის, რომ ისინი დარწმუნებულიყვნენ, მათი ინფორმაცია არის სათანადოდ მოპრობილი და დაცულები არიან. ჩვენ იმ ეტაპზე ქონა შიდა პროცედურები და პოლიტიკები, რომლითაც ამას უზრუნველყოფდით და წარუდგენდით. თუმცა რაც დრო გადის, უფრო და უფრო მეტად დამოკიდებული ხდებით ზოგადად ჩვენ ტექნოლოგიებზე და ეს ინფორმაციის რაოდენობა იზრდება, კომპლექსურობა იზრდება და საფრთხეც იზრდება ამ ინფორმაციის დაკარგვისგან გამოწვეული შესაძლო ზიანი როგორც ჩვენთვის, ასევე ჩვენი დამკვეთებისთვის. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ ეს შარშან წლის გეგმაში გვქონდა ჩვენ ჩადებული, რომ 2019 წლის ბოლომდე გვინდოდა განგვეხორციელებდა ჩვენ ამის იმპლემენტაცია. 2018 წლიდან შემოგვიერთდა ჩვენ ანზორი და პირველი უკვე რაც დავიწყეთ ჩვენ პირველი პროექტი იყო სწორედ ის, რომ ჩვენ კომპანიაში გაგვეხორციელებინა ამ სტანდარტის დანერგვა. ვინაიდან ჩვენ ამავდროულად გვინდა რომ გავყიდოთ ეს სერვისი, როგორც და მივაწოდოთ ჩვენს მომხმარებელს ეს სერვისი და ამის შესაძლებლობა მივცეთ და პირველ რიგში გვინდოდა რომ ჩვენ თვითონ დავწუნებულიყავით რომ შეგვიძლია ამის სწორად იმპლემენტაცია, გაგვეულო შესაბამის სერტიფიცირება და უფრო თავისუფლად გვეთქვა მე ჩვენი დამკვეთებისთვის, რომ კი ჩვენ შეგვიძლია ეს უზრუნველყოთ თქვენი კომპანიებიც ასეთი ტიპის სტანდარტის იმპლემენტაციის არ ნიშნავს, რომ ყველა მათგანმა აუცილებლად უნდა გაიაროს სერტიფიცირება, მაგრამ თვითონ ის გარემო, როდესაც მათი გარემო და ინფორმაციული სისტემები არის დაცული და ამას უზრუნველყოფს ესეთი კომპანია, როგორც მაგალითად ჩვენ ვართ, მათთვის არის და მათი დამკვეთები იქნება, თანამშრომლები იქნება თუ ასე შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანი. აი ხა თქვენი გადაცემის წინა სტუმარი იყო თუ გადაცემა ზუსტად ეხებოდა რას, რომ
შემოდის უამრავი ტექნოლოგია და უფრო და უფრო რთულდება, უფრო და უფრო დამოკიდებული ხდებით თვითონ იმ ინფორმაცია, რომელიც სხვადასხვა სისტემებშია დაცული, იმიტომ რომ ეს დღეს აღარ არის ის დრო, რომ ადამიანს სადღაც კონდეს შენახული სეიფში რაღაც მნიშვნელოვანი ინფორმაცია თუ ფული იქნება, ხო? ეს ყველაფერი ბარაძე არის ციფრული ინფორმაცია და ასე შემდეგ. ამიტომ ამისი მნიშვნელობა ყოველდღურად იზრდება. ჩვენ ყოველდღურად უყურებთ სხვადასხვა იქნება ეს ინფორმაციის გაჟონვა, იქნება კიბერთავდასხმები, იქნება ასევე დაკარგვა უბრალოდ არასათანადო მოპრობისგან თუ ასე შემდეგ, ხო? და ამ ყველაფერს უზრუნველყოფს რაღაც საერთაშორისო აღიარებული გარემო სტანდარტი, რომელიც ვიცავს ამ ჩვენ შესაძლო რისკებისგან. ანზორ, რა თამასაა ISO აი ამ სეგმენტში და აი ამ კატეგორიაში, ანუ საუბარია 27001-ზე, ISO-ზე, რომელიც რეალურად მკვიდრდება ვიდეო სახელით ამ შემთხვევაში, რეალურად რა განაცხადია ეს ბაზრისთვის, მათ, ვისაც თქვა დეტალურად ესმით, შედარებით მეტი ცნობადობა აქვთ ამ თემაზე. ზოგადად კიბერ და ინფორმაციული უსაფრთხოების დონე საქართველოში შედარებით დაბალია, თუმცა წლიდან წლამდე მატულობს, იზრდება კონტინგენტიც, ვინც ამ სფეროში დასაქმებული, მათი კვალიფიკაცია, რაოდენობა და ასე შემდეგ, თუმცა ბაზარი გაცილებით მეტს ითხოვს და მიწოდება ნაკლებია. თამასა ის რაც ვიდეომ ამ ნაწილში აწია, ჩვენ მე-6 სერტიფიცირებული კომპანია ვართ დღესდღეობით საქართველოში ამ კუთხით და ან თითქოს ჩამოსათვლელია ის კომპანიები, რომლებმაც დანერგეს ეს სტანდარტი. თუმცა შედარებით მეტი არის ის კომპანიები, რომლებიც ფიქრობენ, თუმცა მათი თქვათ მიზანი არ არის სერტიფიცირება, მიუხედავად იმისა, რომ მიზანი არ აქვს სერტიფიცირება, შიდა პროცესები თქვათ საბანკო სექტორში ყველაზე კარგად არის ინფორმაციული უსაფრთხოების მიმართულება, დანერგილი კონტროლები და ასე შემდეგ. შესაბამისი გამოწვევებიდან და რეგულაციებიდან გამომდინარე. რა ხდის მე წავიკითხე თქვენი სტატია ამ თემასთან დაკავშირებით და ვიდეოს გუნდს თქვენ გაქვთ პრეტენზია რომ ეს გახდება კომპანიის ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი. რატომ? რა შემდგომარეობს ის კონკურენტული უპირატესობა? ეს ნაწილიც მაინტერესებს. ჩვენ ყოველწლიურად ვამუშავებთ ათობით და ასობით ჩვენი მომხმარებლის მონაცემს. კი ბატონო. ჩვენ პირველ რიგში გვინდა რომ მათი მონაცემი იყოს დაცული, როგორც ჩვენ ხარისხიან სერვისს უწევთ თქვათ აუდიტის ნაწილში, ან ბიზნეს სერვისების აუთსორსინგის ნაწილში, იგივე ხარისხით უნდა შევთავაზოთ მათივე ინფორმაციის უსაფრთხოება და დაცულობა, რაც ზრდის ჩვენ დამინდობის მანდატს, ზრდის ჩვენ რეპუტაციას და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენ უგრძნობთ ვალდებულებას, მორალურსაც და პროფესიულსაც, რომ მათი ინფორმაცია იყოს დაცული, არ მოხდეს მათი პერსონალური კონფიდენციალური ინფორმაციის არასწორად გამოყენება, გაჟონვა და ასე შემდეგ. პრაქტიკაში რას ცვლის ეს კომპანიებისათვის და მათ ვინც გვისმენს ახლა და შეიძლება იფიქრონ ამ სტანდარტის დანერგვაზე. როდესაც ISO სხვადასხვა მიმართულების სტანდარტზე ვსაუბრობთ ხოლმე, კომპანიებს უწევთ რომ რაღაცები შეცვალონ, მოაწესრიგონ, გადაალაგონ, კიდევ უფრო დამატებითი ხარჯი გაწიონ და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში და ამ მიმართულების შემთხვევაში რა დაჭირდება კომპანიას იმისთვის, რომ ეს სტანდარტი დანერგოს და იქნება ეს თუ არა დაკავშირებული მეტ კომფორტთან თუ კიდევ უფრო მეტ ვალდებულებასთან, რომელიც მათ გაუჩნდებათ. პირველი ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც ეს სტანდარტი ამბობს, არის მენეჯმენტის მხარდაჭერა. თუ მენეჯმენტს არ ესმის, რომ ინფორმაციული უსაფრთხოება, კონფიდენციალური ინფორმაციის დაცვა და ასე შემდეგ არის მნიშვნელოვანი, დანარჩენ თემებზე საუბარი შედარებით რთულია. შესაბამისად, როდესაც მენეჯმენტის მხარდაჭერა გაქვს და გაქვს მიზანი, რომ მიაღწიო გარკვეულ სტანდარტს, შედარებით მარტივია უკვე შემდეგ ნაბიჯების გადადგმა. კონკურენტულ უპირატესობაზე მე მგონი ზურას ორი სიტყვის დამატება რა გვხდის, ხო? გარდა იმისა, რომ ჩვენ შიგნით თვითონ გუნდმა, ანზორმა და ასევე გუნდის სხვა წევრებმა გაიარეს თავადაც სერტიფიცირება ISO 27000 როგორც დამნერგავის სტატუსით. ამას გარდა ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი უპირატესობა რაც არის ჩვენი ვიდეოს მასშტაბით გლობალურად შექმნილია ძალიან კარგი კომპეტენციის ცენტრი. სხვადასხვა ადგილს და შესაბამისად ჩვენ ამ ინფორმაციას სიახლეებს, მიდგომებს ვართ მათთან მჭიდრო კოორდინაციაში. ვინაიდან დამოუკიდებლად ესეთი ტიპის ცოდნის დაგროვება ძალიან რთულია, რაც არ უნდა კარგი თანამშრომლები ყავდეს, კაი გუნდი ყავდეს, იმიტომ რომ ეს ვითარდება და უფრო მეტი გამოწვევები არის უცხოეთის განვითარებულ ბაზრებზე, ვიდრე საქართველოში. შესაბამისად, ცოდნაც მეტია საჭირო და ჩვენი უპირატესობა სწორედ ერთ-ერთი ის არის, რომ ჩვენ ამ ცოდნას ვაგროვებთ ადგილზე, მაგრამ ძალიან მჭიდრო კოორდინაციაში ვართ და ვიღებთ ამ გლობალურად ვიდეოს სხვადასხვა კომპეტენციის ცენტრიდან და ერთ-ერთი არის ესეთი ძალიან ძლიერი კიბერუსაფრთხოების მიმართულება.
კიბერუსაფრთხოება, რომელზეც ზურა ბოლოს საუბრობდა და თქვენც არაერთხელ გაიკეთებიათ ამაზე დაყრდნობა, ეს არ არის მხოლოდ ერთადერთი თემა, რაცაც თქვენ კლიენტურას შესთავაზებთ. მე არ მინდა რომ მარტო დარჩის დაბეჭდილება ჩვენ საქმიან მაყურებელს, რომ ვიდეოს ეს ერთ-ერთი მომავალი სავიზიტო ბარათი, ისევ თქვენ დაგეყრდნობით, მხოლოდ კიბერუსაფრთხოებას მოიცავს. რა ტიპის სერვისებზეა საუბარი, ან ზოგ კიდევ უფრო მეტად რო ჩავშალოთ, მე მესმის რომ ყველაზე მეტად ზედაპირზე ან ხმაურიანი თემა, როგორც წესი კიბერ თავდასხმებია და ამის მიღმა არის ის უამრავი კომფორტი, რომელსაც საჭიროებენ, მათ შორის თქვენი კლიენტები, ჩვენი საქმიანი პარტნიორებიც და რას თავაზობს დამატებით ამ ყველაფრის მიღმა, კიბერუსაფრთხოების მიღმა ეს სერვისები, რომელთაც ვიდეო გამოდის ბაზარზე. გამოდის რა, გამოსულია და ეგ არის. ვიდეო თითქმის ყველა ბიზნეს სექტორს და არა მხოლოდ კერძო სექტორს თავაზობს სხვადასხვა ტიპის მომსახურებას ამ ნაწილში. იგივე კომერციულ ბანკებს თავაზობს ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი გარკვეული რეგულაციების აუდიტს, კიბერუსაფრთხოების მართვის ჩარჩოს აუდიტს. კერძო კომპანიებს, რომელთაც გარკვეული საერთაშორისო ან ლოკალური ვალდებულება აქვთ, თუმცა IT ნაწილში ამ კუთხით ვახდენთ მათ შემოწმებას. სახელმწიფო სექტორისთვის დღევანდელი მონაცემებით და ჩვენ კანონმდებლობის მონაცემებით სავალდებულო გარკვეული რეგულაციასთან შესაბამისობაში მოსვლა, რომელიც ძალიან გავს ISO 27001-ს. და შესაბამისად სახელმწიფო სტრუქტურებს თავაზობთ, რომ მოვიყვანთ მათ ამ კანონმდებლობის მოთხოვნთან შესაბამისობაში და ასევე სახელმწიფო და კერძო სექტორს და ყველა დაინტერესებულ პირს თავაზობთ ეგრეთ წოდებული awareness, ანუ ცნობიერების ამაღლებას მათი თანამშრომლებისთვის. იმიტომ რომ ყოველდღიურად მიუხედავად იმისა, რომ ტექნოლოგია იზრდება, ყოველდღიურად უფრო და უფრო მეტად ხდება ბიზნესი დამოკიდებული ტექნოლოგიაზე, ადამიანი მაინც ყველაზე სუსტი რგოლი არის ამ ჭანჭიკებში და მნიშვნელოვანია ცნობიერების ამაღლება. ანუ თანამშრომელმა იცოდეს გარკვეული წესები, best practice-ები, ის თუ როგორ მოიქცეს კონკრეტულ შემთხვევაში, კონკრეტულ სიტუაციაში და ამის საფუძველზე შეამციროს პოტენციური რისკი, რომელიც შეიძლება კომპანიას დაუდგეს. მაგარი. დიდი მადლობა მეგობრებო, საინტერესო იყო. მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად, ვიდეოს ინფორმაციული უსაფრთხოების მართვის სისტემა მერწმუნეთ არაერთხელ გახდება ჩვენი ინტერესის საგანი, BMG-ს აინტერესებს ყველა ის სერვისი, რომელიც მომდინარეობს არა მხოლოდ ჩვენი პარტნიორებისგან, არამედ მომდინარეობს და მკვიდრდება საქართველოში, როგორც სრულიად ახალი შესაძლებლობა საიმისოთ, რომ ამ საქმიანმა საზოგადოებამ საკმაოდ რთულ ინფორმაციულ გარემოში თავი დაცულად და კომფორტულად იგნოს. კიდევ ერთხელ ამისთვის მადლობა ვიდეოს, მის მართლ პარტნიორს ზურაბ ლალაზაშვილს და ანზორ მეხრიშვილი, იგი ვიდეოს კიბერ და ინფორმაციული უსაფრთხოების მიმართულების ხელმძღვანელი გსტუმრობდნენ საქმიან დილაში. მადლობა მოგზაურობისათვის. ჩვენ კი უკვე შემდეგი ბლოკისთვის ვიმზადებით. წერილები ამერიკის შეერთებულ შტატებშიც გააქტიურდა. სამაგიეროდ სიხარულის ამბებს ვერ დავეციეთ დიდად ჩვენ. ამერიკელმა დემოკრატებმა სენატორებმა შტატების სახელმწიფო მდივან მაიკ პომპეოსა და ფინანსთა მინისტრს გაუგზავნეს წერილი, რომლის მიხედვითაც ისინი ტრამპის ადმინისტრაციას მოუწოდებენ, რომ რუსეთის მთავრობას სანქციები დაუწესონ, თუ ისინი შტატების წლევანდელ არჩევნებში ჩარევას შეეცდებიან. საინტერესო ამბები აქვს მსოფლიოს მასშტაბით ბუკა პეტრიაშვილისათვის მომზადებული და BMG საერთაშორისო მიმოხილო საქმიანი დილის მაყურებელთათვის გამზადებული. აუცილებლად უნდა დაელოდოთ მას და ბექაპაციკაძეს, რომლებიც რამდენიმე წუთში შემოგვიერთდებიან. დაიწყე გართობა მოგებით. დარეგისტრირდი აჯარაბედზე მარტივად და მიიღე უფასო ქსონების სპორტში, უფასო დატრიალებების მოტებში და ბევრი სხვა საჩუქარი. მოგება შენს ხელშია. ajarabed.com. მიიღე და გააგზავნე ამანათი საქართველოს პოსტით საუკეთესო ფასად. საბერძნეთი 1 კილოგრამი 1.5 ევრო, იტალია 1 კილოგრამი 2 ევროდან, ესპანეთი 1 კილოგრამი 3 ევროდან. ყოველთვის შეგიძლია გაუგზავნო განსაკუთრებული ამანათი საყვარელ ადამიანებს. საქართველოს პოსტა ემიგრანტებისთვის. ანტიბიოტიკები ანადგურებენ არა მარტო მავნე, არამედ სასარგებლო ბაქტერიებსაც და იწვევენ დისბაქტერიოზს. ლაქტოჯი სწრაფად აღადგენს ნაწლავის ნორმალურ მიკროგარემოს. მიიღეთ ლაქტოჯი ანტიბიოტიკებთან ერთად მკურნალობის პირველი ბედღიდან. გამოყენებისას გაეცანეთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სიახლე ევროპაბეთზე. გამოსცადე ახალი კრიპტოთამაში DICE. აირჩიე რიცხვი, დადე ფსონი მეტი ან ნაკლებზე და მოიგე სწრაფი ფული ევროპაბეთზე. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე.
N-Card-ი არის ევროპაბეთიდან თანხის გატანის საუკეთესო მეთოდი. გაიტანე მოგებული თანხა ბანკომატებიდან სწრაფად და უსაფრთხოდ, ან გადაიხადე პოსტერმინალების საშუალებით. 1 მარტის ჩათვლით ისარგებლეთ კვირის აქციით სუფთა სახლში. პერსილი 3 კილოგრამი, 12 ლარი და 35 თეთრი. Colgate 4 ლარი და 90 თეთრი. სტუდიო თმის აღებავი 3 ლარი და 50 თეთრი. ვიცხოვროთ სუფთა სახლში. რატომ მოგვიყვანეს წეროებმა და რომელ კომბოსტოში გვიპოვნეს? შეუძლია თუ არა ბავშვის ფსიქიკაზე დამაზიანებლად იმოქმედოს უწყინარმა ზღაპრებმა? რა ასაკში და რა ფორმით უნდა ვესაუბროთ ბავშვებს სქესობრივ საკითხებზე? რატომ ეუხერხულებათ პედაგოგებს ამ თემაზე გაკვეთილების ჩატარება და საერთოდ საჭიროა თუ არა სქესობრივი განათლების მიღება სკოლებში? მსჯელობთ პირველამდე. პირველ მასშტაბურ კონკურსს საქართველოში 2019 წლის საუკეთესო საჯარო სკოლის გამარჯვებული დირექტორი ხავს. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრმა 3 ფინალისტი გამოავლინა. პროექტის მთავარი კრიტერიუმები, ჟიურის შეფასებები და შედეგები, ორგანიზატორები და სკოლის ლიდერი მენეჯერი სტუმრად პირველამდე. ჩრდილოეთ იტალიაში დაფიქსირებული კორონავირუსის ეპიცენტრი ევროპაში. გარდაცვლილი 7 ადამიანი და დაინფიცირებულთა რაოდენობა, რომელიც ბოლო 3 დღეში 229-მდე გაიზარდა. სახელმწიფოს შეზღუდვები ლომბარდიისა და ვენეტოს რეგიონებში. დახურული სკოლები, ტურისტული ზონები, გადადებული სპექტაკლები და ტომ კრუზის შეუსრულებელი მისიის ახალი ფილმის ჩაშლილი გადაღებები იტალიაში, რომელიც გაურკვეველი ვადით გადაიდო. პირდაპირი ჩართვა მილანიდან. კიდევ ერთი ტელევიზია ხელისუფლების ანგარიშზე. ეს იყო ქვეყნის დემოკრატიისთვის უკან გადადგმული ნაბიჯი. კიდევ ერთი კრიტიკული მოწოდება ხელისუფლების მისამართით. გადმოცა ივანიშვილმა პოლიტიკად წასვლა არა, უბრალოდ უნდა ესე ვთქვათ აბაროტების დაწევა. ოპოზიცია ციხიდან და ოპოზიცია გაერთიანებული მაგიდიდან. თქვენ კომპრომისული ვერსია დავდეთ მოლაპარაკების მაგიდასთან, რეპრესიები არ უნდა ეწყო. ამაზე დათანხმება ნიშნავს, რომ ჩვენ უბრალოდ გავყიდეთ ჩვენი ხალხის მოთხოვნა. და სიზამს ხელისუფლება, როგორ შეასრულებს ბოლო დანაპირებს, რომელიც საერთაშორისო პარტნიორებს მისცა. ვის რა სურს პოლიტმეტრში დღეს? ეს რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე ჟურნალისტი ინგა გრიგოლიანი. პირველი განსაკუთრებულ განრისხებას იწვევდა მასში. ხედავთ, რომ ისინი ბიზნესზე მიმდინარეობს ზეწოლა, პოლიტიკოსების მიმართ ხედავთ ტელედაპატიმრებებს. ამ განსხვავებას შვიდობიანი მომიტინგეების საკითხი. ეს იყო შვიდობიანი აქცია? არავინ არ იფიქროს, რომ გახარია წადის ძახილი პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს მიიღებს ხელისუფლება. ისინი გრძნობენ გაერთიანებული ოპოზიციის სუნთქვას კეფაში. თუ ქვეყანა სჭირდება გადაული ყველას. ყველას ერთად ეკუთვნოდა ეს სილა. ადამიანები, რომლებიც მასობრივად ჩადიოდნენ ცუდ რაღაცებს, ეხლა ჩადიან კარგ რაღაცებს. არ არის კატეგორია, რომელსაც მჯერა, რომ საარჩევნო დაპირებები იქნება შესრულებული. თქვენ ბიძინა ივანის ესაუბრებით. თუ ის აპირებს არჩევნები იგივე მეთოდებით ჩაატაროს, მისი წიქიდან ჩაისწავლებდა. ივანიშვილი იყო პრაქტიკულად პატარა სახელმწიფო, რომელიც საქმეს არჩევდა. დინაშვილები და ყვიციანები ჩვენ ისინი დავამარცხოთ. უნდა დამთავრდეს ხარდაჭერა ბოკერია და სააკაშვილებისადმი. ნატოში უფრო ადრე შევა საქართველო, ვიდრე ირმა ინაშვილი გიგა ბოკერია შეიყვარებს. ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია ქვეყანაში განვითარებულ პროცესებზე და ჩვენ ეს რეაქცია აუცილებლად უნდა გქონდეს.
ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით 18 საათზე მხოლოდ საუკეთესო ევროპული სერიალები ქართველი მაყურებლისთვის ჩვენ ვირჩევთ ევროპას შემოგვიერთდით TV პირველზე ჩვენ ვართ იქ სადაც დუხს მოვლენები სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში და ვიცით თავისუფლების დამოუკიდებლობის ღირსების ფასი ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა მთაში ბარში სოფელში ქალაქში ჩვენ ვართ ყველგან ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა TV პირველი გავლენების მიღმა მოვლენების შუაგულში ყველაფერი პოლიტიკა თქვენ მოვლენების შუაგულში აღმოჩნდებით პოლიტიკოსები ერთმანეთისა და ფართო აუდიტორიის პირისპირ დავეხმარო ანალიზში გამარჯვებულ საქართველოს 2 საათი პირდაპირ ეთერში ყოველ ორშაბათს 20 საათზე აქ ბოლო სიტყვა ხალხს ეკუთვნის საპენსიო სააგენტოს ახალი ხელმძღვანელის ვინაობა სავარაუდოდ მომავალ კვირაში გახდება ცნობილი. საპენსიო სააგენტოს დირექტორის ვაკანსიაზე სულ 120 განაცხადი შევიდა. კანდიდატთა დოკუმენტაცია უკვე გადაეგზავნა სამეთოყურო საბჭოს, რომელშიც ეკონომიკის, ფინანს და ჯანდაცვის მინისტრები და საინვესტიციო საბჭოს თავმჯდომარე შედიან. გარემოს დაბინძურებისთვის ჯარიმები მკაცრდება, შესაბამისი ცვლილებები ნარჩენების მართვის კოდექსში შედის, მაგალითად 2 კილოგრამამდე მუნიციპალური ნარჩენით გარემოს დანაგვიანება გამოიწვევს დამრღვევის დაჯერიმებას 120 ლარის ნაცვლად 250 ლარის ოდენობით. გარემოს ეროვნული სააგენტო სტიქიური მოვლენების მონიტორინგს ახალი უპილოტო საფრენი აპარატებით განახორციელებს. ახალი უპილოტო საფრენი აპარატების დახმარებით სპეციალისტებს საშუალება მიეცემათ ეფექტურად და ობიექტურად შეაფასონ სტიქით მოცული ძნელად მისადგომი არეალები და მიიღონ ზუსტი მონაცემები. პროკურატურაში დასაქმებულ პირებს გარდა ხელმძღვანელი პირებისა შრომის ანაზღაურება 500 ლარით გაეზარდათ. უწყების განმარტებით ცვლილება შეეხო პროკურატურის 514 თანამშრომელს, საშუალო და ქვედარგოლის თანამშრომლებს, რიგით პროკურორებს, გამომძიებლებს და სტაჟირებაზე მყოფ პირებს. ამერიკელმა დემოკრატმა სენატორებმა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივან მაიკ პომპეოს და ფინანსთა მინისტრს წერილი გაუგზავნეს, რომლის მიხედვითაც ისინი ტრამპის ადმინისტრაციას მოუწოდებენ, რომ რუსეთის მთავრობას სანქციები დაუწესონ, თუ კი ისინი ამერიკის შეერთებული შტატების წლევანდელ არჩევნებში ჩარევა შეეცდებიან. კინოსტუდია Paramount Pictures-მა შეუსრულებელი მისია 7-ის გადაღებები შეაჩერა. ფილმის ეპიზოდის გადაღება ტომ კრუზის მონაწილეობით ვენეციაში მიმდინარეობდა. ამის შესახებ ინფორმაციას CNBC ავრცელებს. ამ ეტაპზე უცნობი რჩება დაახლოებით რა დროში განახლდება ფილმის გადაღება, ასევე კინოსტუდია ვერ საუბრობს რა რაოდენობის ზარალი მიადგება კომპანიას კორონავირუსის გამო შეჩერებული გადაღებებისთვის. დილომშვიდობის საქართველოში საავიაციო ბაზარი მზარდია და ამას მარტივად რიცხვებით ადასტურებს. მგზავრთა ნაკადის შესახებ ინფორმაციას საკმაოდ ხშირად ვაწოდებთ ჩვენს მაყურებელს, თუმცა საინტერესოა კონკრეტულად რომელი მიმართულებებია საქართველოს მოქალაქეებისთვის ყველაზე მოთხოვნადი და სად მიფრინავენ თბილისის, ქუთაისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტიდან მგზავრები. ლევან თაღიაშვილმა და მარიამ ადამიანმა იმუშავეს თემაზე. დილომშვიდობის მოგესალმებით. დილომშვიდობის ბექამ. სანამ კონკრეტულ აეროპორტებზე გადავალთ, ორიოდე სიტყვით ჯამური რიცხვებით ვნახოთ კიდევ ერთხელ 2019 წელს 2018-თან შედარებით, მხოლოდ თბილისში შემცირდა მგზავრთნაკადი ისიც რუსეთთან შეწყვეტილი ფრენების გამო. როგორც ეკრანზე ხედავთ, ბათუმში და ქუთაისში ეს მაჩვენებელი გაზრდილია. გარდა ამისა, 2018 წელს 34 სხვადასხვა მიმართულებით შესრულდა ფრენები. 2019-ში კი ეს რაოდენობა 32-მდე შემცირდა და მას მალტა და უზბეკეთი გამოაკლდა. რაც შეეხება კონკრეტულ აეროპორტებს თუ სად გაფრინდნენ, საქართველოს
საქართველოსგან ამ ინფორმაციის მოწოდებაში უკვე მარიამი დამეხმარება. მარიამ, დავიწყოთ თბილისის საერთაშორისო აეროპორტით. რაც შეეხება თბილისის საერთაშორისო აეროპორტს 2018 წელს ფრენების შესრულდა 34 მიმართულებით, ესენია უნგრეთი, რუმინეთი, იორდანია, სლოვაკეთი, ომანი, ლიბანი, ბელგია, იტალია, ესპანეთი, ჩეხეთი, საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი, ჩამონათვალშია ავსტრალიაც, საუდის არაბეთიც, ნიდერლანდები, ბაჰრეინის სამეფო, სომხეთი, ჩინეთი, ეგვიპტე, ქუვეითი, ლატვია, საბერძნეთი, ბელორუსი, პოლონეთი, გერმანია, აზერბაიჯანი, ასევე ყაზახეთი, ყატარი, ისრაელი, უკრაინა, არაბთა გაერთიანებული საამიროები, ირანი, თურქეთი და რუსეთის ფედერაცია. 2019 წელს თბილისის აეროპორტიდან მიმართულებების რაოდენობა 32-მდე შემცირდა და გამოაკლდა მას მალტა და უზბეკეთი. რაც შეეხება ყველაზე მოთხოვნად მიმართულებას, ასევე 2019 წლის მონაცემებით სულ 5 ქვეყანა იკვეთება, ესენია თურქეთი, რუსეთის ფედერაცია, არაბთა გაერთიანებული საამიროები, უკრაინა და ისრაელი. გადავიდეთ ქუთაისზე, რომელიც დაბალბიუჯეტიანი აეროპორტია და ევროპის მიმართულებით სწორედ აქედან ამჯობინებს უმეტესი ჩვენგანი გამგზავრებას. 2018-ში აქ 16 მიმართულება მოქმედებდა, 2019 წელს კი დაემატა დანია, ბელგია, ესტონეთი და ნიდერლანდები, გამოაკლდა რუმინეთის მიმართულება. ყველაზე მოთხოვნადი მიმართულებები კი ქუთაისიდან იყო პოლონეთი 175,000 მგზავრით, გერმანია 126,000, იტალია 88,000, საბერძნეთი 69, ავსტრიაში კი 52,319 ადამიანი გაემგზავრა. აქვე შეგახსენებთ, რომ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტმა მგზავრთნაკადის ზრდით ევროპაში მეორე ადგილი დაიკავა და 51,6%-ით მეტ მგზავრს მოემსახურა. საუბარია იმ აეროპორტებზე, რომელთა მგზავრთნაკადი 5 მილიონზე ნაკლებია. რავენ, აქვე ვიდრე ბათუმის აეროპორტს მოვიხილავ, ქუთაისის აეროპორტს დავამატებ იმას, რომ გასულ კვირას საქმიანი დილის სტუმარი იყო აეროპორტების გაერთიანების ახალი ხელმძღვანელი თამარა არჩვაძე, რომელმაც აღნიშნა, რომ მართალია ქუთაისის აეროპორტი დგას უმეტესად დაბალბიუჯეტიან ავიაკომპანიებზე, მაგრამ მომავალი გათვლები ითვალისწინებს სრული სერვისის მქონე აეროპორტების ავიაკომპანიების მოზიდვასაც, ანუ იგეგმება ბიზნესის დივერსიფიცირება და ამიტომ არ დარჩება აეროპორტის კონცეფცია მხოლოდ დაბალბიუჯეტიან ავიაკომპანიებზე ორიენტირებული, ხოლო გარდა ევროპის მიმართულებებისა მიმდინარეობს მოლაპარაკება ახლო აღმოსავლეთის ქვეყნების დამატებაზეც. ახლა რაც შეეხება ბათუმის საერთაშორისო აეროპორტს 2018 წელს რეისები შესრულდა 11 მიმართულებით, ესენია ლიბანი, იორდანია, პოლონეთი, ყაზახეთი, არაბთა გაერთიანებული საამიროები, ბელორუსი, უკრაინა, თურქეთი, ისრაელი და რუსეთის ფედერაცია. ასევე 2019 წელს რეისებს დაემატა სომხეთი, აზერბაიჯანი და საუდის არაბეთი, ხოლო გამოაკლდა არაბთა გაერთიანებული საამიროები. ყველაზე მოთხოვნადი ქვეყნები ბათუმიდან კი 2019 წელს ასე გამოიყურება ისრაელი, უკრაინა, რუსეთის ფედერაცია, თურქეთი და ბელორუსი. ასეთია იმ ქვეყნების ჩამონათვალი, სადაც საქართველოსთან ყველაზე ხშირად დაფრინავენ. მადლობა მარიამ ადამიანს და ლევან თაიღაშვილის ინფორმაციისთვის. თეთრი სახლის ცნობით ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი კორონავირუსთან საბრძოლოდ კონგრესისგან 2.5 მილიარდი დოლარის გამოყოფას ითხოვს, როგორც თეთრი სახლი აღნიშნავს, 1 მილიარდი და ცოტა მეტი ვაქცინის შექმნაზე დაიხარჯება, ხოლო დანარჩენი ინფიცირებული პაციენტების მკურნალობასა და სამედიცინო ნიღბებზე. ტრამპის ადმინისტრაცია კორონავირუსის გავრცელებას ძალიან სერიოზულად აღიქვამს, ასე რომ ადმინისტრაცია კონგრესს წარუდგენს გეგმას, რის მიხედვითაც დამატებით 2.5 მილიარდი დოლარი უნდა გამოიყოს ვირუსთან ბრძოლისათვის, აღნიშნულია თეთრი სახლის ოფიციალურ განცხადებაში. კორონავირუსის თემასაც შეეხება და ამერიკის შეერთებული შტატების საარჩევნო კამპანიის პერიპეტიებსაც გაგვაცნობს ალექს პეტრიაშვილი, მსოფლიო როგორც ასეთია საქმიანი დილის ეთერში. ალექს დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობის ბექა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. კორონავირუსის სხვა ასპექტში შევეხებით და მოგვიანებით, მანამდე კი ამერიკის შეერთებულ შტატებში ტემპს იკრებს ყოველდღიურად პრაქტიკულად უკვე საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანია. ბოლო 1 კვირის განმავლობაში გამოიკვეთა ბერნი სანდერსის უპირატესობა სხვა დანარჩენ დემოკრატ კანდიდატებთან შედარებით. ეს კვირა 1 კვირის განმავლობაში, კვირის ბოლო დასასრული და შემდგომი სამშაბათი არის პრაქტიკულად გადამწყვეტი, შემდგომი სამშაბათი სუპერ სამშაბათს უწოდებენ, როდესაც გაიმართება პრაიმერის
რამდენიმე შტატში ერთდროულად, მათ შორის ყველაზე მსხვილი იქნება კალიფორნია, რომელშიც 415 დელეგატი ხმა გადანაწილდება კანდიდატებზე და ბერნი სანდერსს აქვს მნიშვნელოვანი უპირატესობა ბოლო კვლევების მიხედვით 11%-ით უსწრებს უახლოეს მდევარს, ესე ვთქვათ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ამ კვირის განმავლობაში იქნება სამხრეთ კაროლინაში პრაიმერის ამ სამხრეთ კაროლინაში მეტწილად ამომრჩეველი აფროამერიკული წარმომავლობისა და შესაბამისად განსაკუთრებული ესე ვთქვათ უპირატესობა შედარებით მაინც ამ შემთხვევაში აქვს ჯო ბაიდენს, ყოფილ ვიცე-პრეზიდენტს, თუმცა ჯო ბაიდენს ამ ხმების ესე ვთქვათ განაწილებაში უკვე ჩაეწილა თუ შეიძლება ასე ითქვას მაიკლ ბლუმბერგი, მაგრამ არანაკლებ წარმატებული არის ბერნი სანდერსის კამპანია, მისი ბოლო პერიოდის გამარჯვებებმა კოკუსში და პრაიმერიში ფაქტიურად ის უკვე ფავორიტად გამოაცხადა. სამხრეთ კაროლინაში გამართულ დებატებზე, გუშინ გამართულ დებატებზე შესაბამისად განსაზღვრეს სტრატეგიად სხვა დანარჩენმა კანდიდატებმა, ესე ვთქვათ, ზომიერმა დემოკრატებმა, რომელთაც შეუტიეს ბერნი სანდერს, რომელიც გამოირჩევა თავისი, ესე ვთქვათ, შეფასებებით, გამოირჩევა თავისი ხედვებით და პოლიტიკით სხვა ყველა დანარჩენი კანდიდატისგან და ზომიერი დემოკრატებისგან გამოირჩევა ნამდვილად ბერნი სანდერს კიდევ ჰქონდა ერთი განსაკუთრებული, ესე ვთქვათ, გამჟღავნება ცოტა ხნის წინ, როდესაც მან ფლორიდის შტატში მიცემულ ინტერვიუში მან კუბელი ლიდერის, ყოფილი ლიდერის ფიდელ კასტროს მისამართით პოზიტიური სენტიმენტებიც გამოამჟღავნა, რამაც გამოიწვია ძალიან სერიოზული ნეგატიური დამოკიდებულება სხვა ესე ვთქვათ ზომიერი დემოკრატი კანდიდატების მხრიდანაც მას შეუტია ბლუმბერგმაც, შეუტია ბაიდენმაც, პიტ ბუტიჯეჯმა და ემი კლობუშარმა. მასთან ყველაზე ახლოს შედარებით დგას ელიზაბეთ ვორენი იდეოლოგიური კუთხით, მაგრამ ბოლო პერიოდის განმავლობაში მისი საქმეები არც ისე კარგად მიდის, შესაბამისად ულტრა მემარცხენე, ესე ვთქვათ, ფრთაზე გამოკვეთილი ლიდერი არის ბერნი სანდერსი და ნაკლებად სავარაუდოა რომ უახლოესი პერიოდის განმავლობაში მას რეალურად სერიოზული წინააღმდეგობა გაუწიოს ვინმე. სამხრეთ კაროლინაში თუ კი გაიმარჯვებს კიდეც ჯო ბაიდენი, თუმცა ეს არ არის გადაწყვეტილი, სხვათა შორის შესაძლოა ბერნი სანდერსმაც გაიმარჯვოს, მაგრამ თუ კი გაიმარჯვებს ჯო ბაიდენი, მაინც ამ შემთხვევაში მას უკვე აღარ მოიაზრებენ როგორც პრიორიტეტულ კანდიდატს, ის ყველა კვლევების მიხედვით მნიშვნელოვნად ჩამორჩება ბერნი სანდერს და მას დაეწია მაიკლ ბლუმბერგი. აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, ბოლო ერთი კვირის განმავლობაში და ბოლო დღეების განმავლობაში სერიოზული მსჯელობა წავიდა ისევ რუსეთის შესაძლო ჩარევასთან დაკავშირებით საპრეზიდენტო კამპანიაში, რეაქცია მოახდინეს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმაც და ბერნი სანდერსმაც და თუმცა დემოკრატმა კონგრესმენებმა მიმართეს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს და მის ადმინისტრაციას შემოიღონ სანქციები კონკრეტულად ამასთან დაკავშირებით. რუსეთი ბუნებრივია ამას მის ჩარევას უარყოფს, როგორც ყოველთვის და დონალდ ტრამპმაც და ბერნი სანდერსმაც სხვათა შორის ძალიან კაფიოდ დააფიქსირეს, რომ ეს არის ისევ თითიდან გამოწვეული თემა და არც ერთ მათგანს არ დაჭირდება რუსეთის ჩარევა და დახმარება გამარჯვებაში. მე ამ შემთხვევაში უნდა ვთქვა, რომ მართლაც ბერნი სანდერსი თუ კი იქნება დემოკრატების კანდიდატი, მისი სოციალისტური ხედვები და დამოკიდებულება კონკრეტულ თემებთან და ეკონომიკასთან და პოლიტიკასთან მიმართებაში, იმავე რუსეთთან მიმართებაში, სხვათა შორის მისთვის ბედის განსაზღვრელი იქნება ნამდვილად და დონალდ ტრამპი
მაღალი ალბათობით ეხლა შეიძლება ვრისკავ და წინასწარ პროგნოზს ვაკეთებ, მაგრამ ამ შემთხვევაში დემოკრატების მხრიდანაც კი შეიძლება დაკარგოს ბერნი სანდერსმა მხარდაჭერა, რაც უზრუნველყოფს დონალდ ტრამპის წარმატებას და გამარჯვებას. ბერნი სანდერს ვისაუბრეთ, მისას თქვით უპირატესობაზე და მომავალზე პრინციპში რაღაცები თითქმის გადაწყვეტილია უკვე იქ, რომ ბერნი სანდერსი იქნება გამარჯვებული ამ პრაიმერისის დემოკრატების მხრიდან. დონალდ ტრამპი ამ პერიოდში რას შვება? ინდოეთში იყო ვიზიტით, საინტერესო დონალდ ტრამპი დროს არ კარგავს და საინტერესო ასე ვთქვათ გამოსვლაც იყო და რა ხდება? დონალდ ტრამპს ესე იგი მნიშვნელოვანი მასშტაბური, პომპეზური დახვედრა მოუწყო ინდოეთის პრემიერ-მინისტრმა ნარენდრა მოდიმ, რომელიც თავის მხრივ არის ესე ვთქვათ ნაციონალისტური იდეოლოგიის მატარებელი არის და რეალურად მართლაც კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით სიმპათიებს ურთიერთსიმპათია არსებობს დონალდ ტრამპსა და ინდოეთის პრემიერ-მინისტრს შორის იდეოლოგიური კუთხითაც ნარენდრა მოდის დამოკიდებულებას გამოიხატა და პრინციპში წარმატებას ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ვიზიტის გამოიხატა ორ კონკრეტულ შეთანხმებაში. ერთი შეეხება სამხედრო აღჭურვილობის შეძენას, ვერტმფრენების შეძენაზე გაფორმდა შეთანხმება 3 მილიარდი დოლარის ღირებულების 100 ვერტმფრენს შეიძენს 30 უკაცრავად 30 ვერტმფრენს შეიძენს ინდოეთი და ამასთან ერთად გაფორმდა შეთანხმება ასევე რომ ამერიკულ ენერგომატარებლებსაც შეიძენს ინდოეთი, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა მათ შორის ჯერ კიდევ მძიმედ არის, ასე ვთქვათ, ყოვლის მომცველი ფართო ღრმათა ყოვლის მომცველი სავაჭრო შეთანხმების გაფორმების საკითხი, მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები აღიქვავს როგორც ერთ-ერთ უსერიოზულეს, უმნიშვნელოვანეს ბაზარს ინდოეთს და ინდოეთიც აღიქვავს ამერიკის შეერთებულ შტატებს როგორც მნიშვნელოვან სავაჭრო პარტნიორს, ტარიფებთან დაკავშირებით როგორც ჩანს შეთანხმება ვერ ხდება, მძიმედ მიდის მან მოლაპარაკებები და დონალდ ტრამპმა ამ ვიზიტის დროსაც კი მიუხედავად ასეთი პომპეზური, ასეთი ერადოვანი, ესე ვთქვათ, დახვედრისა, მან აღნიშნა, რომ ერთ-ერთი ყველაზე მაღალია მსოფლიოში ინდოეთის ტარიფები და ამ საკითხთან დაკავშირებით მათ ახლო მომავალში რაღაცა გარღვევის მოლოდინი მასაც კი არ აქვს თავად უშუალოდ. შესაბამისად იმის გათვალისწინებით, რომ ინდოეთი ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად და მოსახლეობის თვალსაზრისით, პოპულაციის თვალსაზრისით ყველაზე დიდი დემოკრატიაა მსოფლიოში, ამერიკის შეერთებულ შტატებს ინდოეთთან სტრატეგიული თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვნად მიაჩნია და ბუნებრივია რეგიონშიც ერთ-ერთი გავლენიანი რეგიონული ლიდერია და რუსეთის ფედერაციის, ჩინეთის მცდელობები, განსაკუთრებით რუსეთის ფედერაციის შეიარაღების ბაზარზე, ინდოეთი მისგანაც, რუსეთისგანაც მრავალ მილიარდიან შესყიდვებს ახორციელებს, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ვერტმფრენების მიყიდვის თემა და ზოგადად სამხედრო სამრეწველო კომპლექსის მიმართულებით თანამშრომლობა. ხო, პოლიტიკურად უფრო ვიდრე თქვათ ფინანსურად, რომელიც 3.5 მილიარდი არ არის. ხო, მაგრამ ისეთი უჩაში არ ყრია 3 მილიარდი. იდლიბში რა ხდება? რუსეთ-თურქეთის ურთიერთობა იყო ძალიან დაძაბული. წინა კვირას ჩვენ ამაზე ვსაუბრობდით და რაღაცა აი წკიბზე იყო მისული ომის დაწყების ამბავი. რა ხდება დღეს? არც დღეს არის ბექა განმუხტული ვითარება და სიტუაცია. შეთანხმება ვერ ხერხდება თურქეთისა და რუსეთის პრეზიდენტებს შორის. შუამავლად ჩაერთო უკვე გერმანიის ფედერაციის კანცლერი და საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი. მათ ჰქონდათ სატელეფონო კომუნიკაცია როგორც თურქეთის პრეზიდენტთან, ისე რუსეთის პრეზიდენტთან. თურქეთის პრეზიდენტმა ერდოგანმა მიიღო ეს შეთავაზება სხვათა შორის, რომ სტამბოლში 5 მარტს გაიმართოს
4 მხრივი სამიტი, ბუნებრივია ევროპელების დაინტერესება, რა თქმა უნდა, ამ პრობლემის მოგვარებით, გარდა იმისა, რომ ეს მართლაც ჰუმანიტარული კატასტროფაა 21 საუკუნის, მათ უშუალოდ ერთი კონკრეტული საკითხიც ბუნებრივად ანერვიულებთ, რომ შესაძლოა თურქეთი ამ საკითხზე ძალიან სერიოზულ პედალირებას აკეთებს, რომ ის ვეღარ მიიღებს დამატებით იმ 3,5 მილიონი დევნილისა, რაც ყავს უკვე მას სირიიდან შეფარებული, ვეღარ მიიღებს დამატებით ახალ დევნილებს და მას მოუწევს კარების გაღება და ელეფნის გაკეთება ევროპის მიმართულებით, ის ამის თაობაზე ღიადად საუბრობს. რეალურად გარდა ამ პრობლემისა ბუნებრივია ყველა შეწუხებულია იმით, რომ ნატოს ერთ-ერთი წევრი ქვეყანა და მნიშვნელოვანი წევრი ქვეყანა არის უშუალო დაპირისპირებაში პირისპირ დგას მართლაც რუსეთის ფედერაციისა და ნატოს წევრი თურქეთის შეიარაღებული ძალები. შესაძლოა ამას დღეს რეალურად თავის სახელს არ არქმევენ, თორე რუსეთის ავიაციის დაბომბვების შედეგად იღუპებიან თურქის სამხედროები. ღმერთმა არქნას, რომ ამას დაერქვას და მივიდეს საქმე იქამდე, რომ დაერქვას ომი თურქეთსა და რუსეთის ფედერაციას შორის, თორე ეს იქნება რეალურად ნატოს წესდებით თავდასხმა ერთი ქვეყნის წინააღმდეგ არის თავდასხმა ყველას წინააღმდეგ ნატოს პრინციპი და შემდგომ ეს სულ სხვა მასშტაბებს შეიძენს, მნიშვნელოვნად გაცდება იდლიბის პროვინციას, მნიშვნელოვნად გაცდება სირიის და ბაშარ ალ-ასადის პრობლემას და ის გახდება გლობალური პრობლემა. იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ რეალურად მართლაც გამჭრიახობით და უფრო დიპლომატიური საშუალებებით შესაძლებელი გახდება მოლაპარაკება თურქეთისა და რუსეთის პრეზიდენტებს შორის, თუმცა პოზიციების დათმობას არც ერთი არ აპირებს, თურქეთსაც ეხლა უკვე ყავს სვერპლი სამხედრო მოსამსახურეების სახით 20-მდე სამხედრო მოსამსახურე არის დაღუპული თურქი და შესაბამისად მას ყავს შეყვანილი მძიმე ტექნიკა, შეიარაღებული ძალები და ესე ნადავლის და კონკრეტული შედეგის გარეშე თურქეთისთვისაც გამოსვლა ძალიან რთული იქნება ეს მიუხედავად იმისა, რომ რეალურად შესაძლოა ისევ ეკონომიკურ პრობლემებამდე მივიდეს ეს საქმე რუსეთიდან წელს დაახლოებით 6 მილიონ ტურისტს ელოდებიან თურქეთში და გახსოვთ სამხედრო ფრინავის ჩამოგდებას სერიოზული სირთულეები მოყვა და თურქეთის ეკონომიკა მაინც არ არის საუკეთესო ფორმაში, მაგრამ თურქეთის პრეზიდენტისთვის ეს ძალიან პრინციპული საკითხია რეგიონში თურქეთის ავტორიტეტის და უსაფრთხოების თვალსაზრისით მისთვის ეს და მისი პოლიტიკური კარიერის თვალსაზრისითაც ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური თემაა. არც ეგ არის თვითონ ნამდვილად დიდი ქალაქების ადგილობრივ არჩევნებში წაგების შემდეგ რეალურად ერთ-ერთი სხვათა შორის ერთ-ერთი მიზეზიც როგორც ექსპერტები საუბრობენ ასე არის დამკვიდრებული სამწუხაროდ, როდესაც პოლიტიკოსების რეიტინგები ვარდებან, ისინი ომი შეიძლება იყოს სამხედრო მოქმედებები და სამხედრო ოპერაცია შეიძლება იყოს ერთ-ერთი ესე ვთქვათ გამოსწორების შესაძლებლობა ამ იმიჯის და რეიტინგების გაზრდის. კორონავირუსი ვახსენეთ დასაწყისში შენ თქვი რომ აი სხვა კუთხით შეეხებოდი ამ თემას. კორონავირუსი და პროპაგანდა კი ბატონო, ნამდვილად იმდენი ინფორმაცია მოდის კორონავირუსთან დაკავშირებით, მართლაც არ მაქვს არავითარი სურვილი, რომ კიდევ დამატებითად დავძაბო ჩვენი მაყურებელიც, მაგრამ ამის სურვილი და თავისებური კუთხით გამოყენების ესე ვთქვათ გეგმები და მიზნები აქვს და ახორციელებს რუსეთის ფედერაციას. ცოტა ხნის წინ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მოვალეობის შემსრულებელმა ფილიპ რიკერმა განაცხადა, რომ ათასობით ესე ვთქვათ ანგარიშები Twitter-ზე, Instagram-ზე და Facebook-ზე იქნა გამოვლენილი და არა ბოტების, სხვათა შორის არამედ კონკრეტული ფიზიკური პირების, რომლებიც ავრცელებენ რუსეთის მხრიდან არიან ეს ხალხი დასაქმებული, ესე ვთქვათ,
ჩვენი ელვირის კოლეგები არიან, ფიზიკური პირები არიან და ისინი მუშაობენ იმ თეორიის, კონსპირაციის თეორიის გავრცელებაზე და ჩვენთვის ეს არ ახალია ლუგარის ლაბორატორიის მაგალითზე თუ ვიტყვით, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სადაზვერვო ცენტრალურმა სადაზვერვო სამმართველომ სპეციალურად შექმნა ეს ბაქტერიოლოგიური იარაღი და შეუშვა ჩინეთის ტერიტორიაზე, ჩინეთის სხვათა შორის უჰანში თავად ორი ლაბორატორია არსებობს, რომ ჩინეთის ეკონომიკა დაენგრია და ჩინეთის ეკონომიკასთან ერთად მერე მადა ჭამაში მოდისო და ირანშიც ამერიკელების შეგზავნილია ბუნებრივია ეს მხოლოდ და მხოლოდ ასე ვთქვათ ამერიკის შეერთებული შტატების საწინააღმდეგოდ რუსული უკიდეგანო ეს ფანტაზიის ნაყოფია და კონსპირაციის ნაწილია, მაგრამ ეს პროპაგანდისტული მანქანა სერიოზულად მუშაობს. გულწრფელად გეტყვით, მე შემხედრია საქართველოში საკმაოდ საღად მოაზროვნე ადამიანებიც კი, რომლებსაც უთქვიათ, რომ ეს ყველაფერი მახედან მოდის. ამერიკაში რო შევიდეს, მე რეიტყვენ, რომ აი დაფარა კვალი და თავისთანაც შეუშვა თუ რა. პირველი ამერიკელი სამხედრო გამოვლინდა სამხრეთ კორეაში, ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც ჩვენ აღნიშნეთ დასაწყისში ჩვენი გადაცემის ძალიან სერიოზულად აღიქვავენ, გარდაუვალია მათი აზრითაც გარდაუვალია რომ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც გავრცელდება, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ კორონავირუსის ვაქცინა ძალიან სწრაფად იქნება გამოგონილი და ამოქმედება და რეალურად საკმაოდ რო გავიდა კი. საკმაოდ რო გავიდა უკვე და ძალიან მალე წესით უნდა იყოს ყველაფერი ეს მოგვარებული, თუმცა იმ შესაძლებლობას, რასაც რუსეთი ყოველდღიურობაში და ყოველთვის აკეთებს, ამ შემთხვევაშიც არ უშვებს ხელიდან და ბუნებრივია კორონავირუსის ამ კონტექსტში საზოგადოებისთვის მიწოდებასაც ნამდვილად ამითი ხელის მოთხოვას ჩვენ ესე გავნერვიულობთ სტრატეგიული პარტნიორები ჩვენთან არ შემოუშვებს ამერიკის შეერთებული შტატები კორონავირუსს შეგვიძლია დამშვიდეთ. მადლობა ლუკა საინტერესო ჩარტისთვის, ცხადია და ანალიზისთვის. მსოფლიო როგორც ასეთ საქმიან დილაში ერთი კვირით გემშვიდობებად და მშვიდობებით ლუკა პეტრიაშვილს. BMG და მსავი კი ახალ რუბრიკას იწყებს. რეკლამის შემდეგ მარიამ ქოიევა სავის მართველი პარტნიორი შემოგვიერთდება სტუდიაში. გიოცნებია ასეთ მანქანაზე. აჭარაბეთის დიდ გათამაშებაში შეგიძლია მოიგო ზუსტად ასეთი. ითამაშე სლოტები ან ავიატორი და მოიგე ერთმანეთზე უკეთესი პრიზები. ბინა, მანქანა 200,000 ლარი, ყოველდღიური 1000 ლარიანი ხელფასი და მთავარი პრიზი ყველაფერი ერთად.
acarabet.com. გრძელთმაზე ოცნებო? ნუ მოიჭრით მის ბოლოებს. ახალი ელსების საოცნებო სიგრძე. სცენარიული კერატინისა და აბუსალათინის ზეთის მიქსი აღადგენს სრულ სიგრძეს და აფიქსირებს გაყოფილ ბოლოებს. შეინარჩუნე ბოლო 3 სანტიმეტრი საოცნებო სიგრძე ელსებისგან. შეინარჩუნე ბოლო 3 სანტიმეტრი. ჩვენ ამას ვიმსახურებთ. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 76. სიახლე ევროპაბეტზე. გამოსცადე ახალი კრიპტოთამაში DICE. აირჩიე რიცხვით დადებ სონი მეტი ან ნაკლებზე და მოიგე სწრაფი ფული ევროპაბეტზე. ფილმი ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. ენკარდი არის ევროპაბეტიდან თანხის გატანის საუკეთესო მეთოდი. გაიტანე მოგებული თანხა ბანკომატებიდან სწრაფად და უსაფრთხოდ, ან გადაიხადე პოსტერმინალების საშუალებით. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატიე ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. გალფში პრიზების სცენა. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 30 ლარის შენაძენზე მიიღე მომენტალური გათამაშების 1 ბილეთი. გადაფხიკე და დაიჭირე 20,000 პრიზიდან ერთ-ერთი. თამაშდება 12 აიფონი, 12 ტელევიზორი, მარშალის 12 დინამიკი და 12 ყურსასმენი. ასევე გათამაშებაშია ათასობით სხვა პრიზი, უფასო საწვავი, გალფ კლუბის ქულები, ჰოთ-დოგ მენიუ, ყავა და უამრავი აქსესუარი. აირჩიე გალფი, ჩაიფიქრე და მოიგე. გინდა მე რა? ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი გავაღიმოთ. გუგლ შემატკივროთ ერთმანეთს. ერთმანეთით ვიამაყოთ. გავახაროთ ერთმანეთი. ჩვენ გულ შემატკივრობთ ერთმანეთს. რადგან გვჯერა, რომ ქართული ნიშნავს საუკეთესოს. ლუდი ზედაზენი. ახალი დიზაინი და დაუვიწყარი გემო. საქართველოს გულშემატკივარი. ზედაზენი. აბარა. ნესტლე გუდმიქსის ბატონში ყველაზე ჩვეულებრივი ინგრედიენტებია. ვერაფრით გაგაოცებთ. თუმცა მოიცა. ის ხომ უგემრიელესია. რა არის მდგრადი ფერის საიდუმლო ჭაღარის გარეშე? კრემს აღებავი გარნიერ color naturals. ყვებავს თმას შეღებისას და მის შემდეგ. 3 ეთერზეთი ინტენსიურად კვებავს თმას. მდგრადი და მკვეთრი ფერი დიდი ხნის განმავლობაში. თმა აბრეშუმივით ნაზია და არავითარი ჭაღარა. კრემს აღებავი color naturals. გარნიერისგან. რატომ მოგვიყვანეს წეროებმა და რომელ კომბოსტოში გვიპოვნეს? შეუძლია თუ არა ბავშვის ფსიქიკაზე დამაზიანებლად იმოქმედოს უწყინარმა ზღაპრებმა? რა ასაკში და რა ფორმით უნდა ვესაუბროთ ბავშვებს სქესობრივ საკითხებზე? რატომ ეუხერხულებათ პედაგოგებს ამ თემაზე გაკვეთილების ჩატარება და საერთოდ საჭიროა თუ არა სქესობრივი განათლების მიღება სკოლებში? მსჯელობთ პირველამდე. პირველ მასშტაბურ კონკურსს საქართველოში 2019 წლის საუკეთესო საჯარო სკოლის გამარჯვებული დირექტორი ხავს. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრმა 3 ფინალისტი გამოავლინა. პროექტის მთავარი კრიტერიუმები, ჟიურის შეფასებები და შედეგები, ორგანიზატორები და სკოლის ლიდერი მენეჯერი სტუმრად პირველამდე.
ჩრდილოეთ იტალიაში დაფიქსირებული კორონავირუსის ეპიცენტრი ევროპაში. გარდაცვლილი 7 ადამიანი და დაინფიცირებულთა რაოდენობა, რომელიც ბოლო 3 დღეში 229-მდე გაიზარდა. სახელმწიფოს შეზღუდვები ლომბარდიისა და ვენეტოს რეგიონებში. დახურული სკოლები, ტურისტული ზონები, გადადებული სპექტაკლები და ტომ კრუზის შეუსრულებელი მისიის ახალი ფილმის ჩაშლილი გადაღებები იტალიაში, რომელიც გაურკვეველი ვადით გადაიდო. პირდაპირი ჩართვა მილანიდან. კიდევ ერთი ტელევიზია ხელისუფლების ანგარიშზე. ეს იყო ქვეყნის დემოკრატიისთვის უკან გადადგმული ნაბიჯი. კიდევ ერთი კრიტიკული მოწოდება ხელისუფლების მისამართით. გადმოცა ივანიშვილმა პოლიტიკად წასვლა არა, უბრალოდ უნდა ესე ვთქვათ აბაროდების დაწევა. ოპოზიცია ციხიდან და ოპოზიცია გაერთიანებული მაგიდიდან. თქვენ კომპრომისული ვერსია დავდეთ მოლაპარაკების მაგიდასთან. რეპრესიები არ უნდა ეწყვეტ. ამაზე დათანხმება ნიშნავს, რომ ჩვენ უბრალოდ გავყიდეთ ჩვენი ხალხის მოთხოვნა. რა სიზამს ხელისუფლება, როგორ შეასრულებს ბოლო განაპირებს, რომელიც საერთაშორისო პარტნიორებს მისცა. ვის რა სურს პოლიტმეტრში დღეს. ჩვენ ვართ იქ, სადაც დუხს მოვლენები. სადაც ამბავს არ აქვს მხოლოდ ერთი მხარე. ჩვენ ვართ რეალური ცხოვრების შუაგულში და ვიცით თავისუფლების, დამოუკიდებლობის, ღირსების ფასი. ჩვენ ვართ იქ სადაც ჭირდებით და იქ სადაც საჭიროა ისმოდეს ხალხის ხმა. მთაში, ბარში, სოფელში, ქალაქში. ჩვენ ვართ ყველგან. ვხედავთ ყველაფერს და ჩვენს ჟურნალისტურ პრინციპებზე შეუძლებელია ზეგავლენის მოხდენა. TV პირველი. გავლენების მიღმა, მოვლენების შუაგულში. დღის ამბები, მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. ჩვენი დაანონსებული შეხვედრა შედგა. დაგვისახელოთ თქვენი სამი ჯგუფელი. თქვენ ფიქრობთ, რომ დაცვა გჭირდებათ? აზრი არა. იგივე ბლოკერიასთვის სააკაშვილი არ არის პრიორიტეტების ჩამონაცვალი. ხო, ვერ გავიგე. შეეწყვეტა. ისინი ერთნი არიან. სისტემას ყავს ავტორები, სისტემას ყავს მსახურები. ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა. თუ მიიღეთ მისი მილოცვა, ალახს რატო ისვრია? დამნაშავეები უნდა დაისაჯონ, ვიდაოდ ყველაფერზე დრო გვაქვს. სიმბოლო დღევანდელი აქციის არ ვარ სოსის კესკი. მოთმინებას მუზომავებ. ქართველო ხალხო. სახელმწიფო ეს მე ვარ, ოქტომბრელების ნიშანი მოერგო ოლიგარქს. ყოველ დღე დღის ამბები 2-ზე და 4-ზე. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში. შესწორების კოდი 5-6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. ეს რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე ჟურნალისტი ინგა გრიგოლიანი. TV პირველი განსაკუთრებულ განრისხებას იწვევდა მასში. ჩვენ ხედავთ, რომ ისინი ბიზნესზე მიმდინარეობს ზეწოლა, პოლიტიკოსების მიმართ ხედავთ ტელედაპატიმრებებს.
ამ განსხვავებას შვიდობიანი მომიტინგეების ინგა ეს იყო შვიდობიანი აქცია? არავინ არ იფიქროს, რომ გახარია წადის ძახილი პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს მიიღებს ხელისუფლება. ისინი გრძნობენ გაერთიანებულ ოპოზიციის სულ თქვას კეფაში. თუ ქვეყანა სჭირდება გადაული ყველას. ყველას ერთად ეკუთვნოდა ეს სილა. ადამიანები, რომლებიც მასობრივად ჩადიოდნენ ცუდ რაღაცებს, ეხლა ჩადიან კარგ რაღაცებს. არ არის კატეგორია, რომელსაც მჯერა, რომ საარჩევნო დაპირებები იქნება შესრულებული. თქვენ ბიძინა ივანის შესაუბრებით თუ ის აპირებს არჩევნები იგივე მეთოდებით ჩაატაროს, მისი ჭიქიდან ჩაისწავლონ. ივანიშვილი იყო პრაქტიკულად პატარა სახელმწიფო, რომელიც საქმეს არჩევდა. დინაშვილები და ყვიციანები ჩვენ ისინი დავამარცხოთ. უნდა დამთავრდეს ხარდაჭერა ბოკერია და სააკაშვილებისადმი. ნატოში უფრო ადრე შევა საქართველო, ვიდრე ირმა ინაშვილი გიგა ბოკერია შეიყვარებს. ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია ქვეყანაში განვითარებულ პროცესებზე და ჩვენ ეს რეაქცია აუცილებლად უნდა გქონდეს. ამ სტუდიაში სხვადასხვა გადაცემის ფორმატში არაერთხელ გვისაუბრია სამედიცინო სფეროზე, გამოწვევებზე, მიღწევებზე, რეგულაციებზე, როგორც ბიზნესზე და სოციალურ პასუხისმგებლობაზე და ასე შემდეგ. როგორც ცოტა ხნის წინ დავაანონსე, BMG და SAVI ახალ რუბრიკას იწყებს, რომელსაც ორ კვირაში ერთხელ დაეთმობა ეთერი. დღეს კი პირველ თემად SAVI-ის მიერ ჩატარებული კვლევა გვაქვს, რომელიც სამედიცინო სექტორის ფინანსურ მონაცემებს მოიცავს. მარიამ ქოიავა SAVI-ის მმართველი პარტნიორი იქნება ამ რუბრიკის წამყვანი და ორ კვირაში ერთხელ შემოგვიერთება ამ სტუდიაში. მარიამ, დილამშვიდობის, მოგესალმებით. დილამშვიდობისა ბექა. მადლობა რომ ხარ საქმიან დილაში, მადლობა რომ ასე ვთქვათ, ძალიან საინტერესო რუბრიკას უნდა გაუძღვე. დღეს კარგი თემა გვაქვს, მაგრამ სანამ ამ თემაზე გადავიდეთ, მინდა კითხო, რა ტიპის ასე ვთქვათ რუბრიკა იქნება მაყურებლისთვის, რომ მეტად ასე ვთქვათ გასაგები იყოს, რომ ახსნათ მაყურებელს უთხრათ, ორ კვირაში ერთხელ რას გვიმზადებს SAVI და BMG. პირველ რიგში მივესალმები ჩვენს მაყურებელს და წარმატებულ კვირას უსურვებ. რაც შეეხება ჩვენს რუბრიკას, SAVI პერიოდულად ატარებს ძალიან საინტერესო კვლევებს და აკვირდება ბიზნეს ტენდენციებს, როგორც ინვესტიციების და საინტერესო ნიშური ინვესტიციების მიმართულებით, ასევე არსებულ სექტორებში ახალი მიმართულებების და ტენდენციების გამოკვეთის კუთხით. შესაბამისად, გადავწყვეტეთ, რომ ეს მიგნებები არ დავიტოვოთ მხოლოდ ჩვენთვის და მაქსიმალურად გავასაჯაროოთ და ბიზნეს სფეროს გავუზიაროთ ჩვენი აზრი. შესაბამისად, BMG ეს არის იდეალური პლატფორმა მსგავსი კვლევების და მიგნებების გაზიარებისთვის და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ გავპარტნიორდით ამ კუთხით. კი ბატონო. რაც შეეხება უშუალოდ ჩვენს თემატიკებს, ვეცდებით, რომ რაც შეიძლება მრავალფეროვანი მოცვა იყოს სექტორების ჭრილში და შევეხოთ ყველაზე აქტუალურ სექტორებს და ყველაზე მიმზიდველ სექტორებს, როგორც ბიზნესის განვითარების, ასევე ინვესტიციების მიმართულებით. დღეს ვისაუბრებთ, როგორც უკვე ვთქვით, სამედიცინოზე. სამედიცინო სფერო ახლა განსაკუთრებით აქტუალურია. კონკრეტული დადგენილების, კონკრეტული მიმდინარე პროცესების, კონკრეტული სამუშაო ჯგუფების და ამ შემდეგ ძალიან ბევრი კუთხით რომ მივუდგეთ. რა ტიპის კვლევა იყო SAVI-ის მიერ ჩატარებული, რა ასე ვთქვათ, მონაცემები გაანალიზდა? კი ბატონო, პირველ რიგში აქვე მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც ჩვენ დავიწყეთ ამ კვლევაზე მუშაობა, ეს იყო უკვე ნოემბრის დასაწყისი, ან ოქტომბრის მიწურვილი, ჯერ არ იყო ესე კრიტიკული 520 დადგენილების საკითხი და რეგულაციების ცვლილების საკითხი. შესაბამისად, გარკვეული ტენდენციები, რაც ჩვენ დავინახეთ, თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეგულაციიდან განპირობებული კი არ არის, არამედ ისედაც გარკვეული საკითხები იყო უკვე ყურადღება მისაქცევი ამ სექტორში. რაც შეეხება მაგალითად მომგებიანობის მარჟის მხარე, კომპანიების აქტივების ბრუნვის მხარე, პირობითად გაკოტრების ინდექსის მაჩვენებელი, თუ რას გვიჩვენებს ეს ინდექსი კონკრეტულად სამედიცინო სექტორზე. ამიტომ ჩვენ სარასისგან, ზედამხედველისგან მივიღეთ სამედიცინო სექტორში მოღვაწე კომპანიების გასაჯაროებული ფინანსური ანგარიშგება, რომელიც ბოლოს 3 წლის სტატისტიკურ მონაცემებს მოიცავს. დაახლოებით კი არა და ზუსტად 171 კომპანია გავაანალიზეთ თითოეული ცალ-ცალკე. გამოვიყენოთ ფუნდამენტური ანალიზის მიდგომა, რაც ნიშნავს იმას, რომ სიღრმისეულად გავაანალიზეთ კომპანიის შესაძლებლობა, რომ შექმნას დამატებითი ღირებულება. ამასთანავე უფრო რამდენად ეფექტურად და რამდენად მომგებიანად მართავს ის საკუთარ ბიზნესს და საკუთარ მიმართულებას და რეალურად საუბარი გვინდა ორ ძირითად მიგნებაზე, რომელიც ამ კვლევის სახით გვაქვს და გვინდა გავუზიაროთ ჩვენს მაყურებელს.
პირველი ეს არის საოპერაციო ეფექტიანობის მარჟა. ეს არის კოეფიციენტი, რომელიც დგება ორი სხვადასხვა კოეფიციენტის შეჯერებით. ეს არის საოპერაციო მომგებიანობის მარჟა და ასევე აქტივების ბრუნვის კოეფიციენტი. რომ შევაჯამოთ, ეს არის რამდენად ეფექტურად მართავს კომპანია თავის ხელთ არსებულ აქტივებს და რამდენად მარტივად რო ვთქვათ, მომგებიანი არის საოპერაციო კუთხით ესა თუ ის კომპანია. თავისთავად მხოლოდ სამედიცინო სექტორზე ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში. და იმედია ჩვენი მსმენელი გრაფიკებსაც ხედავს, რომ მივიღეთ 3 სეგმენტი საოპერაციო ეფექტიანობის კუთხით. პირველი სეგმენტი ეს არის საშუალო ზღვარი, რასაც ხედავთ სამედიცინო სექტორში, რომელიც შეადგენს 7%. ეს ნიშნავს, რომ საშუალო საოპერაციო ეფექტიანობა სამედიცინო სექტორის არის 7%, რაც საკმაოდ ჩამორჩება სხვა უფრო მიმზიდველ მიმართულებებს, როგორიც არის თუნდაც იგივე წარმოების ნაწილს, თუნდაც ტურიზმის ნაწილს და ასე შემდეგ. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ საოპერაციო ეფექტიანობის მარჟა არ მოიცავს კომპანიის სესხით დატვირთულობის ტვირთს, ანუ ეს ნიშნავს საერთოდ რომ კომპანიაში არ იყოს სესხის ტვირთი არის ჩამოცილებული. შესაბამისად, დღეს საკმაოდ დაბალი მაჩვენებელია და აქვე კიდევ ხაზი მინდა გავუსვა, რომ ეს არის ბოლოს 3 წლის, ესე ვთქვათ, ფინანსურ IFRS სტანდარტების მიხედვით მომზადებულ ფინანსურ ანგარიშგებაზე დაყნობით და აქვე უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ 7%-ზე დაბალ ზღვარში არის გაანალიზებული კომპანიების 71%. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ გაანალიზებული კომპანიების 71%-ს 7%-იანი სესხი, ანუ 7%-ში აღებული სესხიც რომ კონდეს კომპანიაში მიმდინარე, ძალიან გაუჭირდება ლიკვიდურობის კუთხით და შესაძლებელია საკმაოდ მნიშვნელოვანი ფინანსური პრობლემები შეექმნას. რაც შეეხება შუა სეგმენტს, ეს არის კომპანიების დაახლოებით 16%. ეს არის ეფექტიანობა 7-სა და 14% შორის. დასკვნები ჩვენ თვითონაც შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ რიცხობრივი მაჩვენებელი საკმაოდ დაბალია აქაც, ხოლო ზედაზღვარი 14%-ზე მაღალი ეფექტურობით გამოირჩევა სულ რაღაც 13% მთლიანად ამ სექტორში მოღვაწე კომპანიების. საკმაოდ ცოტა. შესაბამისად, ეს არის იმის მაჩვენებელი, რომ თვითონ სექტორში ახალი რეგულაციების ეფექტი მთლიანად რო გამოვრიცხოთ დღეის მდგომარეობით, ისედაც ძალიან ბევრი სამუშაოა იმ კუთხით, რომ გაუმჯობესდეს აქტივების მართვა და გაუმჯობესდეს კომპანიის მომგებიანობის კონტროლი. ხო, თუ ჩვენ ვთქვათ რეგულაციების ჭრილში გადავიტანთ, საუბარი იმაზე, რომ ვთქვათ ზოგიერთი სამედიცინო დაწესებულება არასწორად იღებდა ფინანსებს და მეტ შემოსავალს იღებდა, თქვათ სახელმწიფოსგან ვიდრე მას ეკუთვნოდა და მაინც, თქვათ, მათი ეფექტურობა იყო ძალიან დაბალი და ანუ ისინი ვერ მართავდნენ შესაბამისად აქტივებს. მაშინ რეგულაციებმა დამოუკიდებელი გავლენა უნდა იქონიოს, იმიტომ რომ რეალურად მათი შემოსავლები წესით უნდა შემცირდეს. წესით კი არა, შემცირდება ნებისმიერ შემთხვევაში. კი ბატონო, რაც შეეხება რეგულაციების ეფექტს, თავისთავად ამ შემთხვევაში ჩვენი კვლევა რეგულაციების ეფექტის ასახვას ამ არსებულ კომპანიებზე არ გულისხმობს, იმიტომ რომ ფაქტია, ნათელია, რომ რეგულაციები ლიკვიდურობის პოზიციაზე კიდევ უფრო ნეგატიურად იმოქმედებენ, იმიტომ რომ შესაძლებელია ნაკლები ფულადი ნაკადები მიიღონ, ან შესაძლებელია ფულადი ნაკადების მიღების დრო კიდევ უფრო გახანგრძლივდეს, რაც ასევე საკმაოდ ნეგატიურია ამ სექტორისთვის. თუმცა ჩვენი რეკომენდაციით ყველაფერს უნდა შევხედოთ, ესე ვთქვათ, შესაძლებლობების კუთხით და რომ არ დაგვრჩეს ნათქვამი ისეთი განცხადება, რომ აი სექტორი არის დიდი ნაწილი არაეფექტური, აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ რას გვიჩვენებს ეს მონაცემი, იმიტომ რომ ბევრ ქვეყნებს, სხვა ქვეყნებს ჰქონდა მსგავსი მონაცემები ადრე და შემდგომ სამედიცინო სექტორი წავიდა უფრო გამსხვილებისა და კონცენტრაციისკენ, რაც იმას ნიშნავს, მომავალ წლებში ჩვენი აზრით მოსალოდნელი არის ბიზნეს კომბინაციების სიმრავლე ამ სფეროში, ანუ გაერთიანება კომპანიების და ამასთანავე უფრო მეტი კონცენტრაცია, რაც უზრუნველყოფს მათი ეფექტურობის ზრდას საბოლოო ჯამში. შეიძლება რომ პატარ-პატარა კლინიკები შეერთდნენ, ასე ვთქვათ. გაერთიანდნენ. ანუ შესაძლებელია რომ თვითონ როგორც კლინიკა პატარა დარჩეს, მაგრამ ერთი ქოლგის ქვეშ, ერთი მენეჯმენტის ქვეშ, უფრო ეფექტური მენეჯმენტის ქვეშ გაერთიანდეს და იყოს ძალიან ძლიერი და კონცენტრირებული. პირობითად კი არ იყოს მრავალპროფილური და კონდეს აბსოლუტურად ყველა მიმართულება და აქედან 80% ზარალიანი, თუმცა იყოს კონცენტრირებული თავის, ესე ვთქვათ, ძირითად
რა იყო მეორე მიგნება, რომელზეც კვლევაში არის საუბარი? მეორე მიგნება, ესეთი მნიშვნელოვანი მიგნება, ეს არის გაკოტრების ინდექსი. ზოგადად ორივე კოეფიციენტის დათვისას ჩვენ გამოვიყენეთ საკრედიტო ინდექსაციის მეთოდი, რომელიც არის საკმაოდ ძლიერი და ცნობილი მეთოდი შეფასების კუთხით. რაც შეეხება გაკოტრების ინდექსს, აქაც გრაფიკზე ვხედავთ სტატისტიკას და უნდა ვახსენოთ ის, რომ 20%-მდე ამ სფეროში მოღვაწე კომპანიებს 2018 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით უკვე 80-დან 100%-მდე ჰქონდათ გაკოტრების ალბათობა. რაც ასევე 20%-ს ჰქონდა ალბათობის კუთხით 80-დან 100%-მდე გაკოტრების ალბათობა. შესაბამისად, აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ეს კოეფიციენტი უკვე ითვალისწინებს სასესხო ვალდებულებებსაც, ან თუ საოპერაციო ეფექტიანობა არის, ესე რომ ვთქვათ, სესხით არადატვირთული კოეფიციენტი, ამ შემთხვევაში უკვე ვალდებულებებს სრული მასშტაბით ვითვალისწინებთ. შესაბამისად, ოდნავ უფრო კონსერვატული თუ არის ბიზნესის, ესე რომ ვთქვათ, გაკოტრების ინდექსი გასაკვირი ეს არ არის, თუმცა ამ შემთხვევაში სავალალო მდგომარეობა ნამდვილად არ არის. აქაც შედეგზე და რეკომენდაციებზე რო გადავიდეთ, ანუ ნიშნულოვანი არის, რომ გარდა იმისა, რომ დავინახავთ მომავალში გამსხვილებისა და კონცენტრაციის სტრატეგიას, როგორც აღვნიშნე, ასევე ძალიან კრიტიკულია, რომ თვითონ კომპანიებმა, რომლებიც ამ სფეროში მოღვაწეობენ, ახალი მიზნები და სტრატეგიული ხედვა დასახონ, როგორიც არის თუნდაც სამედიცინო ტურიზმის მიმართულება და ეს ძალიან კარგად წამოიწყეს მსხვილმა მოთამაშეებმა სამედიცინო სექტორში და ჩვენ მიგვაჩნია, რომ საქართველოს ამ კუთხით აქვს ძალიან დიდი პოტენციალი ფასის და ხარისხის კოეფიციენტიდან გამომდინარე და იგივე შეიძლება ითქვას ასევე dental ტურიზმის მიმართულებით, ანუ მხოლოდ სტაციონარს და ოპერაციულ მხარეს კი არ გულისხმობთ, არამედ dental ტურიზმშიც ძალიან დიდ პოტენციალს ვხედავთ. ანუ რეალურად დღეს სექტორი, რომელიც არის მართვის მოდელზე, ის მართვის მოდელი უნდა შეიცვალოს, ხო? ანუ ჯამში რეკომენდაციები, რომელიც აქვს ამ შემთხვევაში, გულისხმობს იმას, რომ სექტორმა იპოვოს გაჯანსაღების გზა, სექტორმა იპოვოს, ასე ვთქვათ, უფრო ეფექტური გზა საკუთარი ბიზნესის, საკუთარი პასუხისმგებლობების მართვისათვის და საკუთარი შემოსავლების კონტროლისთვის, ხო? ეს არის ძირითადი რეკომენდაცია, რომელსაც ეს კვლევა მოიცავს. რომ შევაჯამოთ, მთავარი მიგნებას და რეკომენდაციას არის ის, რომ რასაც ვაკეთებთ კარგად, ის უნდა ვაკეთოთ კიდევ უფრო უკეთესად, უნდა ვიყოთ უფრო პროაქტიულები გაყიდვების კუთხითაც, იმიტომ რომ სამედიცინო სექტორი ეს არის მომსახურების მიწოდების სექტორი, შესაბამისად, უფრო მეტ პროაქტიულობას მოითხოვს და არა რეაქტიულ მიდგომას და ამასთანავე მართვის კუთხით ვუსურვებდით ამ სექტორს, რომ კიდევ უფრო განავითაროს და მაღალ დონეზე აიყვანოს მართვის მხარე, იმიტომ რომ სამწუხაროდ ამ სექტორის გამოწვევა ყოველთვის არის ის, რომ ფულადი ნაკადების მართვის პრობლემა არის თვითონ სექტორიდან გამომდინარე. რაც შეეხება უშუალოდ ჩვენი კვლევის სრულ ვერსიას, აქვე გამოვიყენებ შესაძლებლობას და დავაანონსებ, რომ მარტის დასაწყისში გვექნება დიდი ღონისძიება, სადაც მთლიან კვლევის პრეზენტაციას გავაკეთებთ და უფრო დეტალურადაც იქნება იქ გაშლილი რეკომენდაციებისა და სამოქმედო გეგმის ნაწილიც, ასევე კითხვა-პასუხის რეჟიმიც იქნება. და სექტორის წარმომადგენლებიც იქნება. და კი ბატონო, სექტორის წარმომადგენლებს ველოდებით, იმიტომ რომ დიალოგის რეჟიმიც გვინდა რომ იყოს მანდ და აუცილებლად ეს კვლევა იქნება გასაჯეროებული ჩვენს ვებგვერდზეც. მადლობა მარიამ ქოიავას, ველოდებით სავისგან ძალიან საინტერესო კვლევებს და ცხადია BMG-ს და საქმიანი დილის ეთერში ამ კვლევების განხილვას. დიდი მადლობა ბექა. ვასრულებთ საქმიან დილას, საქმის კურს ეთერებში ხვდებით ერთმანეთს. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. დროებით.